მადლობა მოსვლისთვის და ამ საგნით დაინტერესებულების განსხვავების თემით და ისეთი თემაა, რომელსაც აქტუალობა არასდროს არ დაეკარგება და სანამ კაცობრიობა იქნება, ისეთივე დამაინტრიგებელი და საინტერესო და პრობლემური იქნება, როგორც ყველა ეპოქაში. ესაა მორალი და ადამიანი. რა არის ეს მორალი, ცოტა გავსაზღვროთ ეს ცნება რა, ესეც რთული ცნება არის. ნუ მორალის ნეჩვეულება, ეთიკა, რა ვიცი, ასეთი ველი აქვს ამ მნიშვნელობითი ველი ამ სიტყვას. მაგრამ შევეცადოთ გავსაზღვროთ ახლა რა შეიძლება იყოს მორალი. მორალი არის რაღაც ქცევების სისტემა, ხო, ქცევების რაღაცა წესების სისტემა და რის გამო ვადგენთ ჩვენ ამ სისტემას? რაღაცა ლოგიკა აქვს ამას, რაღაც რაციონალობა აქვს. ჩვენ ვაკვირდებით რეალობას, ჩვენს ქმედებებს და გძნობთ, რომ ყოველთვის ჩვენი სურვილების შესრულება კარგი არ არის. რაღაცა სურვილების შესრულება უშუალოდ რო შევასრულოთ ჩვენი სურვილები დაფიქრების გარეშე, უფრო ცუდ რაღაცებს ვიღებთ. მაშინ კარგია ის იმ მომენტში იმ სურვილის შესრულება, მერე უფრო ცუდი რაღაცა ხდება. ამიტომ ჩვენ ვითოკავთ თავს და რაღაცა იმ პრინციპით ხედავთ, რომ უკეთესი გველის თუ შევიკავებთ თავს, ამ უშუალო კარგისგან თავს ვიკავებთ. იმიტომ ეს უშუალოდ კარგი შეიძლება ცუდი აღმოჩნდეს. ამიტომ ჩვენ რაღაცნაირად რაციონალობაზე ვაფუძნებთ ამ თავშეკავებას, რაც გარკვეულ რაციონალურ ასკეზას. ასკეზა არის ვარჯიში, რომ ჩვენ ვიკავებთ თავს. აი ესეთი ფილოსოფია თანამედროვე ფრანკფურტი ამისი გვარი და ეს რაღაც ამას, აი პირველი რიგის სურვილები და მეორე რიგის სურვილები. პირველი რიგის სურვილები მაგალითად ნაყინი მინდა შევჭამო. და ეგრევე მინდა შევჭამო, არა ეს ნაყინი, ვიცი რომ ნაყინს რო შევჭამ, მერე შეიძლება წონაში მოვიმატო და ისე სწრაფად ვეღარ ვირბინო დაუშვათ და რაღაცა ისეთი არ მოხდეს, მე მირჩევნია წონაში არ მოვიმატო, ამიტომ ნაყინის ჭამაზე თავს ვიკავებ. რაღაც ამდაგვარია, ასკეზაა. ამიტომ აი მორალიც ასეთივე რაღაცაა, თავში კავებ, ხა ნაყინის ჭამა არ ჭამა არ არის კეთილისგან და ბოროტისგან დამოუკიდებელი რამე არის. თითქოს. ხო, ამიტომ ეს მორალურად ნეიტრალური რამეა, ნაყინს შევჭამ თუ არ შევჭამ, სწრაფად გავიქცევი, მერე თუ არ გავიქცევი, მაგრამ აი დაახლოებით ასეთი რაღაცა ხდება კეთილსა და ბოროტს შორის. მე რაღაცა რელატიური სიკეთისგან თავს ვიკავებ, რომ უკეთესი სიკეთე მერე მივიღო. ამიტომ აი არისტოტელე ამბობს, რომ მორალი აუცილებლად რაციონალურია, მარტო რაციონალური არსებების თვისებაა მორალი. ლოგიკური არსებების თვისება, ხო, სიტყვიერი არსებების, ძველქართული სიტყვა რო თქვა, სიტყვიერი არსებების უნარია მორალი და არა ცხოველებს არ შეიძლება მორალი ქონდეთ ამიტომ. ცხოველები უშუალობაში არიან და არა რაღაც მოსაზრებით მომავალზე. თუმცა პლატონი აქ შეეკამათებოდა, აი ძაღლები ცოტა ფილოსოფიურები არიანო. რაც უცხო კაცმაო რომ დაუგდოს საჭმელიო, ჯობია დარჩეს პატრონთან დარჩებაო და იშიმშილესო, ვიდრე უცხო კაცის რაღაცა აიღოსო. იმიტომ რომ ეს რაღაც ფილოსოფიური მომენტი ძაღლებსაც აქვთ, მაგრამ ეს არ ვიცი ხა ამას აქ არ მივდივარ ამ ხარეს. ეს ჩემი თემა არ არის და არც გონია რომ ძაღლებს მორალი შეიძლება ქონდეთ. მაგრამ აი ესეთი რაღაცაა. მორალი შეიძლება ქონდეს მარტო დროის შეგრძნების მქონე არსებას, ანუ ადამიანის რაციონალურ არსებას. და ეს აგებულია რომ უკეთესობაზე, მეტ სარგებელზე. და მეტი სარგებელი შეიძლება განსაზღვროთ სიტყვით ბედნიერება. ყველაზე კარგი მეტი სარგებელი ბოლო-ბოლო არის ბედნიერება. ესე იგი, მორალის მართველი უნდა იყოს ჩემი ფიქრი ბედნიერებაზე. ანუ მე მინდა რომ ვიყო ბედნიერებაში, ამიტომ ვიკავებ თავს რაღაცებს და ვარ მორალური. აი ასეთ მორალის ასეთ გაგებას ქვია ბედნიერებითი მორალი, ანუ ევდაიმონისტური მორალი, რომელიც ამბობს რომ მართავს ყველაფერს ჩემი სურვილი მისწრაფება ბედნიერების მიმართ. აქედან იბადება ეს მორალი. რაციონალობასაც მართავს ჩემი მისწრაფება ბედნიერების მიმართ. რაციონალურად მე ვადგენ რომელი უკეთესია, რომელი უარესი და აქედან გამომდინარეობს ჩემი თავშეკავების სტრუქტურები. შეიძლება ამ კანონის ფორმაც მიიღოს, რა თქმა უნდა. დავაკანონოთ გზებზე მოძრაობის წესები. რო არ დავაკანონოთ, ყველას მოუნდება, ყველა სწრაფად თვითონ გავიდეს, მაგრამ მე მივიღებთ ქაოსს და უარესი იქნება ქალაქისთვის. ამიტომ ვაკანონებთ კიდეც. ანუ მიზანშეწონილობის ვარიანტია, რომ ქალაქში უფრო კარგად თავისუფლად და ასე ვთქვათ, ბედნიერებასთან მიახლოებულად ვიცხოვროთ. მაგრამ შეიძლება მეორე ფიქრი გაჩნდეს, რომ მარტო ბედნიერებაზე არის მორალი, ბედნიერებასთან არის მორალი დაკავშირებული, თუ მორალს თვითონ ამ ქცევას აქვს თავისთავადი მნიშვნელობა, თვითმკმარი არის. იქნების თვითმკმარია და ბედნიერებაზე ჩანაფიქრი ერთი არის და სხვა არის მორალი და შეიძლება საერთოდ არ იყოს ერთმანეთთან კავშირში. იქნებ მორალი მაინც უნდა დავიცვა, თუნდაც ვიცოდე თუ არ ვიცოდე, ამას მოყვება თუ არა ბედნიერება. აი ასეთ გაგებას მორალის, რომელიც გამიჯნავს ბედნიერებაზე ფიქრისაგან მორალს,
ქვია დეონტოლოგიური მორალი, აი კანტიანური მორალი, დეონტოლოგიური ვილაპარაკებთ ამაზე. დეონტოლოგიური ონტოლოგიასთან კავშირი არ აქვს ამ სიტყვას. დეონთანაა კავშირი. დეონტოს ეს ბერძნული ძირია, დეონტს მოყვება, როცა გენეტიკში გადავიყვანთ, ან დეონტ ერთი ძირი არის. დეონტოს არის ის რაც საჭიროა, რაც ხამს. ხამს ზოლქართული სიტყვა, ხო? ყოვლით სრუ და მოღალატე ხამს ლახვითა დასაჭრელად რო არის რუსთავიდან ხამს საჭიროა რომ ასე მოხდეს. საჭიროა ესე უნდა იყოს. უნდა დამოუკიდებლად იმისგან ბედნიერებასთან ეს დაკავშირებულია თუ არა. ანუ თვითმკმარად რაღაცა უნდა გაკეთდეს, არ უნდა გაკეთდეს. ანუ ეს ორი ტიპის მორალი გარკვეულ დაპირისპირებაშია ერთმანეთთან, ან უბრალოდ მნიშვნელობებია მორი სოფხედულობა, მორი ტიპის მორალური სოფხედულობა უპირისპირდება ერთმანეთს. ერთი არის ჩანაფიქრით ბედნიერებაზე, მეორე არის მორალის თვითმკმარობა ბედნიერებისგან დამოუკიდებლად. სხვადასხვა განზომილებაში რო აქცევს ამ ორ რამეს. ეს დიდი საკითხი არის, რომელი არის უფრო მართებული ამ ორ შორის. აი ეს ძველი ბერძნები უკვე ფიქრობდნენ აი ამ წესებზე. კი ბატონო, მე უკეთესის ჩანაფიქრისთვის ვაკეთებ რაღაც მორალურ წესებს, მაგრამ ეს მორალური წესები როგორი არის, რა ბუნება აქვს ამ მორალურ წესებს? კი, ჩვენ თანხმდებით ამ მორალურ წესებზე, მაგრამ მარტო შეთანხმებითია თუ გამომდინარეობს რაღაცა აუცილებლობებიდან. ისეთი აუცილებლობებიდან, რომლებიც მე არ შემიქმნია. მაგალითად, მე არ შემიქმნია პითაგორას თეორემა. მე აღმოვაჩინე პითაგორა ვარ და აღმოვაჩინე პითაგორას თეორემა. პითაგორა არ იტყვის, რომ ეს ჩემი თეორემაა, ჩემი გამოგონილი. პითაგორა იტყვის ევრიკა, მე აღმოვაჩინე. რაც ესე არის, კათეტების კვადრატის ჯამი ჰიპოტენუზის კვადრატია. კი ბატონო, ეს მართკუთხა სამკუთხედში, ხო? გასაგებია, ეს ასეა. მაგრამ მე ეს აღმოვაჩინე, დაერქვა პითაგორას თეორემა აღმომჩენის სახელით და არა მომგონებელი სახელით. ხო არ არის მსგავსი რამე მორალშიც? ეს წესები, რომელსაც ჩვენ ვადგენთ, ხო არ არის ამაში რაღაცა, რაც მე კი არ მომიგონია, იმისათვის რომ საზოგადოება უკეთესად იმუშაოს და სხვადასხვა საზოგადოებაში სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს. იმიტომ რომ მორალი გამოდის მაშინ კონკრეტულ ვითარებას მორგებადი რაღაცა სისტემა ურთიერთობების და წესების, ურთიერთობის წესების სისტემა. და მას აღარ ექნება არაფერი ესეთი აუცილებელი საფუძველი არ ექნება. მას მარტო რელატიური საფუძველი ექნება იმ სტრუქტურასთან, რომელსაც მიეყენება. ქალაქი იქნება ეს თუ დაწესებულება თუ რაც გინდა. ყოველთვის კონკრეტულია. და არაფერი მასში არ არის აი ესეთი ონტოლოგიური, ასე ვთქვათ, ბუნებრივი, რაც აღმოსაჩენია. ყველაფერი შექმნილია და არა აღმოსაჩენი. მორალი არ არის აღმოსაჩენი, არამედ შექმნილია კონვენციურია, ჩვენი შეთანხმების შედეგია. ეს არის ერთი ხედვა მორალზე. აი ბერძნები უწოდებენ ამას კატა თესინ. თესინ არის თეზისი, აქედან მოდის სიტყვა დადება, ტითემის ვნიდან და დადება, ხო? ჩვენ დავდეთ რაღაც კანონი. და მასში არაფერი არ არის ონტოლოგიური, აღმოჩენილი კი არ არის, ეს არის შექმნილი უკეთესობისთვის. მაგრამ მეორე ხედვა მორალზე არის, რომ ესე არ არის. ჩვენ როცა მორალურ წესებს ვაყალიბებთ, ჩვენ რაღაცას აღმოვაჩენთ მარადიულს, უცვლელს, უნივერსალურს, რომელიც მარტო ბერძნებისთვის კი არ არის, სპარსელებისაც იგივეა. არავის არ სიამოვნებს მაგალითად რაღაცები არის, რაც ყველა კულტურაში გადაეკვეთება ერთმანეთს. კი ბატონო, კულტურაში სხვადასხვანაირად კრძალავენ მიცვალებულებს მაგალითად, სხვადასხვა ურთიერთობა აქვს შეიძლება მშობლებთან, მაგრამ რაღაცა მსჭვალავს ამ ყველაფერს. კი ბატონო, სხვადასხვა წესით კრძალავენ. ბერძნები წვავენ დაუშვათ, ინდოელები რაღაც საშინელებას აკეთებენ, არც ინახავენ ამ ცხედრებს და მაგრამ სხვადასხვა რაღაცა ხდება. მაგრამ რაღაცა საერთოდ შეიძლება დაინახო აქ. აი, ორივე შემთხვევაში ისინი ცდილობენ პატივი მიაგონ. ესე იგი, პატივის მიგება არის მსგავსი და ერთი. ყველა კულტურაში არის პატივის მიგება. ან დაუშვათ, არც ერთ კულტურაში არ არის ის მომენტი, რომ ბრძოლის ველიდან გაქცეულ ჯარისკაცს აუგონ ძეგლი, როგორც ყველაზე მხდალს. და ყველაზე სწრაფად ვინც გარბოდა, იმას ყველაზე დიდი ძეგლი. რატომაც ყველა კულტურაში არის, რომ ის ვინ დადგა ბოლომდე, გადალახა თავისი შიში, მოიგერია მტერი, იმას უდგავენ ძეგლს. რატო ეს მხოლოდ იმით მიზანშეწონილობითაა გამოწვეული? იმიტომ რომ ამაზეა დამოკიდებული ქალაქის ბედი და ამიტომ პრაგმატული რამე მოსაზრების გამო, თუ თავისთავად ის, რომ მას ესეთი სიმხნევე აქვს თავის თავში, ეს არის მნიშვნელოვანი. და ამიტომ ვაფასებ ჩვენ ამ სიმხნეობას, რომ გადალახა თავის თავში შიში. თუნდაც ამას არ მოყვეს ქალაქის დაცვა. აი ეს მომენტი, რომ რაღაცეები არის, რაც მსჭვალავს სხვადასხვა კულტურას და შეიძლება ეს უნივერსალიზირებადი იყოს, ამიტომ რაღაც გაგებები, რასაც ჩვენ კარგს უწოდებთ, მორალს უწოდებთ,
ეს ხედვა, სოკრატეს ხედვა იყოს ბერძნებთან და სოკრატეს დაუპირისპირდა სოფისტებს, რომლებიც მარტო კონვენციებს აღიარებდნენ, სოკრატე თქვა, არა, ბუნებრივიც არის რაღაცა მორალშიო. მე ვხედავ, რომ ბუნებრივია მორალში რაღაცა და ეს ბუნებრიობა შეგვიძლია ჩვენ აღმოვაჩინოთ მსჯელობით, სიტყვით, ლოგოსით. ანუ ლოგოსი არის ჩვენი გზა ბუნებისკენ, რეალობისკენ, ნამდვილი რეალობისკენ. და ჩვენ შეგვიძლია მორალური წესებიც აი ლოგოსზე დაყნობით აღმოვაჩინოთ. დაახლოებით როგორც პითაგორას თეორემა აღმოაჩინეთ. სოკრატეს სხვა არგუმენტები მოყავს, სხვაჩეს მოყავს ისეთი ბუნებრივი არგუმენტები. აი შეხედეთ, ინცესტი არ შეიძლება ბუნებრივი იყოს. იმიტომ რომ ცხოველებში თუ ინცესტი ხდება, ის იბადება რაღაც არ ვიცი, ცუდი არაჯანსაღი ცხოველი იბადება მე და ესე იგი ეს არ არის ბუნებრივი. გამოდის ადამიანებმა ინცესტი რო აკრძალეს, იმიტომ კი არ აკრძალეს, რომ რაღაც კონვენცია იყო. არამედ ბუნებრიობიდან გამომდინარე აიგზალა ინცესტი. ესე იგი რაღაც ამ ჩვენს მორალში თუნდაც აი ამ კონკრეტულ მაგალითში ეს ჩანს რომ ბუნებრივი არის. სოკრატეს ესეთი ხედვა ჰქონდა. კი ბატონო, ეს ლოგოსი და კულტურა, ანუ კულტურა აყალიბებს კი მორალს და შეიძლება ამიტომ სოკრატე ფიქრობს, რომ კულტურაში რაღაცები მართლა იყოს კატათესინ, ანუ მარტო შეთანხმებითი. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია აღმოვაჩინოთ უფრო სწორი მორალური წესი, უფრო სწორი წესი ლოგოსზე დაყნობით. ამიტომ მე თუ ლოგოს მსჯელობაზე, დიალექტიკაზე ვაყნობ ჩემს ახალ ხედვას რაღაც წესზე, შეიძლება დაუპირისპირდე კიდეც აქამდე არსებულ სამოქალაქო რაღაც წესს, რომელიც არ იყოს ბუნებაზე დამყარებული. და რაღაცა რევოლუციური პოტენციალი, ამიტომ აი ასეთ მიდგომას აქვს. როცა ლოგოს მისდევ, დიალექტიკას მისდევ, შეიძლება აღმოაჩინო ის წესი, რომელიც არ თანხმდება შენ კულტურასთან. რასაც პლატონიც აკეთებს თუ გახსოვთ, როცა ლაპარაკობს ეს ქალების პოლიტიკაში დაშვებაზე. ქალები პოლიტიკაში არ უნდა დაიშვან ბერძნების წესით და წარმოუდგენელია ქალი პოლიტიკაში. პოლიტიკა მარტო კაცების საქმეა, მაგრამ პლატონი ფიქრობს, აი, ჩემი დიალექტიკა, ჩემი ლოგოსი მეუბნება, რომ ქალებიც შეიძლება იყვნენ პოლიტიკაში. იმიტომ რომ ქალი ღირსებაში იგივე რაც მამაკაცი. შეიძლება ფიზიკური რაღაცა სისწრაფე ან გამძლეობა კაც მეტი ქონდეს, მაგრამ ეს არ არის ადამიანის ღირსებას, ეს არ შეადგენს. ადამიანის ღირსებას შეადგენს აზროვნება, ზნეობრივი გადაწყვეტილების მიღება და ქალს ზუსტად ისევე აქვს, როგორც კაცს. მაშინ რატო არ შეიძლება ქალი იყოს პოლიტიკოსი? თავისუფლად. და ამიტომ ეს ლოგიკა, რომ აქეთკენ გიბიძგებს, რომელიც არ თანხმდება შენი სოციუმის რაც კრიტერიუმებს, კატეგორიებს, ამიტომ არის რომ ეს პლატონის და სოკრატეს მიდგომა ძალიან რევოლუციური არის. თავის თავში შეიცავს ძალიან ძლავ რევოლუციურ პოტენციალს. ძალიან საინტერესოა კრიტერიუმზე ფიქრი, კარგის და ცუდის. სოკრატესთან დიალოგ ევთიპრონში არის ეგეთი დაფიქრება, რომ რა არის კრიტერიუმი, ისე რაღაცა არის კარგი, რაღაცა არის ცუდი. რელიგიაა ეს კრიტერიუმი, თუ რამე სხვა. აი მე ვახსენე დიალექტიკას. სოკრატე დიალექტიკის მომხრე არის, ხო? მაგრამ ტრადიციულ საზოგადოებაში ესაა რელიგია. გეუნებიან, რომ აი ღმერთებმა ასე დააწესეს, ეს ასე არის, ქურუმი ასე გეუნება და ასე უნდა მოიქცე, იმიტომ რომ თუ ღმერთი ასე იქცევა, მითში ესა გაქვს, ესე იგი ასე უნდა მოიქცე. ღმერთების ქცევები მითებში არის რაღაცა ნიმუშები, როგორც ადამიანები უნდა მოიქცენ. ისინი აწესებენ რაღაც ფასეულობებს. და ამ ფასეულობის გამტარი შენამდე არის სპეციალური პიროვნება, ვინც კარგად იცის ეს მითები. ეს ქურუმი იქნება მაგალითად, ხო? ან მეფე ქურუმი, რომელსაც განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს ღმერთებთან და ის გიწესებს წესებს. აი დიალოგ ევთიპრონში სოკრატე ამას ფიქრობს, რომ ღმერთებს რაღაცა კეთილია და კარგი, იმიტომ რომ ღმერთებს უნდათ, თუ ღმერთებს იმიტომ უნდათ ის, რომ ის კეთილია და კარგი. ეს ძალიან დიდი შეკითხვა არის. და თუ დააკვირდებით ამ შეკითხვას, აი აწონეთ ეს შეკითხვა და ნახეთ რა საინტერესო შეკითხვაა. ცივილიზაციური შეკითხვა არის. ანუ ღმერთებს რომ უნდათ, იმიტომ არის რაღაცა კარგი, თუ ეს კარგია, იმიტომ თუ ღმერთებს იმიტომ უნდათ, რომ ის კარგია. ანუ თუ პირველი შემთხვევა, მაშინ შენ იღებ სხვა ცივილიზაციას. თუ მეორეა სწორი, მაშინ იღებ სხვა ცივილიზაციას. პირველ შემთხვევაში შენ იღებ ავტორიტეტზე აგებულ ცივილიზაციას, რომ ღმერთებს რახან უნდათ, იმიტომ არის კარგი. ამიტომ შენ არანაირი კრიტერიუმი თვითონ შენ თავში, რომ განსაზღვრო ღმერთებს რატო უნდათ ის, რომ კარგია. შენ ხედავ, რომ ღმერთებმა ასე თქვეს და მორჩა ის კარგია და მორჩა. არ ვიცი, შეიძლება ასე თუ მიუდგე ბიბლიაშიც ასე მიიღო, რომ ღმერთს ხანდახან უნდა რომ ადამიანები მოკლა,
ხანდახან უნდა რომ ადამიანები არ მოკლა. მაგალითად მოსეს ათწნებაში არ მოკლა ადამიანები, მაგრამ საუსეულოა შენ დაიჯები, იმიტომ რომ არ მოკალი ფილისტიმელები, როგორც გითხარი, ბოლომდე უნდა გაგეწყვიტა. და რო არ გაწყვიტე, ამიტომ დაიჯები. ესე იგი ზოგ შემთხვევაში უნდა, ზოგ შემთხვევაში არა. რაღაც შემთხვევაში მკვლელობა კარგია, რაღაც შემთხვევაში მკვლელობა ცუდია. ანუ როგორც ღმერთს უნდა ისე, ხანდახან ასე, ხანდახან ისე. აი ესეთ მაშინ შენ არ გაქვს კრიტერიუმი, რითიც განსჯი, რომელი მათგანი არის სწორი, მაინც უფრო კარგი რომელია. აი ესეთი მიდგომა რაღაც ავტორიტეტზე აგებულია და შენ გისპობს საშუალებას თვითონ იფიქრო ამაზე და რაღაცა შენი ფიქრის მატარებელი ააგო, ასე ვთქვათ, მიხვიდა შენი ფიქრის მატარებელი დანიშნულებამდე, პასუხამდე. მაგრამ თუ მეორეა სწორი, ღმერთებს იმიტომ უნდათ რომ ის კარგია, თავისთავად კარგია, ესე იგი გამოსცემ ღმერთებზე კი არა ეს დამყარებული, არამედ ის თავისთავად თავის თავში არის კარგი. რაღაცა ობიექტურად, ასე ვთქვათ, ღვთიურად კარგია ის. განუსაზღვრელად ვის რა უნდა. ღმერთს უნდა ასე, მეფეს უნდა ასე, ქურუმს უნდა ასე და ის თუ დავადგინო რა ნამდვილად კარგია თუ არა, მე თვითონ უნდა რაღაც მეთოდი მქონდეს ჩემი. ანუ ჩემ თავში უნდა ვიპოვო კრიტერიუმი, რითიც მე გავალ იმაზე, იმ პასუხზე რაღაცა კარგია თუ ცუდია. და ამას ყველაფერს უნდა მოვაყოლო არგუმენტაცია. აი რატო ვფიქრობ მე რომ ეს კარგია. ავტორიტეტზე აღარ არის უკვე ეს აგებული, ეს არის ფილოსოფიურ არგუმენტაციაზე აგებული. დიალექტიკური მისვლა კეთილისა და ბოროტის შეცნობამდე. აი ესა პლატონური ტრადიციაა, რომ აი პლატონი ამბობს რაციონალიზაცია მორალის, რაციონალიზაცია სიკეთის. ჩვენ კი შეიძლება ინტუიტიურად გრძნობდე რომ სიკეთე არსებობს, მაგრამ პასუხამდე უნდა მიხვიდე შენ თვითონ შენ დიალექტიკური გზით. რამთვის ინდივიდუალურია? ფილოსოფია ინდივიდუალურია კი, ფილოსოფია ინდივიდუალურია, შენ დიალექტიკას შენ მაგივრად ვერავინ არ ჩაატარებს. დიალექტიკური პროცესი პიროვნება უნდა ჩაატაროს, პიროვნება უნდა შეასრულოს. შემთხვევით გეომეტრი ვერ გახდები, პლატონი ამბობს. სხვადასხვა გზაზე გადის? შემთხვევით შეიძლება ლატარიაში მოიგო და გამდიდრდე, მაგრამ გეომეტრი შემთხვევით ვერ გახდები. გეომეტრია ევკლიდეს სიტყვებია, გეომეტრიამდე, მათემატიკამდე სამეფო გზა არ არსებობს, მარტივი გზა არ არსებობს. ერთ მეფემ უთხრა, რომ ცოტა მარტივად მასწავლეო. ევკლიდეს თუ პითაგორას აღარ მახსოვს და ცოტა მარტივად მასწავლეო რა, რაღაცა ძალიან რთულად მასწავლიან ფორმულებს და რაღაცას მათემატიკად. იცი რას გეტყვიო? არ არსებობს გეომეტრიაშიო და მათემატიკაში სამეფო გზაო. როგორც გასწავლი, ისე უნდა ისწავლო. ანუ დიალექტიკა არის შენი ჩასატარებელი, შენ მაგივრად ვერავინ არ იზამს. ამიტომ პიროვნული არის ძალიან. გამოდის რომ ჭეშმარიტების წდომაც და სიკეთე ბოროტის წდომაც ძალიან პიროვნულია. თუმცა პლატონთან არის ეგეთი იდეა, რომ ზნეობა უნდა ჩამოგიყალიბოს შენ ქალაქს ფილოსოფოსებმა, ვისაც აქვს უნარი ესეთი დიალექტიკური ვარჯიში ჩაატაროს, ასე ვთქვათ, მოცილდეს ამ ემპირიულ ყოფით რეალობას, ძალიან ღმად დაფიქრდეს, ჩაწვდეს ამ ყოფითი რეალობის რაღაცა ზეყოფით მეტაფიზიკურ საწყისებს და დააწესოს მერე ეს კანონები თავისი ქალაქისთვის, რომელიც აგებულია ამ ძალიან ღრმა ჩაფიქრებაზე. და ეს ამის უნარი მარტო რაღაც ელიტას აქვს. და ელიტას თან საინტერესო რა არის, რომ ეს ელიტა არის ბედნიერი. რატო? იმიტომ რომ ისინი ჩაწვდებიან ჭეშმარიტებას და ჭეშმარიტება არის გამაბედნიერებელი. ესაა მათი ეროსის მისწრაფების საგანი. და შენ თუ ამ შენი ეროსის საგანი გაქვს, ანუ ჭეშმარიტება, შენ ბედნიერიც ახარ. ეს ფილოსოფოსები არიან ნამდვილად ბედნიერები, იმიტომ რომ ისინი წვდებიან შეუქმნელ მარადიულ სრულყოფილ იდეებს. ერთი და იგივეს კი, იმიტომ ერთი და იგივეს, მაგრამ ეს არის ერთი და იგივეს, იმიტომ რომ ის იდეები ერთია. მაგრამ ეს არის შევს, რომ ეს რამენერად კლაუს მატჩი შემოქმედებასთან, რამენერად პლატონისტის ყოველ შემთხვევაში. ეს არის შენ როგორ რა გითხრა? დაუშვათ ქშია ადამიანს, დაუშვათ ხა შეიძლება ცდები ასეთ მაგალითით, მაგრამ და ძალიან გემრიელი და ჯანსაღი საჭმელი რომ დაგიდონ, რაც ეს ამდაგვარი ეს იდეების ნათესაობა შენ სულს აქვს პლატონის აზრით, იმიტომ რომ შენი სული უკვე იქ იყო. ამიტომ იდეების სიყვარული არის ნოსტალგიის გათავისუფლება, ყველაზე ღრმა ნოსტალგიის იმ სამყაროს მიმართ, რომელშიც უკვე იყავი. მაგალითად სამშობლოში ბრუნდები შენ და როგორც ოდისევს უხარია ითაკაში დაბრუნება, გაცილებით მეტად უნდა გიხაროდეს იდეების სამყაროში დაბრუნება, იმიტომ რომ იქ უკვე იყავი და ისინი გიძახიან შენ ის სრულყოფილებები გიძახიან უკან. რაც ამდაგვარი ხედვა. დიალექტიკური მსჯელობით შენ განახებს დიალექტიკა ამას, აი შენ
გეუნევიან რომ ეს არის ნამდვილი ფასეულობა და მე შემიძლია განახო რატო ვთვლი რომ ესაა ნამდვილი ფასეულობა, აი დაგიმტკიცებ. ამიტომ ის ფასეულობა, რაზეც შენ მეუნეოდი რომ ნამდვილი იყო, მე დავწონე, შევამოწმე და აღმოჩნდა რომ ესეთი არ იყო, იმიტომ რომ წარმავალი იყო, ჭკნობადი იყო, არ იყო სანდო. მე განახები ისეთ რაღაცას, რაც სანდოა, რაც უფრო ლამაზია, უფრო ურყევია, რაც შენ ხდის უკეთესად თუ იმას მოინდომებ. შენ თუ მის მიმართ განივითარებ გემოვნებას, შენ არ დაზიანდები, პირიქით გაუმჯობესდები და ასე შემდეგ. მე შემიძლია განახო დიალექტიკურად ესეთი რაღაცა, რატო არის ის უკეთესი. ეს პლატონის ურყევია, კი არ იცლება. პლატონის ადრე, მე ხა პლატონის ხედვაში გეუნევით. ხა შეიძლება შეეკამათო, ნიჩე შეეკამათებოდა და სხვა ფილოსოფები ემპირიცისტები შეეკამათებოდნენ, მაგრამ მე ხა პლატონის ხედვას ვამბობ. აი პლატონის ხედვაში ასე არის. და ამიტომ ბედნიერები ცოტანი არიან, ვინც მართლა მივიდა აქამდე თავისი გულით და ის ნოსტალგია გაათავისუფლა თავის თავს და იმის იდეების სამშობლოშია და იმან დაამყარა სწორი კანონები ქალაქისთვის. მაგრამ მე ხო უბრალო მოქალაქე ვარ და არ მესმის ეს სწორი კანონები. მე თვითონ არ ჩამიტარებია ეს ფიქრი. ამიტომ მე ვარ რაღაც მორჩილების სტრუქტურაში. მე უნდა დავემორჩილო ამას, ისე რომ თლათ არ ვიცი რატომ არის. მე არ ვარ ბედნიერი ამ შემთხვევაში. აი რაღაცა მორჩილების სტრუქტურაზე ლაპარაკობს პლატონი, რომ ქალაქში ვიღაცები უნდა მორჩილებაში იყვნენ და არა ცოდნაში. და ვიღაცები ცოდნაში და აი ესეთი იერარქიზირებული სამყარო აქვს. აი არისტოტელე ემიჯნება აქ პლატონს და ამბობს ეს რაღაცას. ეს არ არის კარგი მოდელი, იმიტომ რომ მორჩილების სტრუქტურაში ყოფი ადამიანი რაღაცნაირად ვერ არის კარგი მოქალაქე, ვერ არის მოქალაქე საერთოდ. ამიტომ ჯობია სხვა სისტემა იყოს. მორალი ასეთი ამაღლებული, ასეთი მეტაფიზიკური არ არის პრაქტიცირებადი. ამიტომ მორალი უნდა უფრო დაბალ საშუალო მორალი უნდა დავამყაროთ ადამიანებში, ქალაქში, კაცობრიობაზე ასე ალაპარაკოთ, ქალაქში. საშუალო მორალი უნდა იყოს. რა არის საშუალო მორალი? არა ეს ფილოსოფიური, თეორიული ფიქრით მიწდომადი რაღაცა, ის მეტაფიზიკურ რაღაცებში წიაღსვლები და მე იქიდან დაკრისტალება რაც კანონის ქალაქისთვის, არამედ უფრო უშუალო გულის მიერ სიბრძნეზე დაგებული მორალი. რაც ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში შენ ხედავ რომ აი ეს უნდა იყოს გადაჭარბება, ეს გადაჭარბება აქეთ ხარეს, ეს გადაჭარბება იქეთ ხარეს და სიკეთე, ანუ მორალური საქციელი სადაც შუაში არის. ოქროს შუალედის მორალი აქვს არისტოტელეს. რაც უფრო მისაწვდომია მთელი ყველა მოქალაქისთვის. იქნება ეს, რა ვიცი, მეზოვე თუ პოლიტიკოსი თუ ვინც გინდა იყოს, ყველანი დაახლოებით ცნობენ რა არის ვაჟკაცობა, რომ ვაჟკაცობა არის შუალედი სიმხდალესა და უაზროდ სიცოცხლის მრისკველობას შორის. თუმცა მთლად შუაში არ არის. საიდკენ არის უფრო ვაჟკაცობა? მრისკველობისკენ, რა თქმა უნდა. ან დაუშვათ ხელგაშლილობა, გულუხობა არის შუაში, სადღაც სიძუნწესა და ფლანგველობას შორის, მაგრამ მთლად შუაში არ არის. სად უფრო არის სიძუნწისკენ თუ ფლანგველობისკენ? ფლანგველობისკენ, რა თქმა უნდა. ანუ ოქროს შუალედი არა მთლად შუალედი, ოქროს შუალედი რაღაცას აჩვენებს, ხო? სიბრძნით შენ ყოველ შემთხვევაში, ყოველ თითოეულ ვითარებაში, სადაც მორალური ნაბიჯი უნდა გადადგა, უნდა შეაფასო თვითონ მოქალაქემ, რომელია მორალური, რომელი არა, რომელიც აი რა ზღვარი დაიცვა ამ საქციელში. და არისტოტელე ამბობს, რომ ეს კარგი არის. იმიტომ რომ ამაში ყველანი იღებენ მონაწილეობას, არა მარტო ფილოსოფოსი მეფეები. და არისტოტელე ამიტომ ცვლის რაღაცა ტონუს, მორალურ ტონუს საზოგადოებისთვის. ის ამბობს ეს რაღაცას. აი პლატონთან ისინი არიან ნაღდად ბედნიერი, ნეტარები ის ფილოსოფოს მეფეები. მაგრამ მე არ ვამბობ ნეტარებაზე. მე ვამბობ, რომ ჩვეულება ჩამოვიყალიბოთ. აი ხო არის მორალური საქციელი ძნელია. კი, მე ვიცი, რომ რაღაცა უშუალოდ გასაკეთებელი მინდა გავაკეთო და თავს ვიკავებ ამისგან, რაღაც მომავალი ხედვის გამო, მაგრამ გძნობ, რომ რაღაცა ძალიან მინდოდა ამის გაკეთება და ვიტანჯები რა. მაგრამ არისტოტელე ამბობს, აი ამ ტანჯვისგან რომ გავთავისუფლდეთ, რა უნდა გავაკეთოთ? უნდა გადავზარდოთ ეს ტანჯვა ჩვევაში. ანუ ბავშვი მოდის სკოლიდან დაუშვათ და იტანჯება, რომ ეხლა გაკვეთილები უნდა მოამზადოს და მერე ჩავიდეს სეზონში ფეხბურთი ითამაშოს. მაგრამ ძირითადად ამას არ აკეთებს, რა თქმა უნდა, მაგრამ იტანჯება ამით, მაგრამ ასწავლიან, მოდი ეს ტანჯვა გადაზარდე აუცილებლობაში. აი ეგეთ გამოთქმა გადააქციო აუცილებლობა სურვილში, ასე ვთქვათ. აი ეს აუცილებლობა ღირსებაში, ანუ აუცილებლობა, მაგრამ შენ აქცევმა შენ ღირსება, თვითონ გინდოდა კიდეც ამის გაკეთება და შენი ღირსება რომ ასე აკეთებ. მაგრამ იცი რომ გარდაუვალია რომ არ ვიცი, კინოში არ წაგიყვანო მშობლებმა მაგალითად, წაგიყვანო სადღაც არ ვიცი, რაღაც ოპერაში.
და შენ იტყვი, რომ კი ოპერაში წასვლა მინდა, ძალიან მინდა ამ სიმღერებს მოусმინო და ეს გემოვნება განვივითარო და აქცია შენ ღირსებად. ისე გულში თავბეც იწევლი, მაგრამ აქცია შენ ღირსებად რომ ოპერაში წახვედი. მაგრამ ცარცულ საკავ ჩაყოლაჯობია, მაგრამ ჩაყოლას არ ქვევ ღირსებას, რომ მე მინდოდა ოპერაში განმევითარებინა ჩემი გემოვნება ამაღლებული უფრო რაღაც სტრუქტურების მიმართ და რაღაც ვერდის და რაღაც მიმართ. ეს მომენტი. ანუ არისტოტელეს მორალი დაახლოებით ესეთია, რომ მოდი აი ეს ტანჯვა აქცია ჩვევად და შენი გახდეს ეს. ეთოსი ჩამოიყალიბე. ეთოს ეძახის ხან ექსის ეძახის რაც გაქვს შენ, ხო? ეხეინ სიტყვიდან, ეხეინ ამ აქვს. აი შენი თვისება გახდეს ეს. კი ბატონო, ესეთი დავუშვათ რომ წარმოგიდგენთ ეგეთი არარსებული მოსწავლე, რომელიც სულ მოდის მე სახში და ფეხბურთს აღარ თამაშობს და სანამ არ დაამთავრებს სკოლა გაკვეთილს, მე ჩადის მარტო ფეხბურთს ათამაშოთ, როცა ალბათ ის ფეხბურთი უკვე ყოველს მობეზრებული აქვს სხვა ბავშვებს, მაგრამ დავუშვათ ეგეთი არარსებული ტიპი რო წარმოვიდგინოთ. აი ესეთი ადამიანი მოდის უკვე და მისთვის ეს ბედნიერება აღარ არის, მაგრამ ჩვევა მაინც არის. ანუ ის აღარ არის ბედნიერი როგორც პლატონის ფილოსოფოსი, რომელიც ეროსით აკეთებს ამას. მაგრამ ეს არის რაღაცნაირად საშუალო ყველასთვის, როგორც ვიგან second best. ახან ის ეროსზე აგებული, ამაღლებულ ეროსზე, რაციონალურ ეროსზე აგებული მორალი ძალიან შორი არის და მისაწვდომი მარტო ცოტასთვის, ეს კიდე ბევრისისაა მისაწვდომი. ანუ სოციალური, სამოქალაქო ღირსებები და ჩვევები უნდა ჩამოვიყალიბოთ. და არისტოტელესთვის ქალაქში კანონებიც უნდა აიგოს ამაზე. ანუ ისეთი კანონები უნდა დააწესოს ქალაქმა, რომ ხელს უწყობდეს ადამიანების მორალური ჩვევების ჩამოყალიბებას. რომ შენ არ გინდოდეს ის კი არა რომ შენ დაუშვათ გიგრძალავდნენ და ერთი სული გქონდეს, როდის მოიხვეჭ იმ ქონებას, რომ ყველაზე დიდი სახლი ააშენო და ყველა შენი შეშურდეს მერე მთელ ქალაქში. არა, შენ თვითონ აღარ გინდა ეს, რომ ყველაზე დიდი სახლი ააშენო, იმიტომ იცი სოლიდარული ხდები სხვა მოქალაქეებთან და იცი რომ ყველამ რომ დიდი სახლები ააშენო და რაღაცა დაირღვევა რაღაც ქალაქის ერთიანობა, რაღაცა ცუდი იქნება მოკლედ ზოგადად ქალაქის, ამიტომ მე მაქვს ჩვევა, რომ ავაჩენო უფრო სადა სახლი. რაღაცა ამდაგვარი რაღაც ჩვევები, ხო? რაღაცა ანუ კანონი იმისთვის მიიღება, რომ რაღაცა უფრო ამაღლებული რაც თამასა დაგიდოს, არ ძალიან მაღალი რომ გადახტომა ვერ შეძლო, არ ძალიან დაბალი რომ უინტერესო იყოს გადახტომა და არ განგავითაროს, რაღაცა ინტრიგა უნდა იყოს ამ კანონში, რომ შენ უკეთესი გაგხადოს თანდათანობითი ჩვევით. ეს არ შეიძლება ვითხოვდი რომ დავსვამ. აბსოლუტურად. პირიქით ხელოვნური რომ ჩინი არ გამოდის, ვიღაცას მოაქვს და გეუბნება რაღაცას და მე რაღაცა შენი უნდა გახადო რაღაცა. შენ უნდა შენი გახადო ეს, იმიტომ რომ შენ ამას ეთანხმები შინაგანად, რომ ეს ესეა, რაციონალური არსება ხარ და ხვდები რომ კი ეს ეგრე უნდა იყოს, მართალია. ამიტომ მე ვირჩევ ამას კი. არა, არისტოტელესთან არ არის აუცილებელი ასეთი ფილოსოფოსი იყო, პრაგმატული აზროვნებითაც მიიღვალ დაახლოებით რომ ეს ასე არის. ანუ არ გთხოვს არისტოტელეში ფილოსოფოსი იყავი აუცილებლად, ნეტარი იყავი ისეთი, ანუ რაცა სოფროსიუნეს ეძახის. სოფია არის ფილოსოფოსების პრეროგატივა, სიბრძნე თვითონ, მაგრამ სოფროსიუნე პრაქტიკული სიბრძნე შეიძლება, პრაქტიკული არც ქართულად არ გვაქვს ეს სიტყვა, პრაქტიკული გონება რაღაცა, სოფროსიუნე, არა სოფია. ეს სოფროსიუნე მისაწვდომია ყველასთვის. აი საღი აზრი რაღაცა, საღ აზრზე აგებული მორალი, რაც ევრისტიკა კიდე სხვა არის. არა, ეს უბრალოდ უფრო როგორ თქვა, საღი აზრი, აი საღი აზროვნება. საღი აზროვნების უნარი. ნუ დაახლოებით ესე რომ ექსპერტმა იცის რაღაცა, მაგრამ ექსპერტმა იცის ექსპერტულად, ხო, მან წიგნები წაუკითხავს და დაუშვათ არის ექსპერტი მზარეული, დაამთავრა კულინარიული სასწავლებელი, სადაც საფრანგეთში სორბონაში, რა ვიცი და ძალიან მაგარი მზარეულია და აკეთებს სუფრას, მაგრამ ჩვენ ყველამ რაღაცა ვიცით სუფრის შესახებ. ანუ ჩვენ ყველა რომ ვიმონაწილეებთ ამ სუფრის გაკეთებაში, უარესი სუფრა არ გამოგვივა. შეიძლება ოდნავ უარესი იყოს, მაგრამ მაინც უკეთესია ვიდრე იმას გააკეთებინა, იმიტომ რომ ჩვენ ყველა მივიღეთ ამ სუფრის შექმნაში მონაწილეობა, ყველა მოქალაქე ვარ. იქ მარტო ელიტა აკეთებდა ის სორბონა დამთავრებული კულინარი. რაც ამდაგვარი აქვს, უფრო დამიწებული ისა. ბატონო? რა თქმა უნდა, იქნება სხვადასხვა პასუხები, მაგრამ დემოკრატიულ ქალაქში შეჯერდება ეს პასუხები და მაინც რაღაც საღაზრამდე მივა ქალაქი. ეს სხვა საკითხია, რა ეს სხვა საკითხია ხა. ამაზე არისტოტელე არ ამგონი ამაზე
უმრავლესობას რომ უმცირესობა დაემორჩილოს ამაზე ასეთი გაშლილი მსჯელობა აქვს, აი ჟან-ჟაკ რუსოს აქვს ამაზე მსჯელობა. აი ჟან-ჟაკ რუსო ამბობს ეს რაღაცას, რომ ჩვენ ბუნებრივ მდგომარეობაში ვეღარ ვიქნებით უკვე, ამიტომ უნდა რაღაც ყველაზე მიახლოებული მდგომარეობა ბუნებრივთან არის, როცა ქალაქს შევქმნით რაღაც წესებით. და აი ამ წესებს ჩვენ უნდა რაც დავემორჩილოთ ამ წესებს, უმრავლესობა შექმნის ამ წესებს. კი ბატონო, გარკვეული ძალადობა არის უმრავლესობის შენზე, მაგრამ სხვანაირად არ გამოვა. სხვანაირად უარესი იქნება. წესებს ისევ რომ ამ მომენტში ამერთი არა და წესებს სხვა. გარკვეული აზრით კი, მაგრამ ამ წესების ამ დაწესებაში ყველა მონაწილეობს მაინც. ამ რაც ფორუმი არის, რითიც ჩვენ ამ წესებს ვამტკიცებთ. შეიძლება ვიღაცები მოწყდნენ ამ ფორუმს არ ვეთანხმებით თქვან, მაგრამ ნუ ეს კი ბატონო, ისინი წავიან სხვა ქალაქში წავლენ მაშინ. მაგრამ ქალაქში ვინც დარჩება, ისინი იქნებიან თანახმანი ამ რაციონალური წესებით, რაც ჩვენ დიალოგში, მსჯელობაში შევთანხმდით. ესე იგი ეს არის რაც რაციონალობაზე აგებული რაღაც წესები, რომელსაც ყველანი დავეთანხმდით და ეს წესები ხდება ჩვენი ჩვეულებაც. ამიტომ ქალაქის წესები, აი ქალაქი ამიტომ გარკვეული აზრით შენ რო იტყვი ასეთ მოდელში, შენ რო იტყვი მე ამ ქალაქიდან ვარ, ყველას ეცნება დაახლოებით რა ხასიათი გაქვს შენი, და ქალაქი განსაზღვრა შენ ხასიათს. მაშინ გამოდის რომ ღმერთის წესები აღაროდი, არის ქალაქის წესები. ნუ შეიძლება ასეც თქვა, კი, მაგრამ კი, შეიძლება ასეც თქვა, მაგრამ ამ შემთხვევაში შენ მიიღე მონაწილეობა ამ წესების თვითდაკანონებაში. მაშინ ადამიანის მონაწილეობა მაგაში კი. კი. თავისი წვლილი შეიტანა, რომ ეს წესები ასეთია და არა ასეთი დაუშვათ. თქვენს რომ ზედმეტად კაცრი წესები უნდა ყოფილიყო, მაგრამ შენ გამოხვედი ფორუმზე ილაპარაკე ზედმეტად კაცრია, თქვენ არ გაითვალისწინეთ ესა და ეს რო გაგეთვალისწინებთ, ამიტომ შეარბილებით ცოტა მართალი ხარ, მოდი შევარბილოთ, მაგრამ არა ისე როგორც შენ არბილებ, ცოტა ნაკლებად შევარბილოთ და რაღაცას იღებ საერთოს. ხო, ამის მერე როცა შეიქმნება ეს, ამის მერე რა თქმა უნდა ყველა ემორჩილება, კი. შეიძლება ვიღაცა უკმაყოფილო დარჩეს, მაგრამ იცი რომ ყველაზე კარგი ეს არის, შესაძლებლობებში ყველაზე კარგი ასეთი იქნება. ანუ არისტოტელე კიდევ ერთ რამეში ეკავათება პლატონს, რომ პლატონს მიაჩნია მისი აზრით არასწორად, რომ შენ თუ ხედავ რაღაცას, რომ კარგია, შენ შეგიყვარდება კიდეც ეს რაღაცა და მოგინდება ის დაიკანონო თავისთავად, ეროსი გაქვს ამ ხედვის მიმართ. ანუ სურვილი ეროსი კეთილის მიმართ ახლავს ამ კეთილის გაგებას. და არისტოტელე ამას ეს ასე არ არის. პლატონმა არ გაითვალისწინა კარგად ადამიანის ბუნების სიღრმე და ის ვერ ხედავს იმას, რომ მე შეიძლება ვხედავდე რა არის კარგი, რა არის კეთილი, მაგრამ მინდოდეს კიდეც იმ კეთილის გაკეთება, მაგრამ ჩემში იყოს ინერცია სხვა რამის მიმართ, რომელიც უფრო ძლიერი აღმოჩნდეს, ვიდრე ჩემი სურვილი რომ ეს კეთილი გავაკეთო. ამ ინერციას დაარქვა არისტოტელემ აკრასია. აკრასია არის უძალობა. კრასის კრატოს არის ძალა და უძალობა დაარქვა არისტოტელმა. არისტოტელე პლატონს რა თქმა უნდა აქვს აკრასიაზე ლაპარაკი, ამ სიტყვას არ უწოდებს, მაგრამ არისტოტელე რაღაც თვალს ხუჭავს ამაზე, რომ ეს არ არის სპეციალური საკითხი პლატონის და არისტოტელემ ეს ამობურცა ეს საკითხი და თქვა აი პლატონს ეს არ ამობურცავს ეს საკითხი ასე და არ გაუხდია ფილოსოფიის საგნად აკრასია სპეციალურ საგნად. მე კი გავხადა სპეციალურ საგნად და ვამბობ, რომ ადამიანში არის გასათვალისწინებელი ეს უძალობა, ანუ ნების სისუსტე. და ნების სისუსტის დაძლევაში ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანმა მიიღოს ცხოვრებისეული გადაწყვეტილება, რომ ის ყოველთვის დაუმორჩილებს თავის ვნებით საწყის, არარაციონალურ ვნებით საწყის თავის სულში, რაციონალურ საწყის. და ამაში მას ეხმარება ქალაქიც და მისი წესებიც. მთელი ქალაქი რო ასე იქცევა, შენ გიადვილდება, რომ რაციონალური იყო. ქალაქი არის მექანიზმი, რომ შენ უფრო რაციონალური იყო. ეს არის არისტოტელესთან უფრო დადაბლებული მორალი, თუმცა აქაც არის ბედნიერებითი მორალი. ეს არის ბედნიერებისთვის, რომ მაქსიმალურად რამდენადაც შესაძლებელია მოქალაქისთვის ის ბედნიერი იყოს, აი ამ ჩვევებით. არა ის ნეტარი როგორც პლატონის ფილოსოფოსები, მაგრამ second best როგორც იტყვიან, აი ის მეორე საუკეთესო. ეს თუმცა არისტოტელეც ამბობს, რომ არიან ფილოსოფოსები, ვისაც საერთოდ ქალაქიც აღარ ჭირდებათო, ვინც თვითმკმარი არისო და თეორიულ ფიქრშია ჩართულიო და ის საერთოდ ღმერთივით არისო. მაგრამ ეს არ არის სამოქალაქო პრინციპი, ეს არ იქნება. შენ ვერ მოუწოდებ ასე თვითკმარები გახდნენ მოქალაქეები. ეხლა რა ხდება აი ესეთი მორალი, ბედნიერებითი მორალი, რა ხდება ქრისტიანობაში? ქრისტიანობაში გავს კიდეც ამას და არც გავს. ერთი მხრივ აი ქრისტიანობაში არის, ქრისტიანობა ჩაენაცვლა ძველ აღქმას. ძველ აღქმაში არის რჯულის პრინციპი, რჯული, შენ უნდა დაიცვა რჯული. ანუ ეს 10 მცნება უნდა დაიცვა, არა კაცკლა, არ ეცქნა, არ ეცქნა და უშოთ
ეს შეასრულო, მშობლებს მოეხმარე რაღაც. აი რჯულის საქმეები არის, გაწერილი არის აცნების გარდა კიდევ მთელი საქმეები, როგორ უნდა მოიქცეს მართლმორწმუნე ებრაელი. და ამის შემსრულებელი ითვლება კარგ ადამიანად. და მაგრამ აი რჯული არ არის სრულყოფილი. ამაზე არის მთელი პავლე მოციქულის ეს ეპისტოლები, განსაკუთრებით რომაელთა ეპისტოლე ამაზე რომ რჯული არ არის სრულყოფილი, ამიტომ რჯული ღვთიური იყო კი ბატონო, მაგრამ ღვთიური რჯული თავის თავში შეიცავდა თავისივე თავის გაუქმებასაც. როგორც მაგალითად, არ ვიცი, აბრეშუმის ჭიაში ეს ჭუპრი რო არის კარგია, იმიტომ რომ ეს ასეც უნდა იყოს, მაგრამ ეს თავის თავში მოიცავს გაუქმებასაც, მე პეპელა უნდა დაიბადოს და გაფრინდეს. პეპელა უნდა გამოვიდეს იქიდან. ანუ მარტო ჭუპრი არ არის, ანუ ეს რჯული რაღაც ამდაგვარი არის, ის შუამავალი საფეხურია და თავის თავში გულისხმობს გაუქმებასაც. რატო? იმიტომ რომ რჯული არ არის ბედნიერებითი სტრუქტურა. ყოველთვის როცა შენ რჯულს ასრულებ, რაღაცნაირად იმორჩილებს შენ სურვილს, რომელიც სხვა არის და რჯული კიდე სხვა არის, რჯული კეთილია, შენი სურვილი კი არაა ყოველთვის კეთილი, ამიტომ არის რაღაც განსხვავება შენსა და რჯულს შორის და კარგი ადამიანი ისაა, ვინც ამ განსხვავებას რჯულის სასარგებლოდ გადაწყვეტს. და გარკვეულ ჩვევასაც გამომიშავებს, ბიბლია არ ლაპარაკობს ჩვევაზე, როგორც არისტოტელე, მაგრამ იგულისხმება ალბათ ეს ჩვევა, რომ რჯულიერი ადამიანი მთელი ცხოვრება ცხოვრობს ამ რჯულის ქვეშ. და ისაა ნათელი მთელი სამყაროსი, როგორც პავლე ამბობს, შენ ებრაელი ხარ, რჯულს ატარებ და შენ თავი გონია, რომ ხარ ნათელი ქვეყნიერების, მაგრამ თვითონ არ ასრულებ ამ რჯულს. ნუ ვინც ასრულებს რჯულს, ის არის გარკვეული ნიმუში ყველა ადამიანის, სხვა ადამიანებისთვისაც. მაგრამ გარკვეული უბედური სტრუქტურა არის, იმიტომ რომ მე სხვა მინდა და რჯული სხვას მეუნება. და მე კარგი ადამიანი ვარ, მაგრამ არ ვარ ბედნიერი ადამიანი. აი პავლე ამბობს, ეს არის არასწორი რაღაცა მდგომარეობა. აი ქრისტიანობა აი ამას ცulis. ქრისტიანობა რომ ახალი ეპოქა დაიწყო ზუსტად ამიტომ, ახალი ეპოქა დაიწყო არა იმიტომ რაღაცა ფიზიკურად შეიცვალა ამ პოლიტიკურ რეალობა უცებ აფეთქდა რაღაცა და სხვა სამყარო მივიღეთ და რაღაც, არაფერი ამ მსგავსი. იგივე მდინარეები მოდიოდა, იგივე სისარტყელები, იგივე წვიმები, იგივე იმპერატორები და ყველაფერი ისევე ხდებოდა. მაგრამ შინაგან სამყაროში მოხდა რევოლუცია და აი ეს ძალიან დიდი რევოლუცია. აი რევოლუცია, რომელზეც ალბათ ოცნებობდნენ ბერძნებიც, ფილოსოფოსებიც, მაგრამ ქრისტიან პავლე ამბობს, რომ ეს ოცნება შესრულდა. რადგან პლატონი ოცნებობდა, რომ ფილოსოფოსებს აქვთ, პავლე ამბობს შესრულდა. რა შესრულდა? რომ აქამდე იყო ასეთი რჯულის მოდელში, მე უნდა მივსადაგებოდი რჯულს და ვიყავი კაი ადამიანი, მაგრამ გულის სიღრმეში გრძნობდი, რომ мотиваცია, რომ შევასრულო ეს რჯული, დაზიანებული მაქვს, მე мотиваცია მაქვს ცუდის კეთებისკენ, მაგრამ ვასრულებ მაინც რჯულს და ვარ უბედური, იმიტომ რომ ჩემი სურვილი არ სრულდება. უბრალოდ სრულდება ის სურვილი, რომელიც მძიმეა ჩემთვის და ინერციით სხვა რაღაცისკენ მაქვს სურვილი. და რა ვქნა, როგორ მოხდეს ისე, რომ არ შეიძლება ჩემი ყველაზე ესეთი სანუკვარი სურვილი, რომელიც ცოდვიანი და ცუდია და ვიცი, რომ ასეთია და რჯულს უპირისპირდება, თვითონ ეს სურვილი გახდეს კარგი. აი ამ სურვილმა ყველაზე ისეთმა ფარულმა რაღაცა გულის სიღრმეში რომ აქვს ესეთ სურვილი და თან ხედავ რომ უპირისპირდება რჯულს და საოცნებოა, ინგლისური ანდაზის არ იყოს, რომ კარგი ადამიანი ოცნებობს იმაზე, რასაც ცუდი ადამიანი აკეთებსო. აი ესეთი სურვილი რომ აქვს გულის სიღრმეში, აი ეს სურვილი რომ გახდეს თვითონ კარგისკენ. აი ამას ამბობს პავლე, რომ ეს შეუძლებელი იყო ადამიანისთვის და მოვიდა ქრისტე და შესაძლებელი გახადა. ანუ შინაგანი რაღაც გარდაქმნა გააკეთა, ეს ფუნდამენტური რაღაცა წარმოუდგენელი, რითიც შენ შეიძლება უკვე კარგი გინდოდეს. და უკვე შენ კი აღარ იყო მისადაგების და ამ ასკეტურ რაღაც ასკეზაში, რომ აი მე უნდა გავაკეთო და სხვა სურვილი მაქვს. არა, თვითონ სურვილი შეიცვალოს და სურვილი გქონდეს უკვე იქითკენ, რომ კარგი გააკეთო. აი მისწრაფება გზა აქეთკენ არის, რომ ეს იმედი უკვე შემოვიდა და იმედი როგორც რეალობა. ამას ამბობს, რომ ეს სხვა მოდელი არის ქრისტიანობა, ეს თავისუფლების რჯულს ეძახის პავლე. შენ უკვე რაღაცას კი არ ესადაგები დაწერილს. დაწერილი სიტყვა კლავს, სული წმინდა აცოცხლებს. შენში მოქმედებს აი ეს ღვთიური სული, თვითონ ლოგოსი და შენში რაღაც მოქმედებს, შენ თანამშრომლობ მასთან და ხარ თავისუფალი უკვე და თან თავისუფალ თანამშრომლობაში შენი სურვილიც იქეთკენ არის. ანუ სურვილის ფერიცვალება ხდება.
ონტოლოგიური ცვლილება ხდება ადამიანში, რასაც პავლე ასე არ ამბობს, ამ კატეგორიებში ფილოსოფიური კატეგორია ონტოლოგიური ცვლილება. ჩვენ შეგვიძლია ფილოსოფიურად დავარქვათ ეს მერე, ფილოსოფიური ჟარგონით, ასე ვთქვათ. მაგრამ პავლე ამბობს უფრო ასე სხვა ტერმინებში, ახალი ქმნილება. ანუ ადამიანი არის ქმნილება, კი ბატონო, მაგრამ ქრისტიანი არის ახალი ქმნილება, იმიტომ რომ მაშინ ეს ონტოლოგიური, ისა ონტოლოგიური ვახსენე, პავლე არ ახსენებდა, ეს რაც არსებითი ცვლილება მოხდა მაშინ, რახან მას შეუძლია უკვე ბედნიერი იყოს. მას შეიძლება მეტაფორულად ამას ვთქვათ, სუბუქი და ტკბილი უღელი ქვია, ხო რა, ის კი არა რომ მე არ სიამოვნო, იგი სასიამოვნო, ანუ გამაბედნიერებელია ეს და არა რაღაცა დაპირისპირებაში, საკუთარ თავთან განუწყვეტელ დაპირისპირებაში. აი ბერძნებთან ამაზე ფიქრი და ოცნება იყო. აი საინტერესოა ბასილ კესარიელი ამბობს ეგეთ რაღაცას, რომ აი რა არის ეს ღმერთებიო ასეთი გარყვნილები ყავთო ბერძნებსო, საშინელება არის ზევსი ისე იქცევაო, რომ ადამიანი რომ მოიქცეს ეგრეო, საერთოდ გავწითლდებოდითო ჩვენო და აღარც მოусმენდით, არც გავიხედებდით იქეთკენო. ისეთ გარყვნილ საქმეებში ჩადის ზევსიო და რას გავს ეს რელიგიურობა. მაგრამ ბასილი ამას აკეთებს აუდიტორიისთვის. ანუ როგორც თქვა, გარკვეულწილად აუდიტორიას ითვალისწინებს, რომ ქადაგების გამო აკეთებს ამას, თორე დარწმუნებული ვარ, ასე ხდება რატომაც არის ეს, რომ ბერძნების მითოლოგიაში ღმერთები არიან გარყვნილები და გმირები არა, გმირები მორალურები არიან. აქილევსი, აგამემნონი სხვა მორალურები არიან, კარგები არიან, ისინი მორალურ საქმეს აკეთებენ და ღმერთები არა, ღმერთები რას უნდას აკეთებენ. რატო? იმიტომ რომ რაც ოცნება იმაზე, რომ მორალურობა არ არის საბოლოო მიზანი. მორალურობა რაღაცა დეფექტური მდგომარეობაა. ეს ადამიანურია. ღმერთი უნდა იყოს ამორალური, მორალის მიღმა. ის ბედნიერი უნდა იყოს, ახლა ღმერთმა იფიქროს იმაზე, რომ ეს არ გავაკეთო, არა, ღმერთმა არაფერს არ იფიქროს, რაც უნდა ის უნდა გააკეთოს. აი, ეს ოცნება, ამიტომ ეს ოცნებაა გამოხატული ბერძნებთან იმაში, რომ ღმერთები გარყვნილები არიან. და ადამიანი ასე შეუზღუდავად გარყვნილებას გააკეთებდა დაუშვათ, რომ იყოს პლანეტა, სადაც გადაკარგულ galaktikებში მილიონი სინათლის წლების იქე და ასე შემდეგ, რომ იყოს ეგეთი გასადაც არანაირი მორალი არ არის, არავინ გიყურებს და რაც გინდა ის რომ გააკეთო ყოველგვარი დაუჟელობით. აი ესეთი იდეაა ეს ღმერთების გარყვნილება ბერძნების მითოლოგიაში. Qui licet bovi, Iovi non licet bovi, ანუ რაც ნებადართულია იუპიტერისთვის, ზევსისთვის, არა ნებადართული ხარისთვის. ხო ეგრეა, იმიტომ რომ შენ ღმერთებთან აკავშირებ რაღაც ზემორალურ განზომილებას. და ესაა ქრისტიანობაშიც, რომ შენ ქრისტიანი აღარ არის მორალური. ქრისტიანი არის ასეთებისთვის აღარ არის რჯული, პავლე ამბობს. ვინც ეგეთი გახდა, ვინც ონტოლოგიურად შეიცვალა, ასე ვთქვათ, ისე არა პავლეს სიტყვებს ამბობ, იმისთვის რჯული აღარ არის. ანუ ახალი ქმნილებაა. ეს არ ნიშნავს, რომ ის ცუდ რაღაცებს გააკეთებს. რასაც გააკეთებს, კი არ გააკეთებს მისადაგების გამო. ის გააკეთებს შინაგანი мотивაციით, თავისი თავისუფლებით და არა რაღაცის მისადაგებით. ის არის მონაკი არ არის, ეს მეგობარია. როგორც იესო ეუბნება, თქვენ ჩემი მონები არ ხართ, თქვენ ჩემი მეგობრები ხართ. აი ის ღვთიური არის უკვე თვითონ, ამიტომ ის ნეტარი არის. აუგუსტინე ნეტარზე, აუგუსტინეზე კატო, აუგუსტინე ამბობს ეგეთ რაღაცას. Diligeret quis fac, ანუ გიყვარდეს და რაც გინდა ის გააკეთე. ხო, აი თუ ხარ ამ მდგომარეობაში, თუ მიაღწია ამას, მაშინ რაც გინდა ის გააკეთე, ეს არ იქნება პრობლემა. მოკალი ადამიანი მოიპარე, კი ბატონო, ეს არა რჯულის დარღვევა, თუ ესე ხარ. თუ კლავ, იმიტომ რომ ეს მოგიწოდებს სულიწმიდა, ასე ვთქვათ, ტერორისტულ რაღაცებს არ იფიქროთ ტერორიზმს ლაპარაკობდი რაღაც, მაგრამ მე სპეციალურად ვაკეთებ ბუხეშ მაგალითებს, რომ იფიქროთ ამაზე. თუ მე მოიპარე მოვკალი, მაგრამ ეს გავაკეთე, იმიტომ რომ ლოგოსი სულიწმინდასთან თანამშრომლობით სურვილით გავაკეთე ასე, ესე იგი სწორი იყო ის, რაც გავაკეთე. გარკვეულ შემთხვევაში შეიძლება მართლა თუ არ მოკალი იმ მომენტში პირიქით დაარღვიო ღვთიური ნება. შეიძლება უარესი გააკეთო, არ ვიცი, ვიღაცა მოდიოდეს საშინელი ტიპი და ის რომ მისი ცხოვრება რო არ შეწყვიტო, სხვა ვარიანტი თუ არა, იმან გაცილებით დიდი ბოროტებები ჩაიდინოს და შენ პირიქით უსიყვარულობას გამოხატავ, არ გიყვარს ეგ ის ადამიანები, ვისაც განადგურებდა და ამიტომაც არ მოკალი. და დაიცავი რჯული და სინამდვილეში ამ რჯულმა მოგკლა შენ. არა კაც კლამ, რომელიცაც ბრმად შეასრულე, მოგკლა შენ, იმიტომ რომ შეასრულე რაღაც საძაგელი საქმე, რის გამოც udanașaul ადამიანები გაწყდნენ, დაუშვათ ტერორისტის მიერ ან რაღაცა. ეხლა დაახლოებით ეს მაგალითო. მაგაც რაღაც გავსუსები, მაშინ სადარი მოდის ზღვარია, მიგრაცისთვის რაღაცა არის, აი ამ პროცესში. ხო, კი ბატონო, ზღვარი ძალიან ძნელი დასადგენია, რა თქმა უნდა. სახიფათოც არის. მე ამიტომ ყველა შეიძლება არა იმან, ვინც ეგეთია, გაამართლოს თავი, რომ მე აუგუსტინესავით მოვიქეცი.
სახიფათოა რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არნიშნავს აუგუსტინე არასწორს ამბობს, შეიძლება აუგუსტინე მაინც სწორს ამბობს. აუგუსტინე ფიქრობს, აი, ბავშვობაში რომ მოვიპარე მსხლებიო, ბიჭებმაო, რატომ მოვიპარეთ 53 წლისა ამას რო წერს აღსარებაში და ფიქრობ, აი, რატომ მოვიპარეთ მსხლები ბავშვებმა მაშინ. მოვიპარეთ იმიტომ, რომ დედიკოს ბიჭი არ გვინდოდა რომ დავრქმეოდა რომელიმეს. აი, მე არ მოვიპარავ და აი, ვერ იპარავ მსხლებს, ხდალი ხარ და დედიკოს ბიჭი ხარ. ეს იყო რა, პატივმოყვარე ვარ, მსხალი მომეპარა, სხვებს არ დავეცინეთ. მსხალი არც ეს არ გვინდოდა ჭამა, გადავყარით ის მსხლებიო. ანუ мотиваცია მსხლის ჭამა ნამდვილად არ იყო. ჩემ კვახე მსხალიც იყო, არ ვიცი. ხო და მაგრამ მე 53 წლისა ფიქრობს უკვე სხვანაირად იაზრებს აი იგივე ქმედებას და ამბობს არა ყველაზე ფუნდამენტურად რატომ მოვიპარეთ ის მსხლები იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა ყოფილიყავით თავისუფლები მორალისგანაც ჩვენ გვინდოდა ყოფილიყავით ისეთივე თავისუფლები როგორც ღმერთი იმიტომ ღმერთს მორალი არ აქვს ამიტომ ჩვენ გვინდოდა ყოფილიყავით ღმერთები ამიტომაც მოვიპარეთ ის მსხლები ეს იყო ჩვენი შინაგანი ნამდვილი სურვილი, ეხა რო უყურებ ამას, რეტროსპექტივად. მაშინ ვერ ვიაზრებდი ამას, ეხა ხვდები ამას. და ეს ცუდი არ არის, კარგია, მაგრამ სანამ არ გამოისწორე ბუნება და სანამ ცოდვის ამ ბოროტებების ინერციები მუშაობენ შენში, მაშინ რო იქცევი ასე, მაშინ ვარდები ბოროტებაში და უარესია. ეს არის არალეგიტიმური ღმერთი ხარ მაშინ. მაგრამ ლეგიტიმური ღმერთი შეიძლება გახდე, იმიტომ რომ დაძლიო შენში ეს ცოდვების ინერციები და მაშინ ხდები ღმერთი. იმიტომ იმას აკეთებ, რაც გინდა და მორალი აღარ არის. მაგრამ ეს არ არის გააზრებული აქტი, სადაც გაორება ხდება. ხო, თქვათ მე ვიაზრებ ამ მდგომარეობას და ვიზახი რომ აი ხომ მე აქ თავისუფალი ვიქნები. არამედ რაღაც ერთიანი მდგომარეობა უფრო შენში თავისუფლება მოქმედებს. შეიძლება, მაგრამ კი ბატონო, ნუ ხო აი რო არის ეგეთ გამოთქმა, სადაც სულიწმინდა იქ თავისუფლება ელევთერია ბერძნულად ხო ეს? ანუ კი ბატონო, მაგრამ სულიწმინდა არ გაჰიპნოზებს შენ. შენ ყოველთვის თანამშრომლობ. ანუ მაინც ურთიერთობა. ცხადია, ამიტომ შეიძლება ამიტომ პლურალიზმიც მიიღო სხვადასხვა ძალიან კარგ ადამიანებში, როგორ მოიქცენ ამა თუ იმ შემთხვევაში. არა, არსებობს, მაგრამ შეჯიბრია. შენ შეიძლება უკეთესად გაიგო, ვიღაცამ უარესად გაიგოს. ვიღაცამ აი ძალიან კარგადაა ნადიმში. გადასარევ სადგრძელოებს ამბობენ და გადასარევ ჯელობენ ეროსზე. მაგრამ სოკრატე ყველაზე კარგს იტყვის. ისინი ჭეშმარიტებას ამბობენ სხვაივით, მაგრამ ეს კიდევ უფრო ღრმად იტყვის რაღაცას. ამიტომ ამ სიღრმეს კი ბოლო არ აქვს. არ ეგეთი მაგალითი ნუ ეს ცოტა ძალიან გავათეოლოგიურეთ მეგონი ასე მინდოდა რომ მეჩვენებიან რომ ქრისტიანობაში აი მორალის გადალახვის ლოგიკა არის რაღაცა რომ რჯული უქმდება და იწყება რაღაც ახალი ტიპის ცხოვრება რაც ქვია თავისუფლების რჯული აი ამიტომ ეს ახალი ეპოქა აი ამ დონეზე არის განსახილველი და არა ის რომ პოლიტიკურად რაღაცა ბუნებაში რაღაცა უცებ ბაც და შეიცვალა არაფერი გაგირთულდა საქმე. აქამდე კაი კაცი იყავი რომ იმ დადგენილ მორალს ასრულებდი. ეხლა კიდე უცებ აღარ იცი კაი კაცი ხარ თუ არა. შეიძლება ასრულებ მოსაზრჯულს და ფიქრობდე რომ იგივე გარეწარი რაც აქამდე ვიყავდა, შე უფრო მეტი გარეწარი, იმიტომ რომ არც უკვირდები რას ვაკეთებ. და შეიძლება ვაზიანებ ჩემ ურთიერთობას სხვა ადამიანებთან სამყაროსთან რომ რჯულის ისა ვარ დამცველი. შეიძლება არ უნდა დამეცვა ეს რჯული რაღაც მომენტში გადამეხვია და უკეთესი რაღაცა შედეგი მიმეღო, ადამიანი გადამერჩინა ამითი. საკუთარ თავს მეტი შეკითხვები დაუსვა და უკვე აღარ გაქვს შენ რაღაცა ისე მყარი რაღაცა მისასადაგებელი ქცევების სისტემა რომელიც აქამდე თავი ქუჩი ქონდა თუ მიესადაგებდი კარგი საერთო რაღაცაზე ხوار მიიღოს ეს ხوار მიზანი ყველა ადამიანმა ისე ღმერთო შევიდეს როგორც არის ჩაგებული მაშინ რაღაცა საერთოზე მივალ და მაშინ ის გამოდის კი ბატონო მე ქრისტიანულ ამ მოდელში არ არის თავისუფლება, არ არის როგორ თქვა გააბსოლუტურებული და ავტონომიური ჭეშმარიტებისაგან. თავისუფლება ჭეშმარიტება რაც ერთად არის. ამიტომ რახან ჭეშმარიტება იქ უკვე მიმართულებაცა გაქვს და არა ნებისმიერობა. მაგრამ ეს მიმართულებაში არ არის ბოლო. ეგ არის განსხვავება. აქტი არის თავისუფლება და არა ბოლო წესი. აქტი არის თავისუფალი, ეს აქტი არის დაკავშირებული ჭეშმარიტებასთან, ცნოთ ჭეშმარიტება და გაგათავისუფლება, მაგრამ ეს ჭეშმარიტება უსასრულო რახან არის, ამიტომ ეს აქტი არა ამოწურვადი.
ეს ძალიან საინტერესოა, ცნებებზეა მაინც ქრისტიანობა, ამიტომ რომ მიმართულება აქვს ქრისტიანობას, ეს ნებისმიერობა არ არის ქრისტიანული თავისუფლება, იმიტომ რომ ცნებებია ეგ. ცნება მაინც გითითებს რაღაცას, ანუ რაციონალურია, ეს ლოგოსურია, უბრალოდ ხო, რაციო, ლოგოსი, ერთი სიტყვა, აქაა ლოგოსური, რომ რაღაც ეს იცი რომ პატიება, დაუშვათ არაშურიძიებანი პატიება ბოლო და ეს არის მიმართულება. იცი რომ ამ პატიებას იმდენი ნიუანსი აქვს და იმდენი სიღრმეები, რომ იქ კი ბატონო, იქ ძალიან დიდი გზა არის. მაგრამ მიმართულება ის არის და არაშურიძიება, არა რაღაცა. ამიტომ ისი რომ იცი საითკენ არის ეს უსასრულობა. ამ გამოდის რომ ქრისტიანობა რაციონალური არის. შეგიძლია გზნობაზე კი არ დაიყვანო ეს. არამედ გაარაციონალურა. აი ეს მცნებები ხო ლოგოსურია, რაციონალურია. ამიტომ შენ იცი რომ აი აქ მე გადაუხვიე სინამდვილეს თავისუფლებას, ჭეშმარიტებას, თავისუფლება თუ ინტიმურად ასე კავშირშია. ამიტომ რომ მე ამ ცნებებს გადაუხვიე. ამ გამოდის უნდა დარჩა ქრისტიანობაში მაინც მიუხედავად იმისა, რომ ეს რჯული გაუქმდა მოსეზრჯული, მაგრამ უნდა დარჩა, იმიტომ რომ უნდა ახლავს მცნებებს. ჭეშმარიტება იმპერატიულია და ქრისტიანობას არ გაუქმებია ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გამოხატულია მცნებებში. ანუ იქ თუ არის რომ კი ბატონო ქმარმა თუ ცოლს უღალატა მაგალითად ეს მრუშობად ითვლება, მაგრამ ქრისტიანობამ გაართულა ეს უფრო და აი თუ ავხორცად გახედე ის არის მრუშობა და გამოდის შეიძლება ცოლს არ უღალატო, მაგრამ მაინც მრუში იყო და ასეთი რაღაც მიმართულება ამიტომ აქვს. უფრო გართულდა, ხო? ფაქტობრივად ქრისტიანობამ გააკეთა ეგეთი პარადოქსი, რომ დაგიდო ისეთი მცნებები, რომელზეც აპრიორი გითხრა, რომ შენ ვერ გააკეთებ ამ მცნებებს. და მაგრამ ვერ გააკეთებ. თამასა ისეთი მაღალიაცია, რომ გითხრა, რომ შენ ვერ გააკეთებ ამ მცნებებს, მაგრამ ეგრეც უნდა იყოს, რომ ვერ გააკეთებ. ჩემთან ერთად გააკეთებ. ანუ თვითონ ეს ლოგოსი ეუნება განკაცების იდეა ეს არის, რომ ჩემთან ერთად გააკეთებ და უჩემოდ ვერ გააკეთებ. ესე მომენტი. გამოდის ქრისტიანობა აპრიორი სინერგიული მოდელი არის. და არა ინდივიდუალისტური. ხო ეს საინტერესოა შემდეგ გავცადე ეს თეორია რომ რაციო, სურვილი და მორალი კავშირში ეს დიდი ტრადიცია არის პლატონი ქრისტიანობა ეს ერთი დიდი ხედვაში მსგავსნი არიან რომ რაციო რაც არის ჭეშმარიტი და რომ ჭეშმარიტის მიმართ სურვილიც უნდა მქონდეს და ეს ბუნებრივია რომ ჭეშმარიტი მინდა ეს რაღაცა გაყვა ევროპულ ფილოსოფიურ ტრადიციას, აი დეკარტესაა ეგეთი რაღაცა. საიდან იბადება ამორალური საქციელი, ცოდვა მაგალითად, საიდან იბადება? საიდან და როცა მე ცხადად და ნათლად რაღაცას არ ვხედავ. მე თუ ცხადად და ნათლად ვხედავ რაღაცას, მაშინ მე სურვილიც მიჩნდება რომ ის გავაკეთო. ძალიან გავს პლატონს დეკარტე ამ შემთხვევაში. მაგრამ როცა მე ცხადად და ნათლად არ ვხედავ და მაშინ ვიყენებ ნებას, მაშინ მე ნებას ავად ვიყენებ ჯერ. ანუ ნება უნდა იყოს დაკავშირებული აუცილებლად ცხადად და ნათლად დანახვასთან, ნუ ჭეშმარიტებასთან. თუ ნება აცთა ჭეშმარიტებას, დეკარტე ჭეშმარიტებას უწოდებს ცხადად და ნათლად დანახულს. აი როცა ცდება ჭეშმარიტება ნება ჩემი ცხადად და ნათლად დანახულს, მაშინ მე ამ ნებას ავად ვიყენებ. და ცხადად და ნათლად თუ დავინახე, მაშინ მე ნების ჩართვაც კი არ მჭირდება, თავისთავად ჩაერთვება ეს ნება, იმიტომ რომ ჭეშმარიტება სასურველია ისედაც. ნება ირთვება იქ როგორც არ ვიცი, ავტომატურად ასე ვთქვათ. თუ ეს სიტყვები დეკარტესი არა, მაგრამ თავისით რაღაცა, აი ბუნებრივად, ჯობია ასე ვთქვათ, ბუნებრივად ირთვება ნებაც იქ, სადაც ცხადი და ნათელი ხედვაა. მე რო კითხულობ რაღაცა მე რო უყურებ რაღაც რეკლამას, სადაც მსახიობი აკეთებს ამა თუ იმ პროდუქტის ცნობილი მსახიობი აკეთებს ამა თუ იმ პროდუქტის რეკლამას და მომინდება ვიყიდო. დეკარტე იტყვის, შენ ავად იყენებ შენს ნებას. იმიტომ ჯერ ხო არის ცხადანათლად ის პროდუქტი რო კაია. რაზე აფუძნებ იმ კარგ პროდუქტობას? იმიტომ რომ შენი საყვარელი მსახიობი უკეთებს რეკლამას? ეს ხო არ არის კრიტერიუმი. მოდი იფიქრე, მოდი წაიკითხე ამ პროდუქტზე, იმ პროდუქტზე და მე რო წავიკითხო სხვადასხვა პროდუქტზე, ვიტყვი რომ კი ბატონო ის მსახიობი უკეთებს რეკლამას, მაგრამ მე ამას ვიყიდი მაინც, იმიტომ რომ ხედავ რომ ობიექტურად ეს ჯობია, ვიდრე ის და ცხადანათლად ხედავ. მაშინ ჩემი გადაწყვეტილება, ჩემი ნება არ არის ავად გამოყენებული. პირიქით, ის ნება ასა ორგანულად, ბუნებრივად დაუკავშირდა ჩემი ერთ ცხადანათლად დანახულ უმჯობესობას ამ სხვა პროდუქტის ისი კონკურენტი პროდუქტის შეიძლება. მაგ შემთხვევაშიც გონება ამას. კი, ხო, ამიტომ დეკარტეს ტრადიციაც აი გავს პლატონის, არისტოტელეს, ქრისტიანობის ტრადიციას, სადაც იცი რომ აი მე რაც არ უნდა გძნობა მეუნეოდეს რომ შური იძიე მაგალითად და აი ყველაფრით მიყო ჩართული, ვიცი რომ ცნებაში ეს არ არის ასე. ამიტომ მე მაინც დაუპირისპირდი ვიცი რომ ცდები ახლა. შური ძიება რომ მინდა ასე ძალუმად, ხო რაღაც.
მაგრამ გამოჩნდა მე ახალი თეორიებია ემპირიცისტების, დევიდ ჰიუმთან, მაგალითად დევიდ ჰიუმი ამბობს, რომ არაფერიც არანაირი რაციონალობა სამყაროში არის მარტო ის რაც ხდება და არაფერი რაციონალური პრინციპით მე მოვაგვარო რაღაცა რომ რაციონალობაში არანაირად არ დევს мотивация. რაციონალობა მარტო მეუბნება რა ხდება. რაციონალობამ არ შეიძლება მითხრას რა უნდა ხდებოდეს. შეუძლია აზროვნება, ლოგიკური აზროვნება мотиваტორი არ არის. ლოგიკური აზროვნება მეუბნება რა ხდება და რა უნდა ხდებოდეს, ლოგიკური აზროვნება ვერ მეტყვის. ამიტომ მორალი დევიდ ჰიუმთან არის აგებული მთლიანად გრძნობელობაზე. არანაირ მცნებაზე, არანაირ დიალექტიკაზე, მარტო გრძნობელობაზე. რაც გრძნობაა, მორალური გრძნობაა. აი, დაახლოებით ესეთი ეს სხვა მაგალითია, ადამ სმიტის მაგალითია, რომელიც ჰიუმის ტრადიციაშია. ადამ სმიტიც ამბობს, რომ მორალი არის სენტიმენტი და არა რაციო. აი, მაგალითად, ძაღლი რომ მოკვდებაო და სხვა ძაღლები მოწყენილები რო არიან მის გარშემო. აი, ეგეთი რაღაცაა მორალიო. ან ცხენი რო არ დააბიჯებს დაუშვათ დავარდნილ კაცო. ეს ცხოველებშიც არის ეს სენტიმენტიო და ადამიანებშიც არის სენტიმენტი უფრო განვითარებულიო. დევიდ ჰიუმი იმას ამბობს, რომ შენ ვერ დაადანაშაულებ დაუშვათ შეიძლება 3 წლის ბავშვი დაადანაშაულო იმაში, რომ უთხრა 3 წლის ბავშვს, რომ შენ თითიც გაგიჭრიან მაგალითად და გეტკინება. მაგრამ აი თითს თუ გაგიჭრიან, ამითი გვატემალაში არ მოხდება ცუნამი და მილიონი ადამიანი არ დაიტბორება. მათ შორის შენნაირი პატარა ბავშვებიც. და 3 წლის ბავშვი იყოს, არ მინდა თითი რომ გამიჭრა, დაიტბოროს. შეიძლება ამ ბავშვს ეს ბავშვი დავადანაშაულოთ? არა, მას სენტიმენტი ამ დონეზეა განვითარებული მარტო. და დაიტბოროს მე რა მას არ უნდა თითი გაუჭრან სავსებით შესაძლებელია სავსებით დასაშვებია და ვერავინ ვერ დაადანაშაულებს ამ ბავშვს უბრალოდ რომ გაიზრდება ეს ბავშვი მე უფრო განვითარდება ეს სენტიმენტი და მიხვდება კაი ერთი თითი რა არის იოც დავიდებ მე და იქ ამდენი ჩემნაირი ბავშვი იქნება რაღაც უკვე ეს არ არის მოვალეობა ესეც სენტიმენტია არანაირად მოვალეობას ეს ბავშვი არ იგრძნობს თინეიჯერი იყოს დაუშვათ თუნდაც და თითი კი არა გამიჭროთ მომჭერით თითი კაცო რას ლაპარაკობთ რაზეა ლაპარაკი ეს უფრო განვითარებული სენტიმენტია კიდე მაგრამ სენტიმენტია და არა მოვალეობა არანაირად ის უბრალოდ განიცდის რომ წარმოიდგენს სხვადყოფნის ნიჭი ასე ვთქვათ რომ წარმოიდგენს როგორ დაიტანჯებიან დატბორილი ადამიანები რა საშნელი აპოკალიფსი იქნება რა თქმა უნდა ჩემი თითი არ ღირს ამათ და კი ბატონო მაგრამ სენტიმენტი და არანაირი მოვალეობა ანუ დევიდ ჰიუმის იდეა არის რომ მორალი არის სენტიმენტი და მეტი არაფერი აი ამას არის რომ დაუპირისპირდა და ემანუელ კანტი დევიდ ჰიუმის ამ თეორიას და ემანუელ კანტს უნდა რომ აღადგინოს მორალის რაციონალობა და ამიტომაც იგონებს საპირისპიროდ დევიდ ჰიუმისგან აი ამ თავის მორალურ თეორიასაც ფიქრობს რომ პირიქით უნდა იყოს არის ის სივრცე სადაც შეიძლება მე თავისუფალი ვიყო იმიტომ რომ რაც არის იქ ყველაფერი ხდება აუცილებლობით მაგრამ მე თუ ჩემ თავს უკანონებ რაღაცას რაც არ არის მაგრამ რასაც მე მივახციე ჩემი ლოგიკური მსჯელობის პროცესით რომ ეს ასე უნდა იყოს აი ის თუ დავიკანონე მე თავისუფლად მაშინ ვარ ნამდვილად თავისუფალი იმიტომ აღარ ვემორჩილები არის სამყაროს ანუ ფენომენურ სამყაროს იმ სამყაროს რაც აი როგორც აუცილებლობით ხდება ყველაფერი ფიზიკური კანონებით მაგრამ მე ჩემ თავს დაუკანონე რაღაცა რაც ფიზიკური კანონებში არ ხდება ამიტომ მე გამოვედი ფენომენური სამყაროდან ამ დაკანონებით თვით დაკანონებით ჩემი თავისუფალნები და მე ვარ თავისუფალი ამდენად ამ ფენომენური კანონებისგან უბრალოდ შეიძლება ვიყო თავისუფალი ის რასაც მე მივახციე ჩემი მსჯელობით სოკრატული მეთოდით როგორც კანტი იტყო და მაშინ ის სიცხადე და ეს მეთოდი ასეთია რომ მე უნდა ვიფიქრო ის წესი რითიც მე ვიქცევი და რაც მიმაჩნია სწორი მინდა თუ არა გახდეს საყოველთაო კანონი მთელი კაცობრიობისთვის ყველა დროისთვის უნივერსალური კანონი მინდა უნივერსალურად მინდა იქცეს ის კანონი და თუ მე კეთილი სინდისით ვამბობ რომ კი მინდა რომ ეს კანონი უნივერსალური გახდეს და შეიძლება ეს კანონი უნივერსალური გახდეს ესე იგი ეს კანონი არის კატეგორიული იმპერატივი უკვე ეს კანონი არაა ჩვეულებრივი მარტო ჩემი კანონი ეს არის თარგმანებადი მთელი კაცობრიობისთვის და ყველასთვის გასაგები არის მე რაღაც ვარსკვლავი აღმოაჩინე ზნეობრივ სივრცეში კანტის სიტყვები ხო ორი რამე მაკვირვებს ვარსკვლავით მოჭედილიცა და ზნეობრივი კანონები ჩემი ზნეობრივი კანონი ჩემში ეს კანონი აღმოსაჩენია როგორც ვარსკვლავები აღმოსაჩენი და არა შექმნადი ჩვენგან ასევე ზნეობრივი წესები კანონები აღმოჩენადია ჩვენში და რომ აღმოაჩინე ეს კანონები და ვიკანონებ მათ
თავისუფალინებით. აი მაშინ ვარ ნამდვილად თავისუფალი. არა მაშინ, როცა გატაცებული ვარ სხვადასხვა ინერციებით. ანუ კანტმა გაარაციონალურა მორალი. თუმცა კანტთან ესეთი მომენტია, რომ გაგლიჯა მორალი სურვილისაგან. მე შეიძლება არც მინდოდეს კატეგორიული იმპერატივის სურვილის კატეგორია არა, ესა მოვალეობითი კატეგორია. მე შეიძლება არც მინდოდეს ამის გაკეთება, მაგრამ ვიცი რომ უნდა გაკეთდეს. აი ხამს რომ გაკეთდეს, ასე ვთქვათ. და მეტიც იქ სადაც სურვილი არის მირეული ამ ხამსთან, ამ უნდასთან, მორალურ ვალდებულებასთან, ის თლად მორალურ საქციელად შეიძლება არ ჩაითვალოს. პირიქით, ყველაზე მორალური ის საქციელია, როცა არანაირი სურვილი იქ არ არის. ყველაზე მეტად არ გინდა ის გააკეთო, მაგრამ მაინც აკეთებ. აი მაშინ გაბწყინდება როგორც ყველაზე ძვირფასი ქვა ეს შენი მორალური ქმედება. იმიტომ შენ გააკეთე სუსტად იმისთვის, მარტო კატეგორიული იმპერატივისთვის და არანაირი სხვა მინარევი არ იყო. ეს თვითმკმარი იყო შენი მორალური ქმედება. ამიტომ კანტთან აღარ არის დაკავშირებული მორალური ქმედება ბედნიერებასთან. შენი მიზანი ბედნიერება არ არის კანტისთვის. შენი მიზანი არის შენ იყო ღირსეული. ღირსი იყო ბედნიერების და არა ბედნიერი. იმიტომ მორალი არ გაბედნიერებს. განსხვავებით პლატონისგან, არისტოტელესგან, ქრისტიანობისგან, რომელიც გეუბნება ცნებებს თუ შეასრულებ, ასე ახლა ამ თავისუფალი რჯულით თუ იქნები, მაშინ ბედნიერიც იქნები, ნეტარი იქნები. ესეთი რაღაც აღარ არის კანტთან. კანტთან შენ უნდა იყო ღირსი ბედნიერების და არა ბედნიერი. გერმანულად ასე არის Glückwürdigkeit. Glückwürdigkeit არის ღირსყოფა ბედნიერების. რომ შენ ბედნიერის ღირს ხარ და არა Glückseligkeit. Glückseligkeit არის რომ ბედნიერი ხარ უკვე აქტუალურად. ანუ Glückseligkeit არ უნდა იყოს შენი მიზანი, Glückwürdigkeit უნდა იყოს შენი მიზანი, რომ შენ ხარ მისწრაფებული რომ იყო ღირსი ბედნიერების. რახან კანტი ქრისტიანია, ამბობს რომ ღმერთი ამ აქტუალურ ბედნიერებასაც მოგცემს თუ ღირსი იქნება ბედნიერების, ოღონდ სიკვდილის მერე მარტო. სიცოცხლეში არა. სიცოცხლეში უნდა იცხოვრო ჰეროიკული ცხოვრებით, უარი თქვა ბედნიერებაზე და იყო ბოლომდე ჰეროიკული. სახიფათოა. მორალური ჩვევა, შენ თუ იტყვი მე უკვე მორალური ჩვევა მაქვს, სახიფათოა, იმიტომ რომ მატყუ არა შეიძლება იყოს ჩვევა. ყოველთვის უნდა იცოდე მე цаრიელი ვარ ამ მორალური ქმედების წინაშე, არაფერი მანამდე არ მაქვს, ბაგაჟი არ მაქვს, რაც არ უნდა დიდი მორალური საქმეები აქამდე მიკეთებია, ეხლა ისევ იგივე ამოცანის წინაშე აღმოჩნდი, ისევ ჰეროიკულად უნდა გავაკეთო იგივე მორალური ქმედება. არანაირი ჩვევა არ მივითარდება. ხასიათის ჩამოყალიბებაზე ლაპარაკობს, მაგრამ ისე არა, ეს არ არის მისთვის ასე მნიშვნელოვანი. ისიც თავარია, შენ ყოველთვის იყო გაფაციცებული, რომ ყოველთვის დაიცვა კატეგორიული იმპერატივი. და შენ რო შეეჩვიო ამ კატეგორიული იმპერატივის დაცვას და უკვე ისე აკეთებ მორალურ ქმედებას, რომ შენ მარცხენა ხელმა არ იცის, რას აკეთებს მარჯვენა ხელი, ეს რაღაცა კანტთან არ არის. ანუ შენ გამუდმებულ ბრძოლაში ხარ. ძალიან ჰეროიკულია კანტი. აი რაც ცეცხლოვანი. და გარკვეულ რაც თქოს ისეთი განცდა გაქვს, რომ უფრო სერიოზულიც არის ვიდრე პლატონი და არისტოტელე. მე რომ უფრო მართალი, მაგრამ უფრო სერიოზული. უფრო მორალური, უფრო სერიოზული, უფრო რაღაცა ისეთი, მაგრამ არ ვამბობ უფრო მართალი. ხო, შეიძლება პლატონის უფრო ჯანსაღი ამბობს, რომ ეგრე არ არის, მე თუ მიყვარდება უბრალოდ ეს რომ ხედავ რომ კარგია და რაღაცა და ჩემი ეროსის ნაწილი ხდება, ჩემი ბუნების ნაწილი ხდება ამის კეთება და მიხარია უკვე ამას რომ ვაკეთებ და ეს ჩემი როგორ თქვა არსება გახდა ჩემი. სურვილი არ არის, კანტთან სურვილები დაკავშირებულია ფენომენურ სამყაროსთან მარტო. და პლატონი ამბობს რომ არ არსებობს მეტაფიზიკური სურვილებიც, ანუ ისეთი კანტი რაც ნუმენურს დაარქმევდა, არა ფენომენურს, პლატონი ამბობს ესეთი სურვილები შეიძლება გაათავისუფლოს შენში მეტაფიზიკური არა ემპირიული რეალობების მიმართ. და მაშინ ხარ ჯანსაღი და კანტთან ესეთი მოდელი არ არის. ამიტომ კანტი არის რაღაცა ჰეროიკულ უნუგეშობაში. შენ ამ ქვეყანაში რო ცხოვრობ, ჰეროიკულად უნუგეშოთ უნდა იცხოვრო, როგორც ღირსმა ბედნიერების და არა ბედნიერმა. სულ მარხვაზე ხარ კანტთან, ხო? მაგრამ რაც ეს ხდება, რაც ხო, რაც პროცესში არ გაგიხარ. ნუ ლაპარაკობს ზნეობრივ გზნობაზე, ხანდახან ლაპარაკობს, მაგრამ ეს არ არის მისთვის არ არის ეს ამას არ უნდა დაეყნო. შენ უნდა დაეყნო ყოველთვის რომ ვალდებულება უნდა შეასრულო და უხარია რომ ეს ვალდებულებას მიაგნო როგორც ღვთიურს რაღაცას. აი ეს თავისთავად მნიშვნელოვანია და ეს კი ახარებს. აი მე ვეხები ღმერთს ამ შემთხვევაში, მაგრამ ღმერთს არა ასე ლოცვაში პიროვნულ ღმერთს კი არა, რაღაც ღვთიურს. აი რაღაც ნამდვილად მაგრად ღვთიურს ვეხები, როცა მოვალეობა შევიცანი და ეს ღვთიური მე ხდის გარკვეული აზრით
ღირსეულს და თავისუფალს ფენომენური სამყაროსგან. ფენომენურ სამყაროში დაუშვათ მე მინდა დავიძინო ვარ დაუშვათ გუშაგი ქალაქის და მინდა ერთხელ მაინც ცხოვრებაში არ უდარაჯო ქალაქს. ამდენი გუშაგი იყო, ისინი იძინებენ ყოველ მეორე გუშაგობისას და ერთხელ ცხოვრებაში რა მოხდა მეც დავიძინო. მაგრამ კატეგორიულ იმპერატივში შეიძლება რომ ერთხელ მაინც დავიძინო, არა, კატეგორიულ იმპერატივში მეუბნება არც ერთხელ არ უნდა დაიძინო. ნუ ისე უნდა დავდგე ჰეროიკულად და არ დავიძინო, რაც უნდა მეძინებოდეს. ბედნიერი შენ არც კი სვავ შეკითხვას ბედნიერი ვარ თუ არა, შენ თქვა მე ვარ ღირსი ბედნიერების, კი ბატონო, იმითი რომ მე კარგი ადამიანი ვარ, ღირსი ვარ ბედნიერების. ის გუშაგები ვინც იძინებდნენ, უფრო გამოძინებული თვალები აქვს და უფრო კარგად არიან და ანეკდოტებს უფრო კარგად ყვებიან და უფრო სასიამოვნოა მათთან ურთიერთობა ვიდრე ჩემთან გამოუძინართან და თვალებს ჩაბნელებულთან, მაგრამ მე ვგზნობ რომ ისინი არ არიან ბედნიერების ღირსი, მე ვარ ბედნიერების ღირსი. ბატონო? აი გავაკეთე ხო არც კი ამაყობ შენი თავით არც ამაყობ უნდა გაკეთებინო მორჩა. ხო. არა რა სამაყო რა არის ის გააკეთე რაც უნდა გაკეთებინო. როგორც კანტი თვითონ ყოველდღიურად გამოდიოდა და ერთ წრეს არტყავდა კიონისბერგს და ხალხი საათებს ასწორებდა კანტის გამოსვლით. აიძულებდა თავისუფლად მე ეს უნდა შევასრულო. ყოველ ახალ ჯერზე შენ ხელახალ უნდა შეასრულო. ანუ შენ ჩვევას არ შენ ვერ დაეყნობი რამე ჩვევას. კანტი გეუბნება რომ ყოველთვის გაფაციცებული იყავი. ძალიან პროტესტანტული არის. აი პროტესტანტებს აქვთ ეგეთი რაღაცა, რომ ახსარება არ აქვს პროტესტანტებს. არც როგორც კათოლიკებს და მართლმადიდებლებს და ამიტომ პროტესტანტი არასდროს არ არის ის პროტესტანტმა როდის აპატიამაც ღმერთმა, ამიტომ სულ დაძაბულობაშია და სულ ბრალის შეგრძნებაშია და ეს ბრალის შეგრძნება არის გარკვეული აზრით ზამბარა, რომ ცუდი საქმე არ ჩაიდინოს. და მთელი ცხოვრება ცხოვრობს ამ ბრალის შეგრძნებას და ამით არის სულ გაფაციცებული. ამ სამყაროში დაივიწყე კმაყოფილება. და ესაა ძალიან გმირული ნაბიჯი. შენ თუ გადადგავ ნაბიჯი, აი ბარათაშვილი აკეთებს ამას. ბარათაშვილის მერანი აი ესაა. ძალიან კანტიანურია, შეიძლება ეს გაიგო სოლომონ დოდაშვილისგან. ბარათაშვილის მერანი არის, მე გავხდი კანტიანური ადამიანი. არ მინდა არანაირი ნუგეში. აი მე იმ გზაზე დავდექი, სადაც ნუგეშზე აპრიორი უარი ვთქვი და რაც გინდა იყოს. ამიტომ მეტის დასრულობა ახლავს კანტიანურ მიდგომას, სოფხედულობას. მე არ მეტის დასრულობა და სერიოზულობა ნაკლებად ნაივური არის შეიძლება, მაგრამ მე არ ამის გამო რომ ის უფრო მართალია ვიდრე პლატონი და არისტოტელე. თუ ბედნიერება არის, მაშინ განავის ეკადემიის არც უბედურება არის და სადღაც შუაში. კი, რა თქმა უნდა უბედურება არ არის ასეთანის ადამიანი ვინც ბედნიერებაზე აპრიორი ვერ თქვა, მას ვერც ერთი წყევლა იმას ვერ შეაშინებს. კირკეგორს აქვს ყველაზე ძლიერი სკანდინავური მითოლოგიაში არისო, ყველაზე ძლიერი აბჯარიო არისო, ცრემლით შეკერილი აბჯარიო. იმიტომ უკვე ცრემლითაა შეკერილი და რაღა აკატირებს. რეალურად გამბუდის სადღაც რო შეხედო ადამიანი ჩვეულებრივ თუ ხამბედნიერია და ხამობედურია, ის ყოველთვის სადღაც შუაშია რაღაცა განსაკუთრებულად ბალანსის გამოდის თავის. ხო შეიძლება ასე თქვა. აი მაგრამ აი ეს კანტის ესეთი ჰეროიკული მიდგომა მაგალითად ჩათვალა რომ მაგალითად ნიჩეს რეაქცია კანტზე იყო რომ კანტი არის გიჟი რაღაც კიონისბერგელი ჩინელიო ამბობს. რაცა როგორ შეიძლება ესეთი ნორმალური იყოს ეგეთი მიდგომა ადამიანის მიმართ? აი ნიჩე ამბობს სისულელეა ესეთი რაღაც ეს კატეგორიული იმპერატივი თრგუნავს ადამიანს. ის უბედურდება, არ შეიძლება ადამიანის modus vivendi იყოს უბედურება. ამიტომ ნიჩე ამბობს არ არის არასწორი მოდელია, საერთოდ რაციონალობაზე აგებული მორალი და რაციონალობის ასე გაფეტიშება არასწორია. ეს ადამიანი არ არის რაციონალობა, ადამიანია ნებელობა. და ადამიანის ნებელობა არის, უნდა გამოხატოს ეს ნებელობა და ნება ძალაუფლებისკენ არის ჩვენი ბუნება. და რაციონალობა ნიჩე ასე უპირისპირდება მთელ ამ რაციონალურ ტრადიციას, რაციონალობა არის მოგონილი სუსტი ადამიანების მიერ, ვისაც სიცოცხლის ეშინია და იკეტება მორალინი აქვთ დალეული, როგორც საწამლავი და მორალინ დალეულები მოწამლულები ცხოვრობენ და სხვებსაც წამლავენ. და პირიქით, შენი ნამდვილი ცხოვრება ისე კი არა დაპირისპირება შენ სურვილთან, შენი სურვილის შესრულება უნდა იყოს შენი ნამდვილი ცხოვრება. შენ ბედნიერი უნდა იყო შენ ცხოვრებაში. ძალიან საინტერესოა, რომ ნიჩე აპირისპირებს ზარატუსტრას და იესოს ფარისევლებთან. ფარისევლები არიან კეთილები
და ნიჩე ზარატუსტრა და იესო კი არ არიან კეთილები, ისინი უპირისპირდებიან კეთილებს. კეთილნი არიან ისინი, იმიტომ რომ ისინი ცხოვრობენ რაღაცა წარწერებით. აი ეს მცნება, ის მცნება, ეს მცნება და ეს წარწერები ჩამოკიდებული აქვს და ამის მიხედვით არიან ამ ფიცრების ქვეშ ცხოვრობენ. ამ ფიცრებზე წაწერილი რაღაც ნორმები. და ქრისტიანი არ ღვევს ამ ნორმებს. ამას გძნობს ნიჩე, რომ ქრისტიანობაში ეს ნორმების დარღვევაზეა ლაპარაკი. ზარატუსტრაც არ ღვევს ამ ნორმებს. ესე იგი ქრისტე და ზარატუსტრა, იესო და ზარატუსტრა არიან ძმები ამ შემთხვევაში ფარისევლების წინააღმდეგ საერთო ფრონტით არიან, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, არ აიგივებს ზარატუსტრას და ნიჩე იესოს, მაგრამ ამაში ერთმანეთს გვანან ძალიან. აი ესეთი ანუ ნიჩეს კრიტიკა შეიძლება მთლიანობაში ყველა ასპექტში არ მიიღო, მაგრამ გარკვეული აზრით რაღაცას ხედავს, რომ კანტი ისე არ აკეთებს სწორს. წირავს ადამიანს რაღაცა ტიპის ცხოვრებაზე, რაც არ შეიძლება ნორმალური ცხოვრება იყოს. ანუ რეაქცია ძალიან ჯანსაღია გარკვეული აზრით ნიჩეს. მე არ ვამბობ ყველაფერი მიიღო ნიჩეს და ნიჩეს გენეალოგია მორალის არის, რომ მორალი მოიგონეს სუსტებმა ძლიერების და შემოქმედების წინააღმდეგ. მაგრამ ნიჩეს კრიტიკაში არის დიდი სიბრძნე იმაში, რომ ბევრი ადამიანი მართლა ამიტომ იყენებს მორალს, რომ სიცოცხლის ეშინია. მართლა მორალს აფარებს თავს და მორალისტვის კი არ უნდა, არამედ ამით ფარავს რაღაცა ძალიან სულმოკლე, ძალიან რაღაცა გულნამცეცა, ცუდ რაღაც ვნებებს და სურვილებს, რომელიც ფუთფუთებენ ამ მორალის ფარდის უკან. აი ესეთი მოგვიყანე ხოლმე მაგალითად სკოლის წიგნში შევიყვანოთ ეს მაჰათმა განდიზე არის ეგეთი მაგალითი, რომ მივიდნენ მაჰათმა განდისთან ეს ბრიტანელი ინდოელი მუშები ფაბრიკის და უთხრეს რომ აი ძალიან ჩაგრავენო ეს ბრიტანელი მეპატრონეებიო, სამუშაო დღე გვაქვს რაღაცა 14 საათი თუ რაღაცაო და მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვითმენთო, იმიტომ რომ თქვენ ხო იქადაგეთო სატიაგრაჰას პრინციპი რომ არ დაუპირისპირდეთო, აი ჩვენ სატიაგრაჰას ვიცავთო და ხო სწორად ვიქცევითო და მაგათმა განვიხა ეხლავე აიღეთ ტრანსპარანტებიო, ქვებიცო, წადით მიტინგზეო, ჩაამტრიეთ ეს თქვენი ფაბრიკის შუშებიო და დაიცავით თქვენი უფლებები, რას ქვიაო. იმიტომ რომ თქვენ სატიაგრაჰას პრინციპითო იმართლებთო საკუთარ სულმოკლეობასო. ასე შეიძლება მორალითაც გაიმართლო რაღაც თავი და საკუთარი სულმოკლე რაღაცა ძალიან გულნამცეცა ბოროტი რაღაცა საძაგელი პატარა ასე ვთქვათ, რა ვიცი რა, დრაკონჩიკები პატარა აფუთფუთო შენ გულში და გარედან გქონდეს მორალური ისა. მე ვარ ვაპატიე თქვა და სინამდვილეში გულის სიღრმეში აი გინდოდეს რომ საერთოდ ის ადამიანი, რა ვიცი, შუჯერ მოკდეს წამებით მაგალითად. მაგრამ ვაპატიე სიძახი, მაგრამ სინამდვილეში არ გიპატიებია. ერთი ინგლისელი მწერალი ამბობს, ჯობდა დუელში გამოგეძახაო, ვიდრე ეს მთელი ცხოვრება ფუთფუთა შენ გულში ამ ასეთ საშინელ სიძულულსო. დუელი ცუდიაო თავისთავად, მაგრამ დუელი ჯობია ამასო. და რა ხშირად ვარქვევ ჩვენ მორალის სახელებს ეგეთ რაღაცებს. აი ეს ნიჩემ გააუქმა ეს რაციონალური ტრადიცია და ძალიან ნიჩემ ფაქტობრივად დალეწა რაღაც ძველი ფილოსოფია, რომელიც აგებული იყო ჭეშმარიტების რაციონალურ დიალექტიკურ წტომაზე და ახალი სურათი, ახალი სამყარო გააჩინა. და ამ სამყაროში ონტოლოგია რაღაც ეგზორცირებული, გაგდებული. აი ეგზისტენციალიზმის ესაა, რომ ეგზისტენციალიზმში ბუნება უარყოფილია. მე ხა უტრირებას ვაკეთებ, ძალიან დიდი სპექტრი არის ეგზისტენციალიზმის მოაზროვნეებში, მაგრამ ცოტა რა გავამარტივო ასე, რომ ბუნება უარყოფილია, არ არის რაღაცა მეტაფიზიკური სტრუქტურები, რომელიც უნდა აღმოვაჩინოთ. ყველა სტრუქტურის ავტორი მე ვარ, თავისუფლებაში ვქნი ამ სტრუქტურებს, მათ შორის მორალურ სტრუქტურებსაც. აი სარტრს აქვს, რომ დაუშვათ ესა და ეს გმირი ლიტერატურული ნაწარმოების ეს ქალი დარჩა თავის ქმართან, არ ვიცი, ტატიანა ლარინაზე არ ამბობს, სხვა გმირზე ამბობს და ტატიანა ლარინა დარჩა თავის ქმართან, ხო, ევგენი ონეგინში. მაგალითად, არ ვიცი, ძიძია პირიქით მიატოვა თავისი ქმარი და ონისესთან სიყვარული გააბა, იმიტომ რომ ის უყვარდა მართლა და ეგეთი რაღაც. რომელია მართალი? არ არის კრიტერიუმი ეგზისტენციალისტებისთვის. შენ თუ ეს თავისუფალ არჩევანში გააკეთე და შენი შემოქმედება ჩადე იმაში, ის შინაგანი სიმართლეა ამ თავისუფლებით, ამ აქტს. შენ არავის არ დაემორჩილე, საზოგადოებრივ კონვენციებს არ დაემორჩილე და შენ გადადგი ის ნაბიჯი და უღალატე, ასე ვთქვათ, შენ ქმარს, მაგრამ კი არ გიღალატია, სინამდვილეში სწორი ნაბიჯი გადადგი. რო არ გეღალატა და დარჩენილიყავი მასთან, ეს იქნება შენი თავისუფლების მოკლა რაღაცა წესით, რომელსაც არანაირი ონტოლოგიური საფუძველი არ აქვს კულტურაშია მიღებული. ცუდი ადამიანი ხარ, ხდალი ამიტომ. და მეორე ვარიანტი ახლა ტატიანა ლარინამ იმიტომ კი არ მიატოვა თავის ქმარი, რომ ვინმე ეშინოდა, არანაირად არ ეშინოდა. აი დოსტოევსკი აქვს ძალიან კაი სამი სიტყვა
პუშკინზე. და იქ ლაპარაკობს დაწიანალარენზე არაფრიც არ ეშინია. არც რჯულის დარღვევის, არც არაფრის, უბრალოდ არ უნდა აწყინოს ადამიანს მეტი არაფერი და რჩება თავისუფალნებით მასთან. დაწიანალარენასთვის ამას აქვს შინაგანი სიცხადე და ესეც, მაგრამ მათ შორის რომელია ძიძია უფრო კარგი ქალია თუ დაწიანალარენა, მე არ მაქვს კრიტერიუმი, ეს ეგზისტენციალისტები ასე იტყვიან, არ არსებობს კრიტერიუმი. არ არსებობს ობიექტური არბიტრი მათ შორის. ყველაფერი შენ საზღვრა. ნუ მე უფრო იმ ტრადიციაში ვარ, რომელიც იტყვის, რომ 1000 წელი რო ერთად მედიტაციაში იყვნენ ტატიანა ლარინა და ძიძია, 1000 წლის მერე ხანგრძლივი ღრმა მედიტაციის მერე ძიძია იტყვის, პატივსცემ შენს არჩევანს, შენ უფრო დიდი არჩევანი გაკეთე ვიდრე მე. მე მგონი. მე იმიტომ პლატონურ ტრადიციაში ვარ. და არა ამ ტრადიციაში. თუმცა ეგზისტენციალიზმმა გაათავისუფლა ადამიანში აუცილებლობა, რომ შენ იყო შემოქმედი შენი სამყაროს და თავისუფალი იყო და არ იყო დამოკიდებული რაღაც ტრადიციის ინერციებზე და თუნდაც იმ ტრადიციის ინერციაში რაღაცა ჭეშმარიტი იყოს, მე ლაპარაკობ არა ეგზისტენციალიზმზე, იმაზეც, ვისაც წამს რომ ბუნება არსებობს, ის ადამიანის ეგზისტენციალიზმის მერე უკვე ვეღარ იქნება ძველებური შუა საუკუნეების ქრისტიანი. ის იქნება ეგზისტენციალური ქრისტიანი უკვე, რომელიც ყველაფერს გადაამოწმებს, ყველა ინერციას. და არც ერთ ცხოვრების სტილს არ მიიღებს, მანამდე სანამ თვითონ არ მიხვდება, რომ ეს ცხოვრების სტილი მართლა მისაღები არის. არავის არ დაემორჩილება. როგორც ილია ამბობს, ისეთი მორჩილების ამ წამს მარტო, საცა გონება უფალიაო, ჩემი გონება. ბატონო? ყველაფერში არა. ყველაფერში არა. აი დარვინის თუ მორალზე რას როცა ეს ყველაფერი არის და იცი რა ეს კიდე ცალკე საკითხია. ამაზე არ მაქვს ნამუშევარი, ასე რომ ეხლა არ მინდა ამაზე ლაპარაკი. შემიძლია რაღაცები თქვა, მაგრამ ეს არ იქნება როგორ თქვა? არ იქნება სიღრმე არ ექნება ამას. ამიტომ აი დღეს ვითარება, ნუ დასკვნის სახით ცოტა ბევრი გამოვიდა, ბევრი რაღაცა ვლაპარაკებ, მთელი ისტორია და იმდენ ნიუანსია კიდე შიგნით. აი დასკვნის დღეს დაახლოებით ესეთი ვითარებაა, რომ აი ცხოვრობთ ასე ეგზისტენციალიზმის მერას პოსტმოდერნულ სამყაროში, სადაც ბუნება, ეს მეტაფიზიკური სტრუქტურები უკვე გარიყული არის, ყველა ვაკეთებთ საკუთარ არჩევანს ცხოვრების სტილის, არის სხვადასხვა კულტურები და ამავდროულად რომ კულტურების მრავალფეროვნება და გვეშინია ვილაპარაკოთ ამ კულტურებს შორის არბიტრზე, რომელი კულტურა არის უკეთესი და უარესი. და ეს შეიძლება ესეც არ იყოს თლად ჯანსაღი სიტუაცია, როგორც გამოთქვა რო არის celebration of differences, ეს პოსტმოდერნული დღესასწაულობა განსხვავებულობების. დაუშვათ კი ბატონო, იმას ჩადრი ახურავს თავზე, ევროპულ კულტურაში ჩადრი არ ახურავს თავზე. და შევირგოთ ეს და ესეც არის ხა, რახან აღარ არსებობს არბიტრე, ჭეშმარიტება, ყველაფერი იყოს კანონის ფარგლებში ვიდღესასწაულოთ ერთმანეთის განსხვავებულობები. მაგრამ რაღაცა უპასუხებლობა პოზიცია შეიძლება იყოს ეს. ერთ ინგლისელმა მასწავლებელმა ქალმა თქვა, რომ იცით რა, მე ბურკაში რო არის მოსწავლე ჩემს წინ როზისო, არ შემიძლია ლიტერატურის გაკვეთილის ჩატარებაო. მასთანო, იმიტომ რომ მე მიმიკრია უნდა ვნახო, სახის გამომეტყველებაო, რაღაცა რა ემოცია აქვსო და ვერ ხედავ ემოციას და ვითრგუნებიო, იმიტომ რომ ნამდვილად ვიცი, რომ ბურკაში ლიტერატურის გაკვეთილი უფრო დაბალი ხარისხისაა, ვიდრე უბურკოთ. ჩემს სახესაც რო ხედავ, მარტო ჩემი ხმა ესმოდესო, ხო საშინელება იქნება სხვა მოსწავლეებისთვისაც. ამიტომ მე ვთვლიო, რომ მე არ მინდა ჩემს გაკვეთილზე დაუშვა ბურკიანი სტუდენტებიო. იმიტომ კი არა რაღაცა მეწინავდა მე როგორც ლიტერატურის იმაში ვხედავ, რომ ჩემ კულტურაში ეს უკეთესია ვიდრე იმ კულტურაში. გაბედა ამ ქალმა და თქვა. მე ამ შემთხვევაში ლაპარაკობ, რომ შენ რომ გაბედო და თქვა, რომ რაღაცა ერთი კულტურული ფენომენი ჯობია სხვა კულტურულ ფენომენს და ჯობია ის შეიცვალოს ამის მიხედვით, უფრო ლოგოსური არის. და დღეს გეშინია ამის თქმის. იმიტომ რომ არის პოლიტკორექტულობა უფრო მაღლა დადგა ვიდრე ლოგოსი. და არის ამაში ლოგიკა რატო დადგა? იმიტომ რომ იმდენი ბოროტება ჩაიდინა კაცობრიობამ ლოგოსის სახელით, იმდენი ტოტალიტარული რეჟიმები იყო და ლოგოსის სახელით გულაგებში უშვებდა ადამიანს და გაზის კამერებში აღჭობდა, რომ ეშინია უკვე კაცობრიობას ლოგოსის სახელით, აი თუ ახალი რაღაცა მოხდეს, მაგრამ ეს შიში შეიძლება გადაიზარდოს ინდიფერენტიზმში და უპასუხისმგებლობაში. და ყველაფერი ჩაყლაპო და გულის სიღრმეში გრძნობდი რაღაც ისე არ არის რაც ჩავყლაპე. არ დღესასწაულობ სინამდვილეში იმ განსხვავებას, მაგრამ მიწევს რომ მოვითმინო, იმიტომ რომ სხვანაირად აბა რა.
ხო, ამიტომ ძალიან სახიფათო და საინტერესო ვითარება მივიღეთ, იმიტომ ერთის მხრივ მივიღებ ინდიფერენტიზმს და უპასუხისმგებლობას, მეორეს მხრივ არის საფრთხე, რომ ისევ ამ ლოგოსის სახელით შენ ექსპანსია არ განახორციელო სხვაზე. შეიძლება მართალი ხარ შენ და მართლა ობიექტურად სწორი ხარ, მაგრამ ეს ობიექტური სისწორეც თუ დოზირებულად არ მიაწოდე სხვადასხვა კულტურებს, მაშინ იმ კულტურას დათრგუნავ შენი ამ ნათელი ხედვით. მზემ შეიძლება დაგაბრმავოს კიდეც. ანუ მზეც კი დოზირებულად უნდა მიაწოდო რაღაც სხვადასხვა მცენარეებს, რო არ დაჭკნეს ის მცენარე. ამიტომ შეიძლება მიიღო მეორე უკიდურესობა ეს ევროპოცენტრიზმი და კოლონიალიზმი და რაღაც რაც იყო აქამდე, რომ აი შენ არაფერი არ ხარ, მე ვარ ყველაფერი და მიიღე ჩემი და მე შენსაც არ უსმენ. ამიტომ ძალიან რთული ვითარება არის დღეს და ეს საკითხია კიდე სამსჯელო ალბათ და ყველამ და თავის გულში გაატაროს ეს საკითხები. შეგიძლიათ თქვენი შეკითხვები პირველი ვინც დასვას იმას განსაკუთრებული მადლობა პირველ შეკითხვაზე დასვა. რა თქმა უნდა. კი რა თქმა უნდა. გონების ნაწილია და არავითარი გზნობა ამაში მონაწილეობას არ ღებულობს. ძირითად ნაწილში რომ აკადემია ნაწილი გონია მე პირიქით თქვი ესეთი რაღაცა რომ პლატონთან გრძნობა არის დაკავშირებული დიალექტიკასთან. ანუ პლატონის ნოსტალგია რო ახსენ, ნოსტალგია გარკვეული აზრით გრძნობა, ეროსი, ტრფიალება, გრძნობა, ეს ეროსი, ნოსტალგია ცვალებადი ტერმინებია. შეიძლება ერთმანეთთან გავაიგივოთ. ძალიან ფუნდამენტური მდომა რაღაცის. რა შეიძლება მაგათაც შევადარო? აი, დაახლოებით ეგეთი რაღაცა. მუცალი რო ეუნება ალუდას სიზმარში, რო გამოეცხადება სიზმარში და დაძეგით ხელსურჩულებო ლაშქრობით ხმლების ქნევითა. მომბეზდა რა ეს ყველაფერი. აი, ეს ჩემთვის ფასეულობას აღარ წარმოვიდგენთ. აღარ მინდა ეს. მოყირჭდა ჩემთვის. უფრო დიდი სურვილები გამიშვა, უფრო მეტ რაღაცას ხედავ. ეს საერთოდ არაფერი არაა ჩემთვის. ეს რაღაც შურიძიება და მოკლა და რაღაცა. მე გავათავისუფლო ჩემში რაღაც სევდა და ნოსტალგია გაცილებით დიდი რაღაცების მიმართ, ვიდრე შური ვიძიო ვიღაცაზე. აი რაღაც პლატონის ფილოსოფიაც ეგაა, რომ გაათავისუფლო შენ თავში დიდი სევდა იმ განშორებული რაღაც სრულყოფილებების მიმართ. რაც ქრისტიანულ მონასტიციზმშიც გადავიდა მე, რომ აირჩიეს ღვთისთვის მწუხარება, ადგილთა გლოვისათაი რო კითხულობ გრიგოლ ხანძლოში, ეგაა რომ კულტივაცია ნოსტალგიის რაღაც ამაღლებულის და უფრო მეტის მიმართ, ვიდრე რაც ფიზიკური და მატერიალური არის. და ეს გზნობაც არის. მაგრამ ეს რაღაც მეტაფიზიკური გზნობაა პლატონთან. ამიტომ მთელი მისი სკოლა ამას ემსახურება, რომ დაიმუხტონ მისი ეს აკადემიის სტუდენტები აი ამდაგვარი ნოსტალგიით, ამდაგვარი მისწრაფებით მარადიulis მიმართ, მაგრამ არ გაჩერდნენ იქ, ანუ დაბრუნდნენ და მერე ეს მოიტანონ ქალაქში. მაგრამ ამიტომ გზნობას არ აქვს დაცილებული. თუმცა მერე კანტთან ესაა დაცილებული, რა თქმა უნდა. კანტი ამბობს, რომ ეგეთი მეტაფიზიკური გზნობა არის, გზნობა მარტო ფენომენური სამყაროსკენ არის. ამიტომ შენ უნდა გაიგო მარტო, შენ უნდა დააკავშირო მარტო გონებით პრინციპთან ლოგიკურად რომ მიხვდე სოკრატული მეთოდით რა უნდა გააკეთო და იქ რა სურვილი გექნება თუ არ გექნება სურვილი თუ გექნება სურვილი არაფერი კავშირი არ არის შენ შეასრულო ეს და მორჯა. ანუ ულტრა რაციონალისტურად აკეთებს კანტი ამ შემთხვევაში უფრო მეტადაც ვიდრე პლატონი. პლატონის რაციონალისტია, მაგრამ პლატონის ასე ვთქვათ ლუბრიკანტი აქვს ამ რაციონალობას ეროსი. ეს ლუბრიკანტი აღარ აქვს ასე რომ ვთქვათ უხეშად კანტს. დეკარტესთან არის პლატონური მომენტი როგორც გითხარით, ხო? აი ცხადანათლად თუ ხედავ, იქ სურვილის ნებაც მიჩნდება ბუნებრივად. და მე მაშინ გულწრფელად და გულით ვაკეთებ და კარგად ჩემთან ჰარმონიაში ვარ. იმიტომ რომ სურვილი ბუნებრივი და სწორი სურვილი გამიჩნდა თავისთავად, ასე ვთქვათ. და აი შეიძლება მარტო რაციონალური რო აიღო, ცოტა დამახინჯებული სურათი აიღო, რაცა ადამიანი ცოტა სასტიკი მორალის სამყარო აიღო. თუმცა არის ამაში თავისი მიმზიდველობა, იმიტომ რომ შენ არ უნდა ააგო მორალი გრძნობაზე, რა იცი? დაუშვათ იცი რომ მოხვედი დაღლილი სახში დაუშვათ მამა ხარ და ბავშვი გთხოვს ზღაპარი წამიკითხე. შენ გრძნობა არ აქვს, არანაირი სიამოვნება არ აქვს ზღაპარი წაუკითხო ახლა. მაგრამ იცი რომ მოვალე ხარ ეს გააკეთო.
ანუ შენ თუ იტყვი რომ იცი რა, ეხლა არ გზნობ თავს ისე რომ სურვილი არ მაქვს რომ ზღაპარი წაგიკითხო. ესეთი მორალით არ უნდა იცხოვროს ნორმალურმა მამამ, ხო ასე ვთქვათ, უნდა თქვა რომ კი ეხავე წაგიკითხავ, თუნდაც არ სურდეს. აი კანტი გეუბნება, უნდა შეასრულე შენ და სურვილს ნუ მიაქცევ ყურადღებას. სურვილებზე ნუ ააგებ ამას. ნურც იმ ჩვევაზე ააგებ, რომ ეს მამა შეეჩვია, რომ უყვება ხოლმე ზღაპარს და მე სიამოვნებაში გადავიდა. იმიტომ ეს სიამოვნება მყიფე არის. შეიძლება რაღაც მომენტში აღმოჩნდეს რომ რაღაც ბიოლოგიური მომენტი ყოფილა და არანაირი მორალური ჩვევა და რაც მორალური ჩვევა გეგონა იმ კონტექსტში და იმ კლიმატში მუშაობდა და ნორვეგიაში რო გადახვედით აღარ მუშაობს და უკვე ისეთივე ტიპი ხარ და ისევე არ გინდა რომ მოუყვე როგორც აქამდე. ანუ ნუაგებ ამ გზნობაზე რომელიც არის მერყევი და იმპერატივი არავის მერყევი არა, იმპერატივი ყოველთვის მტკიცე არის. ამიტომ ამ მტკიცესთან ურთიერთობაში ააგე შენი მორალი, ეს კანტის იდეა. პლატონი უპირისპირდება მას როგორც გითხარით ამ ნოსტალგიის და ეროსის იდეით. მაგრამ ამიტომ სხვადასხვა სამყაროებია. ეს მე უბრალოდ კითხვა ჩემი აი როგორც მე რო რაღაცა გადავწყვიტ რომ კარგია თუ სულია. ვიღაცის იდეოლოგიით რო არ მინდა რომ უცხოელი ხო ვიღაცის და არ მინდა გადაწყვეტილი მიიღო. მე ჩემ თავში როგორ მოვნახო ისეთი მეთოდი რომ მე მივხვდე რომ ჩემი ესა და არა ვიღაცის გავლენის ქვეშ ნუ ავიღოთ მაგალითად არ ვიცი მარტივ მაგალითად მე ვთქვი რომ კანტს აქვს მეთოდი თავის მეთოდი უნდა გამოიყენო მაგალითად ჩემს შესაძლებელია რომ წინას არ განსაზღვრო მაგალითად მე ამ მეთოდით აი ასი რომ მოვყვე კარგი იქნება აი ეს შეიძლება წინას არ გახთი ყველი შეიძლება შეხვედრის თავში კი რა თქმა უნდა რაციონალური მეთოდი მივხვდე რომ კანტის გაგებით მე არ ვარ კანტი მართალია და არ შეიძლება შეეკამათო მაგრამ კანტის გაგებით კი შენ დაუშვე დასო შეკითხვას ნუ კანტი იტყვის მაგალითად შემილია მე ხანდახან ავიღო ვალი ისე რომ ვიცოდე რომ ვალს აღარ დაუბრუნებ მოდი ვიფიქროთ მე 100 ჯერ ავიღებ ვალს ისე რომ დაუბრუნებ მეცონება დაუბრუნებ მაგრამ ერთხელ მაინც 100 ავიღებ ხოლმე ვალს ეგეთი როგორ თქვა ინტერვალებით რომ 100 ავიღებ ხოლმე ვალს ისე რომ მეცონება არ დაუბრუნებ შეიძლება ეს იყოს დაუშვე ჩემი ცხოვრების კრედო და შემიძლია ეს დაუკანონო მთელ კაცობრიობას და კანტი ფიქრობს ამას ვერ დაუკანონებ მთელ კაცობრიობას რატო იმიტომ რომ თვითონ იმ ფაქტით რომ მე ვიცი რომ არ დაუბრუნებ ვალს მე გავაუქმე თვითონ ეს ინსტიტუცია ვალის აღების იმიტომ ინსტიტუცია ვალის აღების ანალიტიკურად გულისხმობს თავის თავში აუცილებლად დაბრუნებასაც მაგრამ მე თუ ერთხელ მაინც დავუშვი არ დაბრუნება მე ეს ინსტიტუცია გავაუქმე საერთოდ ამ ინსტიტუციის გაუქმებით კი საზოგადოებაში მოვსპობ რაღაც აუცილებელ ინსტიტუციას და დაანგრევ საზოგადოებას კი ბატონო კაკა ხო კი მაგრამ თუ არ ჩავიდა თუ არ გავაკეთებ შესაძლებელია მანამდე მე რაციონალურად უკვე ვიცი რომ ეს არასწორი ნაბიჯია აი მაგალითად ავიღოთ პლაგიატი ავიღოთ მაგალითად მე ვიცი რომ პლაგიატს არ ჩავიდნენ მაგრამ აი ძალიან გადამწყვეტი გამოცდა რომ აქვს მაშინ ჩავიდნენ ნუ დაუშვათ აი სესიები რო დაიწყება წლის ბოლოს აი ერთხელ შეიძლება მაშინ ჩავიდე მაშინ გადმოვკაჩო ინტერნეტიდან რაღაცა ტექსტი რომელიც ჩემი დაწერილი არ იქნება ერთხელ მარტო სხვა დროს არა შემიძლია ეს დავაკანონო მაშინ არა იმიტომ რომ მაშინ გამოცდის ფენომენს გავაუქმებ საერთოდ გამოცდის ფენომენს თუ გავაუქმებ მე გავაუქმებ სასწავლო დაწესებულებებს ეს დაანგრევს კაცობრიობას ამიტომ აპრიორი არ შეიძლება სწორი იყოს ამიტომ არასდროს არ აი კატეგორიული იმპერატივი იქნება რომ არასდროს არ უნდა გადავიწერო არასდროს პლაგიატი არ უნდა ჩავიდინო ესაა კანტის მეთოდი მე უნდა კატეგორიული იმპერატივი არის ის რასაც მე გულწრფელად უკანონებ თელ კაცობრიობას ყველა დროს გეთანხმები რომ ეს არ არის უპრობლემო ეგზისტენციალისტები აქ აკრიტიკებენ კანტს ამბობენ რომ ესეთი კატეგორიული იმპერატივი როგორ თქვა აი ძალიან დიდი ხრახნი რო იყოს დიდი კბილანებით რა აი ესეთი მოდიოდეს მაგრამ ცხოვრება ისეთი პატარა კბილანებიანი იყოს რომ ეს არ ჯდებოდეს ამ ცხოვრების კბილანებში ხანდახან მაგალითად მეუნება ჩემი მეგობარი რომ გადამაწერინე საკონტროლო რაღაც და მეუნება არა კატეგორიული იმპერატივით არ გადაგაწერინე ვიცი რომ ამის გამო შეიძლება მამისმა ისე ცემოს დაუშვათ ნუ ტირანი მამა ყავს რომ მე საერთოდ სკოლაში კი არა არ ვიცი ტრავმირებული იყოს თელი ცხოვრებით და რაღაცა და ამ ერთი გადაწერაში შეიძლება მე მამისი გაუშვან სხვაგან და გადარჩეს ამას და იმ მომენტში რა თქმა უნდა მე გადავაწერინებ თუ იქცევი არა როგორ თქვა კერფთაყვანისმცემლურად ამ მოვალეობით კანტიანურ იმაში ლოგიკით მაგრამ ხანდახან უბრალოდ შეუძლებელია გადაწყვიტო რომელია კატეგორიული იმპერატივი კანტს სარტრს მოყავს ეგეთი მაგალითები აი არიცი ეს არის კატეგორიული იმპერატივის შესრულება თუ ეს ორივე შეიძლება აღიქვა როგორც შესრულება და ორივეს არ შესრულება როგორც არ შესრულება და არბიტრი მათ შორის არ აკყავს არანაირი
კი ბატონო, ეს არის კანტის კრიტიკა. ეგზისტენციალისტების ძალიან დიდი ხრახლი მოიგონა ეს კატეგორიული იმპერატივი. იმასაც ამბობს, რომ შემოვარდა კაცი მოსაკლავა და მაგიდის ქვეშ დაიმალა დაუშვათ. შემოვიდა მკვლელები, იცი რომ საძაგლები არიან, უსამართლოდ კლავენ და აქ ვინმე ხო არ შემოვარდნილა ეტყვის და კი როგორ არა აგერ იმალება. სიმართლე უნდა თვილაპარაკო ყოველთვის კატეგორიული იმპერატივით. კი ბატონო, შეიძლება კანმა თქვას, რომ გადავეფარე თვითონ მე უნდა და რაღაცა და თვითონაც მოვკვდე, მაგრამ არც იმას გავუკეთებ კარგ საქმეს და არც არავის ამით. ცოტნე დადიანი ცუდი კაცი იყო მაშინ კანტიანური. მე მგონი ამ შემთხვევაში არსებობს აი ეს რასაც პავლე მოციქული ლაპარაკობს, რომ სიტყვა კლავს და სული წმინდა აცოცხლებსო. ჭეშმარიტების რაღაცა განცდა უფრო სიღრმისეული, სიყვარულით და აი დაფიქრება იმისი, რომ ეხლა ტყვილი ამ შემთხვევაში ტყვილი არ არის. მე ტყვილი არის, როცა მე რაღაცა შეიძლება სემანტიკა ამ ტყვილის არ არის იგივე რაც კანტის კატეგორიული იმპერატივი გულისხმობს. ამიტომ სულ სხვა რაღაცა გავაკეთე ეხლა მე. ცოტნე დადიანი თუ არ და უთხარი, რომ იცი რა ესენი იკრიბებოდნენ ხარკის შესაკრებად და ტყვილ რატოშ ჯი, ცოტნე დადიანი არ არის ცრუპენტელა. ანუ რაღაც მე ხედავ რომ ცოტნე დადიანს მეტი სიბრძნე ახლავს მის საქციელს, ვიდრე ის ვინც ეტყვის აგერ იმალება. და ამას განსაზღვრა უნდა, ფიქრი უნდა და რაც სიბრძნე უნდა ცხოვრებისეული. ასაც პასკალი უწოდებს esprit finesse, ანუ რაღაცა ცხოვრებისეული სიბრძნე, რომელიც არ დაიყვანება მათემატიკურ სიბრძნეზე. მათემატიკური გეომეტრიული ტვინი ერთია და ცხოვრებისეული სიბრძნე esprit finesse არის კიდე სხვა. აი ეს ორივე ერთად თუ არის, ძალიან კაი იქნება. მაგრამ არის წინააღმდეგები იმ ჩარჩოს, რომელიც საკუთარ თავს გაუწეს. მე ეს ამ საკუთრი დაზიანება ძალიან კაი შეკითხვა არის და ამიტომ არის რომ დიდი სიფრთხილე არის საჭირო რა საზომებს უწესებს საკუთარ თავს და რა როგორ თქვა რა თამასებს უწესებს საკუთარ თავს. ამიტომ ეხლა ჰიუმი რო თქვი რომ 3 წლის ბავშვს არ მოეთხოვება ის რომ გვატემალას ცუნამის მაგივრად თავისი თითი არ გაიჭრას, ის არ მოეთხოვება, მაგრამ განცდებსაც მნიშვნელობა აქვს. ანუ შენ მზად ხარ რაღაცა იტვირთო საკუთარ თავზე? აი მთაში ყოფილა ეგეთ წესი, რომ თუ იყო საომარი ომში წასასვლელი, რაც იტყოდნენ, რომ მოდი ეხლა ვინც არ ახარ გულით ომში წამსვლელი, ეხლავე თქვით და არაფერი დარჩით, პრობლემა არ იქნება. და ისინი წავიდეთ მარტო, ვისაც სრული აზარტით გვინდა რომ ვიომოთ. ანუ ესეც მნიშვნელოვანია. ის რომ წაიყვანო რაღაც, ვისაც ჯერ კიდე ეს გამბედაობა არ აქვს და ის არ იტევს ამ განცდას, ამ რა ვიცი, ამ მუხტს, თუნდაც სიყვარულის, ან თუნდაც შურისძიების ისეთი ვნება არ ეწვია, რომ შეუძლია სიცოცხლეც გარისკოს, ჯობია ეგეთი კაცი არ წავიყვანოთ, მას ეს ენერგია არ აქვს თავის თავში, რომ გულწრფელად გააკეთოს ეს და გულს ავსეთ. ამიტომ ხანდახან არის, რომ ზედმეტი აკიდება ტვირთის ადამიანზე შეიძლება ძალიან ცუდი იყოს ამ ადამიანისთვის და კარგი მასწავლებლები ალბათ რაღაცნაირად როგორ თქვა პორციას აკეთებ, პორციო როგორ თქვა ქართულად, ულუფებად მიაწვდიან რაღაცეებს, ხო? აი, ხო, ამიტომ თვითონ პედაგოგიკის მომენტია ეს. როცა აკეთებს მაგალითად ახალ პედაგოგიურ მეთოდს ჟან-ჟაკ რუსო, ამას რომ ბავშვს ნუ მიუდგები როგორც დიდ პატარა ადამიანს. ბავშვს საერთოდ სხვა სამყარო აქვს.
ანუ გაითვალისწინე ამ სამყაროს ლოგიკა. და ისე ურთიერთე, როგორც ეს სამყარო გელაპარაკება შენ და ნუ მოახევ შენ დიდების სამყაროს მის ცხოვრებას. მაშინ მიიღებ დამახინჯებულ ადამიანს. ამიტომ ეს მარტო ბავშვს არ ეხება, ყველაფერს ეხება. იგივე კულტურებზე ვილაპარაკე, შენ შეიძლება ხედავდე, რომ აი ეს ჩემი კულტურული მოცემულობა უკეთესია ვიდრე მისი, მაგრამ მე თუ ეს ძალით ჩავახუტე, ასე თქვა, ძალით მოვახვიე თავს, ჯერტი მას გაუჩნდება რაც განცდა მანკიერების, ნაკლოვანების და რაღაცნაირად დათრგუნულად იგზნობს თავს. და ნაკლებად ვიდრე შენ. ეგეთი იდეა გამიგია, არ ვიცი რამდენად მართალია, რომ ინდოეთში ძალიან იშვიათად ხდებოდა ის, რომ ცოლს დაწვავდნენ, ქმარი რომ მოკვდებოდა, მე ცოლს დაწვავდნენ, როგორც წესი იყო რა ძველი. ძალიან იშვიათად ხდებოდა უკვე ეს რა თვითონ, მაგრამ მე ინგლისელებმა როცა დაიწყეს ამაზე წერა და ეს ველური წესი და რაღაცა, მე იმ მომენტში გახშირდა ეს მომენტი, იმიტომ აი თავისი იდენტობის დაცვა დაიწყეს. რამდენად მართალია ეს არ ვიცი, გაგებული მაგ მე არ მომიგონია. შეიძლება ეგეთი უკურეაქციაც გამოიწვიოს, ეგეთი კულტურულმა ექსპანსიამ, თუნდაც ის სწორი იყოს. ამიტომ რაღაცნაირად მისადაგებაა საჭირო, აი ულუფებად მიწოდება. აი რაც მაგალითად კაი მისიონერები აკეთებენ ამას. ჯერ ჩადიან იქ, სწავლობენ იმ ვითარებას, მათ სოფხედელობას. დაუშვათ ერთხელ ბურიატიაში ჩავიდნენ მისიონერები პროტესტანტი და ეუბნებიან, რომ სულის გადარჩენა და კითხეს ბურიატებმა, რომელი სულის გადარჩენაა? რა რომელი სულისო? ჩვენ სამი სული გვაქვს, ერთი რომელიცაც დადიხარო, მეორე რომელიც სიზმარში დადისო, მესამე რომელიც წინაპრებთან არისო და რომელი სულის გადარჩენას გველაპარაკებით. ანუ ხანდახან ვერც კი გააგებინებ შენ მესიჯს თუ მისი კულტურული კატეგორიები არ გაითვალისწინებ. ამიტომ მოსმენის უნარი, გაგებას ხვისი აუცილებელი არის და ამიტომ დიალოგში უნდა ხდებოდეს ეს მორალური სიმართლეების მიწოდებაც. შენ და დაინახო ანალოგიური ფენომენი მის კულტურაში, რომ მე რაღაცნაირად აუხსნა რას გულისხმობ. ხანდახან ესე არის, რომ ხანდახან რაღაცა შეცდომაც უნდა აპატიო ადამიანს, დაუშვა ის შეცდომა, სანამ და ის შეცდომა დაუშვა ისე, რომ დინამიკაში იყოს ის ადამიანი იმ თავისი ცხოვრებით, რომ მე თვითონ მიხდეს, რომ ის შეცდომა არის. წმინდა ნინომ რაც გააკეთა მაგალითად. რომ მზად იყო უკვე საქართველოს მოსახლეობა, მცხეთის მოსახლეობა, რომ მიიღო ქრისტიანობა, დაუძახეს მღვდლებს, ეპისკოპოსებს ანტიოქიიდან ჩამოვიდნენ, უკვე ნათლავენ და მდიდრებმა თქვეს, ჩვენ არ მოვინათლებით ღარიბებთან ერთად. ვინ არიან ესენი? ეს საერთოდ ნაკლებად ადამიანები არიან ღარიბებთან და ჩვენ მდიდრები როგორ მოვინათლოთ, არისტოკრატები. საერთოდ სხვა კლასად თვლიდნენ ადამიანებს. და ამ შემთხვევაში იყო დილემა, ხო, შენ შეგიძლია უთხრა, რომ იცი რა, მაშინ ქრისტიანობას აღარ ვიქადაგებ, თქვენ ვერ გაგიათ ქრისტიანობა. ესე იგი ეგეთ თუ გაჯიუტდებით, წავედით მაშინ ჩვენ და აღარ მოგნათლავთ. მაგრამ ნინომ სხვა გზა ერჩია, აი მოინათლეთ ცალკე, ისინი ცალკე. მერე თვითონ ის რომ შენ დაიწყებ ლიტურგიებზე სიარულს, სახარებას აგიკითხავენ, გაიაზრებ ამას, მიხვდები რომ ეხ ჩვენი ბაბუები რა სისულელი გაუკეთებია ცალკე მოინათლე. აი რაღაც ამდაგვარი ულუფებად მიწოდება ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ ხისტად რო აძლევ, მას შინაგანი мотиваცია არ აქვს ეს გააკეთოს და ის დათრგუნულად გზნობს თავს, თუნდაც აკეთებს და მე შეიძლება აჯანყდეს მართლა რა ტერორისტი გახდეს, საშინელება გააკეთოს. და შეიძლება ასეთ შეხედო, ხო, რა ვიცი, ეგეთი ტერმინი შეგიძლია გამოხატო, კი ბატონო. გარკვეული აზრით იმ აბსოლუტურ მიყენებას არ აკეთება მორალის, იმიტომ რომ ის შეაჩვიო რაღაცას უფრო დაბალ შუქს, რომ მე მთელი შუქი დაინახოს. მორალს და სინდის შორის რა განსხვავება თუ სხვადასხვა ცნებები საერთოდ. ძალიან კაი შეკითხვაა ესეც. მე დასადგენი არის რა აზრს შავდება. აი ეთიკას და მორალს ანსხვავებენ ამითი, რომ მორალი უფრო რაც შინაგანი არის, შენი შინაგანი პრინციპი, ეთიკა უფრო შეიძლება იყოს საზოგადოების წესები და როგორც სინდისი და ნამუსის შორის ამ აკეთებენ განსხვავებას. ნამუსი მაინც ის არის, რაც აი საზოგადოებისთვის ცნობილია წესები, რაც ნომოსიდან მოდის ნამუსი, ბერძნული სიტყვა ნომოს, კანონი. და ნომოსი არის კანონი. და ნომოსიდან გადავიდა არაბულში თუ სპარსულში და ნომოსიდან მივიღეთ ნამუსის სახით ჩვენ, ხო? ან რაც ნამუსი იგი სინდისი არ არის. ნამუსი უფრო სოციალური გაგებებია, რომლის წინაშეც მე რაღაც ისე არ მოვიქეცი და სინდისი უფრო შინაგანია. შეიძლება მორალი ასევე
სინდისი რაღაცა, აი სინდისა და მორალის შორის განსხვავებას გააკეთო, რომ სინდისი კიდევ უფრო შინაგანი გაგება არის. მორალი შეიძლება, აი რაც კაი შეკითხვა, იმიტომ რომ უნდა იფიქრო ამაზე რა სემანტიკას ჩადებ. მაგალითად ფროიდი ფიქრობს, რომ სინდისის და მორალის ერთი და იგივეა, ესაა სუპერეგო ჩვენში, ჩვენგან ქვეცნობიერად მოქმედი, რაც შინაგანი პოლიციელი, რომელიც ჩვენ გვაქვს სოციალური ნორმების გათავისების შედეგად. ბავშვობაში რაღაცებს გვიგზავნოდნენ, მე საზოგადოება გვიგზავნოდა რაღაცებს და ჩაგვიჯდა როგორც უხილავი პოლიციელი და ესაა სინდისის კენჭნა. პრინციპში ეს სუპერეგო არის ჩვენში და რაღაცა ამ სუპერეგოს მიხედვით თუ არ მოვიქცევით, ჩვენ და უნებლიეთ ეს დაგვიწყებს რაღაცა მხილებას. მაგრამ ეს არ არის მაგალითად როგორც ვაჟებშეულა უყურებს. ვაჟებშეულა შეხედავდა, არა, სუპერეგო არის ის, რასაც ბერდია და ესენი ქადაგებენ. მაგრამ ალუდაში რაღაცა სხივი გაკრთა, რომელიც ამების მიღმა იყო. ანუ მისი პირადი ფიქრის შედეგად რაღაც ნათელთან მივიდა. რითიც შეუძლია დაუპირისპირდეს ზუსტად ამ სუპერეგოს. სხვა სურათი არის, ან სუპერეგოზე არ დაიყვანება ზნეობა. ზნეობა არის რაღაც აღმოსაჩენი. და თქვენ თუ აღმოაჩინე შეიძლება ის ნორმების წინააღმდეგადაც კი წავიდეს. ანუ გააჩნია რაც ცნებას ჩადებ ამაში. რა სემანტიკით დამუხტავ ტერმინს სინდისი და მორალი. სინდისი ძალიან საინტერესო ტერმინია და ბერძნული ტერმინია, ჩვენ გადავიღეთ ბერძნებისგან პირდაპირ, იმიტომ იმდენად დატვირთული იყო ეს ტერმინი, რომ რაღაცნაირად ჩავთვალეთ, რომ მოდი იყოს ბერძნულად დავტოვოთ, არ შევეხოთ, ჯერ სანამ ადეკვატურ ქართულ ტერმინს არ შევქმნით და ამიტომ სინიდისი რაღაც ან გონებითაც თარგმნიან ხანდახან ძველ ქართულად, გონება მამხილა, ხანდახან არ ვიცი კიდე როგორ თარგმნიან. ეს ძალიან ისეთი ფოლკლორული თქმით, პირის წყალი, შუბლის ზარღვი, ესეთი რაღაცა, მაგრამ თვითონ ეს სინეიდისის არის ზუსტი თარგმანი ასეთი იქნება ალბათ კომპოზიტის, აი რუსებს როგორც აქვს სოვესტ, ან ლათინებს როგორც აქვს კონსკიენტია. ან არ ვიცი კიდე კონსკიენტია ხო მე სხვა ენებში ეს გადავიდა ინგლისურშიც ესეა და კონსკიენტია თანაცოდნა რაღაც. თანაცოდნა არის რომ მე ვიცი რაღაცა რაცაა ჭეშმარიტი და მართალი. თანაცოდნა მაქვს ამისი. მაგრამ ყოველთვის მის მიხედვით არ ვიქცევი. ამიტომ ეს თანაცოდნა მე მამხელს. ზანდაგვარი. შეიძლება ფაქტიურად მე ხარ რასაც ისმე თავი შეკითხო პირველი რაც თქვით რომ კარგია იმიტომ რომ კომერცი ამბობს იმიტომ რომ კარგია ეს შეკითხვა დაიყვანება მე მგონი იმაზე ჭეშმარიტება არსებობს თუ არ არსებობს ეს შეკითხვა დაიყვანება იმაზე რომ ჭეშმარიტების კრიტერიუმი არის ავტორიტეტი თუ ჭეშმარიტება აღმოსაჩენია შენი ფიქრით და ის ობიექტურად ასეთი არის. იმიტომ რომ თუ არის ავტორიტარული, ეგ ნიშნავს რომ რამდენი ის დიქტატორი თუ ავტორიტარიც არის, იმდენი ჭეშმარიტება. ავტორიტეტი. მაგალითად სხვა რამე მინდა თქვა, ანუ თუ აღმოსაჩენია, მაგრამ არსებობს. ამის აღმოჩენას უნდა განათლება, გონება, მეთოდოლოგია. კი. ხო, და ამის აღმოჩენა ყველას არ შეუძლია. ნუ უნდა აღმოაჩინო რაღაც უნარჩვევები უნდა გქონდეს. კი, თუმცა კიდე ერთია რომ რა არის მიზანი თითოეული ადამიანის რა. თითოეული ადამიანის მიზანი ის არის რომ გაიზარდოს და ჭეშმარიტება აღმოაჩინოს, თუ იმითი დაკმაყოფილდეს რაც იმ მომენტში აქვს. კი, მაგრამ ესეთი ადამიანი მე საშიში ხდება. ასაგებია, ხო და ზუსტად მაგისკენ მიყვარს მე ლაბარაკი რომ ეხლა თუ ადამიანი ვთქვათ მორწმუნეა იმისთვის რაღაცეები დავაგებულია. თუ ადამიანი ათეისტია, მაშინ მისთვის ძალიან დიდი ქაოსია და მორალი მისთვის ცოტა ფარდობია. არ უთქვა ამ შემთხვევაში მე არ ვლაპარაკობ მორწმუნე და ათეისტი. ათეისტი შეიძლება აღიარება მორწმუნის ჭეშმარიტება უკვე არსებობს. გაჩნია ათეისტში რა აზრს ჩავდებთ. დავუშვათ არ ვიცი. მაგალითად პლატონი ათეისტია? პლატონი ამბობს რომ არის სიკეთე, კი ბატონო, მაგრამ პლატონი არც არ ილოცებს სიკეთე არ შემიყვანო განსაცდელში არ ეტყვის. ის პიროვნება არ არის. პლატონზე იტყვი რომ კი მას ობიექტური რეალიების, ობიექტური ცუდი სიტყვა არ მიყვარს ეს სიტყვა, იმიტომ რომ პლატონი არ იყენებს არავის, მაგრამ მას სწამს რომ არსებობს
ნამდვილი რეალობა, ჭეშმარიტებას ეძახის ნამდვილ რეალობას, რომელიც აღმოჩენადი არის დიალექტური პროცესით. მაგრამ ის ნამდვილი რეალობა არანაირად მის დამი მიმართული არ არის. და შეიძლება ვინმე თქვას, მაგალითად, არ ვიცი, მუსლიმმან, იუდეველმან, ქრისტიანმან, ინდუსმა, რომ პლატონი არის ათეისტი. გაჩნია რა ჩავდეთ მე ათეიზმში. ზუსტად მე პირველ შეკითხვაში ის არ მეთქოს ათეისტია თუ მორწმუნე. ჭეშმარიტება არსებობს თუ არ არსებობს? ეს კი ბატონო. მაშინ ჩვენ ათეისტ მაშინ ჩვენ გვაქვს სხვა კატეგორია გვაქვს. ჩვენ გვაქვს კატეგორია ასეთი. ის მორწმუნეა ის ვისაც ჯერა რომ ჭეშმარიტება არსებობს და სხვა არის ათეისტი კი არა აგნოსტიკოსი მაგალითად აგნოსტიკოსი. ანუ ათეისტი არა აგნოსტიკოსი არის ვისაც იმასაც კი არ ამბობს ჭეშმარიტება არ არსებობს ის ამბობს რომ ინდივიდუალური არა ის ამბობს რომ ეს ისეთი საკითხია რომელიც მე არ შეიძლება პრინციპულად ვიცოდე საერთოდ. და ათეისტი გარკვეული მორწმუნე არის სიტყვის რომ მე ნამდვილად ვიცი რომ ჭეშმარიტება არ არსებობს. და ჭეშმარიტად ვიცი ეს და ცოტა ის გამოდის ოქსიმორონი რომ მაშინ როგორ ღარი მაშინ იმ კატეგორიაში გადის ვინც ნახდათ იცის რა არის. ანუ მორალი ანუ მეერენთას მიტრი და ესე დავუკვირდეთ შეიძლება იბადებოდეს ადამიანთან ხო მოგვიყვეს ჩადებული კონდეს ან შეიძლება იყოს ეს რაღაცა საზოგადოებრივი აზრის საზოგადოებრივი დიქტატის კულტურის დიქტატის ან შეიძლება ასე იყოს რომ შენში ჩადებულიც იყოს მაგრამ მისი განვითარებისთვის აუცილებელი იყოს განათლებაც და განათლება კი არ ასე ვთქვათ ტაბულა რაზაზე ცარიელ დაფაზე კი არ დაგაწერს რაღაცას ამ ცარიელ დაფაში არ იყო არამედ ცარიელ დაფას ჰქონდა პოტენცია რომ ზუსტად იქეთკენ განვითარებული იყო სადაც როგორც განავითარეს და სწორედ განავითარეს. იმიტომ ამ პოტენციები იყო ამ და მაგას აი განიცით ცალსახად რა თქმა უნდა ყველა მოაზროვნეს თავისი აზრი. შესაძლოა საიდან იბადება ხო ანუ ვიღაცა იბადება. კი ბატონო ვიღაცა იტყვის რომ ესაა პრაგმატული მარტო და პრაგმატიზმის პრინციპზე აგებული ვაგებ ჩვენ ამ ვადგენთ ამ მორალს კონვენციით ვიღაცა იტყვის ჩვენში ბუნებრივად ჩადებული იყო და განათლებით მხოლოდ ეს გამოვავლინეთ და ამის კულტივირება გავაკეთეთ და ეს განსხვავება ესე იგი თუ სიტყვაზე შენ თავში აღმოაჩინე რაღაცა და უშუალოდ რომელიც სიმპტომები შედეგად ის რაღაც მარგალიტები შეიძლება რომ საზოგადოების მიერ მოხმარებულ მორალს ასე ვთქვათ დაუპირისპირდე და გააკეთო. კი ბატონო. კიდევ ამიტომ ეს არის პლატონის იდეა ზუსტად ეს არის რომ გამოქვაბულიდან გასული რომ ჩამოდის და იქ ხედავს რომ ხალხი გიჟებივით იქცევიან და თვითონ იქცევა ისე როგორი ის ცნებებიც დაინახა აი აუდაკეთლაური ეგაა ხო? ზუსტად პლატონის გამოქვაბულის მითი არის. და ჩამოდის შატუს ჯერ არ ჩაწტომია შუქის შუადღის მზისაო. აი შუადღის მზის შუქს თვითონ ეს ალუ დაატარებს ამ შემთხვევაში ეს მეტაფორაა. ჩამოგს ეს შუქი და იქ ეუნება ამ კრიტერიუმებით ლაპარაკობს და აცხადებენ გიჟად, მტრად, საშინლად. აი ეს მომენტი არის კი შენ ამიტომ დიალექტიკური ფიქრი სახიფათოა. შენ შეიძლება გულწრფელმა დიალექტიკურმა დაფიქრებამ მიგიყვანოს როგორ თქვა იმპერატივამდე და ვალდებულებამდე რომ დაუპირისპირდეს სოციალურ წესებს. შეიძლება ერთი კითხვა. ამ თემის გაგრძელება ალბათ ზოგადად ხო ამბობენ რომ ყველა რელიგიას ალბათ თავისი რაღაც მორალური კოდექსი აქვს, რასაც აგებს მერე. მართულებას აზრებს, ანუ მათ შორის ქრისტიანობასაც. თუ ხა ესე კაცრად განსაზღვრული კრიტერიუმები არ არის, ხო? იმიტომ რომ ყოველთვის არის რომ რაღაცა იმ ინერციას არ უნდა გაყვე და გება მომენტი, როცა ისეთი დილემის წინაშე შევა აღმოჩნდე, რომ ბოლომდე აი იმ ტრადიციით დადგენილ ნორმას ვერ მიყვებ, თუმცა შენი საქციელი სულაც არ გამოდის საბოლოო ჯამში უზნეო, ანუ რაღაცა იმ ზნეობის ჩარჩოში იჯდებიან. აი მაგალითად ნებისმიერ ალბათ საგმირო საქციელი რაღაცა ზნეობრივი ნორმის გამოხატულება არის. აი მაგალითად ფილმი მისია თუ გახსოვთ, ჯერმი არონსი და დენირო თამაშობენ, ხო, იქ ესეთი დილემის წინაშე აღმოჩნდებიან, ხო, როდესაც უკვე განსაცდელი ახლოვდება და მტერი უახლოვდებათ, ნუ მისიონერი თავის ჯგუფთან ერთად თვლის, რომ ნუ ის აქამდე სიყვარულს გადაგებდა და ანუ
ქადაგებდა სიყვარულს და თulis რომ ნუ არ და მიაჩნია რომ ნუ იარაღს ვერ აიღებს ხელში და მეორე ამ შემთხვევაში ნუ დენიროს პერსონაჟი თulis რომ ამ სიტუაციაში სხვა გამოსავალს ვერ ხედავს. ხო, ნუ იარაღით ხელში ხდება მტერს და ნუ რაღაც მომენტში ხა ისე არის ეს ყველაფერი ნაჩვენები, რომ ვერ იტყვი ცალსახად, რომ ის მაინც და მაინც რაღაცა არა ამორალურ გზას ირჩევს, ან ერთი ანუ თითქოს ქრისტიანული თვალსაზრისით ორივე გზა ესე რომ შეხედო, ალბათ გამართლებულია, ხო, ის ბოლომდე ამბობს რომ თუ აქამდე სიყვარულს ქადაგებდი, ბოლომდე ვთვლი რომ ჩემი ხელით სისხლი არ უნდა დაიყაროს. ვერც იმაზე იტყვი, ვერ გამწყვეტ პირიქით იქ რეალურად იმ მომენტში თითქოს ამ პერსონაჟთან უფრო აიგივებ შენ თავს, მაგრამ აი რამდენად აი ეს ცალსახად ცოტა რთულია ხოლმე ალბათ. ამიტომ რა კითხვა მქონდა, აი რამდენად არის შესაძლებელი აი ესე მკაცრად განსაზღვრული რაღაცა მორალური კრიტერიუმის ან რაღაცა კოდექსის დადგენა, თუ აი რეალური სიტუაციები ხშირად ადამიანს ისეთ მდგომარეობაში აგდებს, რომ ორივე გამოსავალი შეიძლება იყოს აი რაღაცა იმ ლოგოსის ამიტომ განწირულები ვარ თავისუფლებისთვის, როგორც ამბობს ჟან-პოლ სარტრი და ესა დოსტოევსკის დიადი ინკვიზიტორის იდეაც ეს არის, რომ ქრისტიანობაც ასეთია, გაგვწირა თავისუფლებისთვის, რომ ჩვენ თვითონ ვიფიქროთ და არის ცუნება, რომ სხვას გადავაბაროთ ეს და აი დიადი ინკვიზიტორი ესაა, რომ ამ ცუნებას ყველაზე ცბიერ და ძლიერ ცუნებას კაცობრიობაში ჩააფრინდება და მე ხდება თვითონ ამ სინდისების პატრონი. და ამითი ის ამბობს, რომ შენ არასწორად ეცი პატივი ადამიანებს, ასეთი პატივი არ უნდა გეცა. შენ ეგეთი ადამიანები იქნებიან ძალიან ცოტანი და მე ვარ მთელი კაცობრიობისთვის ვაბედნიერებ, იმიტომ რომ მათი სინდისი ავიღებ. და აი ესაა დიდი საცდური, რომ არ გადააბარო სხვას შენი თავისუფლება. თავისუფლების ზიდვა ძალიან რთულია. კიდევ უფრო მე მგონია უკვე რადიკალური მაგალითია, აი $1 million Baby-ში რაღაცა კინოს მაგალითი. კი, რომ დამოკიდი. იქაც იქ მთლად თვითონ სასულიერო პირი ურჩევს, ხო, იმ თავარ გმირს, რომ ის რასაც თხოვს ის გოგონა არ შეუსრულოს. რომ არ შეუსრულოს. ევთანაზია. არა, ხო, აი ევთანაზია, ნუ არაფრით არ ჯდება ქრისტიანულ გაგებაში. ისეთ სივრცეებში აღმოჩნდებიო, იქნებ ვეღარ დაბრუნდებიო მე რა. მაგრამ ხო, ფაქტობრივად ესეც ხო საბოლოო ჯამში მაინც იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომ მე თავიდანვე პირობა დავდე, რომ ამ გოგოს ბოლომდე გავყვებოდი და განსაცდელში არ მივატოვებდი და ნუ საბოლოო ჯამში თავს წირავს იმისთვის, თან იცის, ახლა მისთვის ეს ძალიან დიდი ფაქტორი შეძირო, იმიტომ რომ თვითონ მორწმუნეა და იცის რაზე მიდის, ხო? მაგრამ საბოლოო ჯამში ხო, აღმოაჩინა რომ გარე ავტორიტეტი ხდება, რჩება ერთგული, ხო? ნუ იქ ალბათ ეს ლოგოსიც ეს არის, ხო? ხო, თანაგზნობა შეიძლება აღმოაჩინა რომ ღდელმა კი მითხრა ეს, მაგრამ ეხლა ვხედავ რომ ეს არ თან ხდება ეს პრინციპი, რელიგიური პრინციპი, აი ამ კონკრეტულ ვითარებას, იმიტომ რომ იტანჯება ადამიანი ტყუილ უბრალოდ აბსოლუტურად და მე უნდა უღარ მტანჯავ და მე ვხედავ რომ ეხლა თანაგზნობა უფრო იქნება ამის გაკეთება, რა ვქნა ამის მერე რა მომივა, მაგრამ მე ხა ეს უნდა გავაკეთო, რაც ამდაგვარია თავის თავში ამოეზარდა ეს კრიტერიუმი სიმართლის და აღარ მიანდო ეს მოდელსაც. ხშირად ხდება რომ მე არ ვამბობ რომ ავტორიტეტებს არ უნდა ენდო. ძალიან ხშირად პირიქით ზუსტადაც რაციონალურია და სწორი რომ ენდო. შენ რომ გაინტერესებს რაღაცა დისციპლინაში, არ ვიცი, რაც არ იცი, ფიზიკა იქნება თუ ბიოლოგია თუ რაღაც არ ვიცი, მაგალითად მე არ ვიცი ახლა თავიდან არ ვიცი, წინასწარ გლობალური დათბობა ეს არის ფიქცია თუ მართალი ნამდვილია და ესაა კონსპირაციული თეორია თუ სინამდვილეა და ობიექტურობაზე აგებული და არ ვიცი. და ვის კითხავ ახლა, ვიღაც ექსპერტს კითხავ, ხო? იმიტომ ვენდობი ამ ექსპერტს. არავინ შევა ნებისმიერს. იმ საიტზე შევალ, რომელიც რაღაცა ავტორიზებული საიტია. მე ვიწყებ რაღაცას ნდობით და ეს ნდობას აგებულია რაციონალობაზე. ეს არ ნიშნავს რომ მე ბრმად ვენდობი, მე რა ყველაფერში რასაც ეს ექსპერტი იტყვის. მაგრამ დავიწყე ექსპერტით, ვისაც ვენდობი. ანუ ნდობა და ავტორიტეტი არანაირად არ არის გამორიცხული იმ თავისუფლების მოდელიდან. უბრალოდ აქ არის აი საბოლოო ვითარებაზე. რომელიც ინდივიდუალურად კი.
თუ ღმერთი იმიტომ აქვს რომ კარგი ზოგადად ზოგი თეისტი მიიჩნევს რომ ეს არის სულილება და გამოსავალს პოულობს იმაში რომ ღმერთის ნებელობის და მორალობის გადაკვეთაში. ანუ ღმერთის ნება არ შეიძლება იყოს არასდროს როგორც ნება ყოველთვის მორალური და ჩემთვის ეგ არ არის დამოკიდებელი, იმიტომ რომ მე ჩემი აზრით ლოგიკური კითხვა შემიძლია დავსვათ და შემდეგ ნაბიჯი გადავდივარ რომ მაშინ საიდან არის ეს სტანდარტი რომ რომელსაც ღმერთი იწესებს რეალურად. ხო, ძალიან რთული საკითხია, მით უმეტეს ეს საკითხი არის რეალური ქრისტიანობისთვის. ნუ ქრისტიანობას აქვს ორი ტექსტი. ერთი ბიბლია, რომელიც ქრისტიანებს მიღებული აქვს, არის ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა. ძველ აღთქმაში ხანდახან ისეთი რაღაცები წერია და ქრისტიანობა აღიარებს რომ ეს ღმერთია, ღმერთის ნება, რაც ახალი აღთქმით აღარ არის უკვე ასე და რაღაც უნდა იპოვო მაშინ, როგორა თვალის და კვილის წილ არის წერია ნახდათ და ღმერთმა მისცა ეს, იქ წერია შეიყვარე აპატია, როგორღა თავსდება ეს და ეგეთი გამოსავალი იყო რომ სხვადასხვა ღმერთები არისო და მიიღე მარკიონი იყო ეგეთი და თქვა რომ ის სხვა ღმერთია, ეს სხვა ღმერთია, მაგრამ მარკიონი ერეტიკოსად გამოაცხადეს. მაშინ რაღაცნაირად უნდა შემოაგვარო ეს. და მოგვარება გააკეთეს ესეთი იდეა იყო ოიკონომიის, ანუ რომ იმ მომზადების კაცობრიობას ღმერთმა ეს მისცა, ეს კანონი და ახალ კაცობრიობას მისცა სხვა კანონი და ანუ შენ ახლა ახალი ცნების, ახალი აღთქმის შუქზე უნდა დაინახო ძველი აღთქმა და იერარქია უნდა დააწესო მათ შორის. ეს ერთი გადაწყვეტა იყო. სხვა გადაწყვეტაა რომ შენ ისწავლო ბიბლიის კითხვა რომ ღმერთზე რომ რაღაცა ითქმება იქ ძალიან ფრთხილად უნდა იყო და აღიქვა ეს არა პირდაპირ ნიშნობით, არამედ გარკვეული მეტაფორიზაციით. და მაგალითად იქ რო წერია რომ ღმერთმა თვალი დაუბნელა ფარაონს და დაღუპა წყალში ჩააგდო, შენ იღებ სურათს რომ ღმერთი აჰიპნოზებს ფარაონს, თვალს უბნელებს რომ დაღუპოს მერე. და მიიღებ რაღაცა ღმერთს რომელიც გაიძულებს ბოროტი გააკეთო. და შენ გამოსავალიც არ გაქვს. მაშინ ფარაონის ბრალიც არ ყოფილა. ღმერთმა დააბრუნა, ღმერთის ბრალი ყოფილა, მაგრამ ამაზე არის რომ ეს უნდა იკითხო სხვა თვალით, ანუ ნახო, დაინახო მეტაფორაში მეტაფორა. და ღმერთმა თვალი დაუბნელა ნიშნავს სხვა რაღაცას და ეს განმარტო ასე რომ ღმერთმა შეატოვა ის თავისუფლებას, მან არის მინო მისი ხმა და თავისუფლება ავად გამოიყენა და ამას ქვია მეტაფორულად ღმერთმა დაუბნელა თვალი. მაგრამ არა ისე. რაღაც ამიტომ ჰარმონიზაციის ცდელობა არის ამ ძალიან რთულ ტექსტში, რასაც ბიბლია ქვია, რომელიც იგულის ქრისტიანი კითხულობს ამას, როგორც გამოცხადებულ ტექსტს, როგორც ძველს ისე ახალს. მაგრამ რაღაცნაირად მოაგვაროს შიზოფრენიაში არ იყოს. და მეტაფორასთან დაკავშირებით, აი ეს რაღაც ხანდახან ხრიკი ხო არ არის, რომ როდესაც აშკარად იკითხება რაღაც პრობლემა, ან მაგალითად ის გული როგორ წერია ფარაონზე, გული გაუქვავა თუ გაუსასტიკა გული თუ ეს მეტაფორის აქ შემოყვანა ის მიცდელობა ხო არა რომ თავი დაიძრინო არგუმენტიდან, აშკარად წაგებული არგუმენტიდან უკვე და ანუ ვიხტაროსთან რაღაც ჩამოაფარო. კი, რაღაც მორალურ პრობლემა დააფარო. კი ბატონო, შეიძლება ასე დაინახო, მაგრამ მე ვარ ეს თეოლოგები, ვინც ასე განმარტავენ, იღებენ ძალიან პლატონურ მეთოდს. ჯერ შენ შეიმუშავე ღმერთზე სწორ წარმოდგენას და სწორი წარმოდგენა შეიმუშავე ღმერთზე საღი აზრით და გამოცხადებით. და რომელი გამოცხადებით? რა თქმა უნდა, სახარების გამოცხადებით. ნუ სახარებაშია სრული გამოცხადება. როცა საღი აზრით და სახარებით, ახალი აღთქმით გაქვს სწორი წარმოდგენა ღმერთზე, მერე შეგიძლია უსაფრთხოდ იკითხო ყველა სხვა ტექსტი და განმარტო იმ შუქზე. ეს მეთოდი აქვს. ამიტომ ამ შუქში შენ გაქვს ღმერთზე ეგეთი სურათი, რომ ის ყოველთვის კეთილია, მაშინ ცუდი არაფერი არაა, ის არ შეიძლება იყოს ბოროტების მიზეზი. ეს მე მაქვს უკვე კრიტერიუმი. მაშინ წავიკითხე მე ეს შეუძლებელია პირდაპირ ნიშნობით იყოს. ეგ გულისხმობს ეს რაღაც სხვას. გაუსასტიკა გული, ის სპეციალურად ვერ გაუსასტიკებდა გულს. არა თუ არ გაუსასტიკებდა, ვერ გაუსასტიკებდა, იმიტომ რომ მე ამ ხედვაში ღმერთი ეს ვერ იზამდა ეს ღმერთი ამას. არა, იგნორი არ უნდა გავუკეთოთ, უნდა გავმარტოთ ახალი აღთქმის შუქზე, თუ ის გამოცხადებული ჭეშმარიტება. ან კიდე შეიძლება ეს რაღაცა გავაკეთოთ, რომ ამოვიღოთ. თქვათ რომ ეს ბიბლიის ნაწილი არ არის. მაგალითად მარტინ ლუთერ ხო ამით ბასილ კესარელი ამბობს რომ ახალბედა ქრისტიანი თუ ხარო ჯერ წაიკითხე ახალი აღთქმა, ძველ აღთქმას ნუ წაიკითხავ.
ხო და ახალი ახმის მერე მზად იქნებიო, როცა გაივარჯიშებ შენ თავს, როგორია ღმერთი, რომ თავის მტრებსაც ლოცავს და იმ სამარიტელ ქალაქს ცეცხლი მიულინოთო და არიცით ვისი სულის ახართ, მე მომედი რომ გადავარჩინო სამყარო და არა დავსაჯო სამყარო და რა. აი ესეთი კრიტერიუმი რომ გეკნება ღმერთზე, მე უკვე იმ პასაჟებს სწორადაც გაიგებო. ძველი ახმის ადამიანი, ესეც ძალიან საინტერესო საკითხია, იმიტომ მაგრამ ისევ ინტერპრეტაციის საკითხია. ნეტარეგუსტინამოს ეგეთ რაღაცას მაგალითად შეიძლება დაუჯერო, შეიძლება არა. წინასწარმეტყველი, რა თქმა უნდა, ინსპირაციით აკეთებს, სულიწმინდის ინსპირაციით ამბობს, დაუშვათ. ნეტარეგუსტინამოს სხვა მაგალითები აქვს, მაგრამ მე ამ მაგალითს ვიტყვი, დაუშვათ. ეგეთი მაგალითი, რომ ზდიემ ტერს მანამდე სანამ არ მიასრულებ. ანუ ბოლომდე ზდიემ ტერს. და ეს ეთქმება ძველი ახმაში იმ კონტექსტში, როცა ისრაელი ებრძვის პალესტინელებს, ფილისტიმელებს, პალესტინელებს. გოდიში, წამოსა, ფროიდული წამოსცენა იყო მართლა. ფილისტიმელებს. და ისრაელი ებრძვის ფილისტიმელებს და ის ბოლომდე მიასრულო ის. და ეხლა ახალი ახმის ავტორი, ამას ახალი ახმის აუგუსტინე იტყვის ასეთ რამეს, რომ ის წინასწარმეტყველი ვერ ხვდებოდა სულიწმინდა რას გულისხმობდა. ის იმ კონტექსტში მან გაიგო მარტო რა ეს ასპექტი სულიწმინდის გამოცხადების, რაც იმ კონტექსტში მისთვის გასაგები იყო იმ კრიტერიუმით, რაც მას ჰქონდა. მაგრამ სულიწმინდა უფრო მეტია ვიდრე ის წინასწარმეტყველი. ამიტომ ჩვენ ქრისტიანი მოქადაგეები და ქრისტიანი თეოლოგები უფრო მეც ვიგებთ სულიწმინდის იმ ნათქვამიდან, ვიდრე თვითონ ის წინასწარმეტყველი იგებდა. ამიტომ ჩვენ ვიცით, რომ მიასრულე შენი მტერი ბოლომდე, სულაც არ ნიშნავს ფიზიკურ, პოლიტიკურ მტერს. ეს ნიშნავს შენი ცოდვები ბოლომდე უნდა დაამარცხო შენ თავში და ესე შემდეგ. შეიძლება მაგას ალბათ ისმიანება ის აი ფერვახსენებ მეტალეალიზმის პრინციპები, რომ გიყვარდეს და ქენი გაცქიდა. ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც სიყვარული აქვს ადამიანს, თავისთავად ბოროტს ვერ იზავს, იმიტომ რომ სიყვარული მოქმედებს შენში, თუ აქაც არის შენში რაღაც ფილტრი, ასე ვთქვათ, რომელიც შუამავალია, არ ვიცი როგორ აი ცოტა გამოვცოთ. აი მაგალითად გერმანული მისტიკოსია მაისტერ ეხარტი და იძახის ესეც იტყვის, რომ თვალი რომლითაც ვხედავთ ღმერთს არის იგივე თვალი, რომლითაც ღმერთი ვხედავს მე. თითქოს დისტანცია ირღვევა ჩემსა და ღმერთს შორის, სადღაც ღმერთი და მე ერთ არსი ხდება და აი რაღაცა სიყვარულის მდგომარეობა ეს ერთ არსია, რომელიც თავისთავად თვითმყარია და თვითონ მოქმედებს და თვითონ განაგებს რა არის კარგი და ცუდი და ჩემი რაციოს ჩარევა არ ჭირდება, თუ აქაც შემოდის რაღაც. ისეთი კითხვებია, რომელიც მე არ შემიძლია უბრალოდ უპასუხო. მაისტერ ეხარტი რას გულისხმობდა ზუსტად ამაში? თვითონ დაიღო მისტიკოსი, რომ მიხვდე, გაიგო რა, მე არა ვარ, იქ არა ვარ, სადაც მაისტერ ეხარტი ამ ფრაზას ამბობდა. საერთოდ არა ვარ. იმიტომ შეიძლება, ამიტომ მაისტერ ეხარტის ამ სიტყვებში ზოგი ხედავდა ძალიან დიდ საფრთხეს. პანთეიზმის მაგალითად, რაც ქრისტიანობაში არ არის ეს პანთეიზმი. შეიძლება არ გულისხმობდა პანთეიზმს და სხვა რას გულისხმობდა, ამიტომ ეხლა ზუსტად ფრაზით პანთეისტურია. ან იგივე სუფისტებს, სუფიებს უпроსწორედ არიღებდა ისლამი, არც ქრისტიანობა იღებს, ასე, იმიტომ რომ მათი გამოთქმები არის რაღაც პანთეისტური გამოთქმაში, ხო? ერთადერთი კედელი, რომელიც არის ერთი კედელი, რომელიც მე და შენ გყოფს ალაჰ, და ამ კედელს ქვია რა? მე. აი ესე გამოდის პანთეიზმია, ხო? მე და ალაჰი ერთი ვართ, ხო? კი, მაგრამ შეიძლება არ გულისხმობს ის სუფი ამას ზუსტად. შეიძლება სხვა რაღაცაა და ამიტომ მე ვერ ვილაპარაკებ ამაზე. და ამიტომ უფრო ღრმა დონეზე უნდა იცოდე მაისტერ ეხარტი, რომ მიხვდე ის ერეტიკოსია და პანთეისტია თუ სხვა რაღაცას გულისხმობს. თუ ძალიან დიდ ინტიმზე ლაპარაკობს ადამიანსა და ღმერთს შორის და ეს გამოხატა ასეთი სიტყვებით. მაგრამ მე არ ვიცი. თვითონ აი ნეტარ ავგუსტინესთან ყოველთვის ადამიანს აქვს თავისუფალი ნება, თუნდაც მაშინ, როდესაც მასში სიყვარული მოქმედებს. კი, დიდი საკითხია ნეტარ ავგუსტინესთან თავისუფალი ნება, ცალკე ლაპარაკის თემა, მაგრამ გაიგივება არ არის ღმერთთან, მაგრამ შენ აი სინერგია ქვია. სინერგოი თუ თეო არის პავლეს სიტყვა. ჩვენ ვართ თანამშრომლები, თანამოქმედები ღმერთის. ანუ შენ მის პრეზენსს აღიარებ, გძნობ შენ თავში, განიცდი ამას და ამ პრეზენსის ლოგიკით იქცევი. აი სა თავისუფლების რჯული, ამას ქვია პავლესთან, რომ შენ იქცევი ამ ენერგიის თუ პრეზენსის ლოგიკით და შენ ხარ გამტარი ამ ენერგიის სამყაროში, ამ მოქმედების.
დაუშვათ ამ ეს მოქმედება შეიძლება იყოს ბრძოლის ველზე, თავის დადება შენი მეგობრისთვის, შეიძლება ეს იყოს, რა ვიცი, ქირურგი, რომელიც პაციენტთან ბოლომდე დარჩება და რაღაც არ უამრავი რაღაც ეგეთი მოქმედებები. თავისთავად მორალია ეს ეს მაგას რომ გიყვარდეს და ქენი გაცინდა, შეიძლება ამან დაუშვას თქვა კვლელობას და ქმედება მკვლელობის შეიძლება დაუშვას, მაგრამ ეს მკვლელობა არ იქნება რჯულის დარღვევა, ამ თავისუფლების რჯულის დარღვევა. შენ თუ მაგალითად არ ვიცი ეხა ხედავ რომ ამ პიროვნების მოქმედებით შეიძლება საშინელებები მოხდეს. შეიძლება შენ ვალდებულად იგზნო თავი რომ ზუსტად ამ სიყვარულის გამო რომ მოკლა ვის უწერია, მეგონი იმაში არის. დათა თუთაშხიაში ხო? თუ ადამიანი არ გიყვარს კვლევობას ვერ ჩაიდენო. ხო, ვერ მოკლავ. ადამიანს სიყვარული თუ არა გაქვს ვერ მოკლავო. ხო, სიყვარული თუ არა გაქვს ვერ მოკლავო. ამიტომ სახიფათო არის ეს აუგუსტინეს სიტყვები, მაგრამ ისე ვიტყვი რომ ეს არ ნიშნავს რომ ეს ამ სიტყვებში სიმართლე არ არის. აი სადგადის ზღვარი ეგ. აი იყო უკვე ეს სიტყვა, მე ვერ გიპა გვირთავ არამშია ყველგან ზუსტად ყველა თვითონ ირჩევს იმ ჯვარს, რის ეფექტებს შეგვიძლია და ზოგი მოვალეა რომ ხელების უთად შეინახოს, მაგრამ ზოგი ზუსტად იმით რომ სხვები დაიცვას, სირთულობს იმ ზედმეტ რაღაცას. პოლიციელია და იცის რომ ამ ტერორისტმა რომელიღაც 8 სტადიონში ერთ-ერთში ჩადო ბომბი. და ხედავს რომ ჩვეულებრივი მეთოდებით შანსი არა ამან დაფქვას ეს, მაგრამ იცის რომ რაც სისუსტე აქვს ხასიათში და თუ აწამებს დაფქვავს. ეს პოლიციელი ბუს არ ააფრეს, ბუდისტია დაუშვათ და ჭიანჭველასაც არ აბიჯებს ფეხს, მაგრამ ამ შემთხვევაში უყვარს ხალხი და უნდა მათი გადარჩენა და თავის თავს გადააბიჯებს და იწყებს ამის წამებას. და დააფქვევინებს და გადაარჩენს იმ ათასობით ადამიანს იმ სტადიონზე. რომელიმე მშობელი იტყვის რომ ვისი შვილიც გადარჩენს სტადიონზე, შესაზიზღარო რატო აწამე ეს ტერორისტი. თუ ჩაიხუტებს და შენი ჭირიმე დიდი მადლობა ეტყვის. შეიძლება ეს პოლიციელი მე სასამართლოზე გაიყვანონ მაინც და რატო დაარღვიე კანონი უთხრან. მაგრამ რაღაც სასამართლო გაითვალისწინებს ვითარებასაც. ამიტომ სასამართლო არ არის ავტომატური, სასამართლოში მოსამართლე არის, რომელიც ადამიანია და ვითარებებს ითვალისწინებს. ვითარებას ხედავს რომ ეს აუცილებლობის რაღაც ამის გამო გააკეთა ეს და არა იმის გამო რომ რაღაც კანონის დარღვევას რაღაც თავისი მიზეზი ქონდა ჰუმანური და შეიძლება ეს გაითვალისწინოს. შეიძლება მაინც ჩასვან ეს ციხეში რაღაცა დვადით, მაგრამ შემოსულ უკონ არ ვიცი. ეს აქ აღარ მივდივარ უკვე, აფეთქება ეს უკვე კაზუისტიკაში გადავარ და არ მიყვარს კაზუისტიკა. როგორ შეიძლება აფეთქება კარგი იყოს სტადიონის. დოსტოევსკი წერდა ხოლმე რომ აი თუ ადამიანის თუ სარწმუნება არ იქნება და ღმერთი არ იქნება შიში არ იქნება, ადამიანი შეუძლია ყველაფერი, რასწორ იყოვი რომ ყველაფერი შეუძლია დაშვებულია ყველაფერი, შეიძლება ყველაფერი გააკეთოს. ყველაფერი ცოდვა. მაგრამ დოსტოევსკის მერე მოხდა რევოლუციები და კომუნიზმმა განთავისუფლა ადამიანის სარწმუნოებისგან. მაგრამ ყველა არ დახმარდა. მაგრამ სარწმუნოებისგან არ განთავისუფლა კომუნიზმმა. კომუნიზმმა ჩაანაცვლა სარწმუნოება თავისი სარწმუნოებით. ადამიანი რომლებიც თაობა გაიზარდა რელიგიის გარეშე, ეკლესიის გარეშე, მაგრამ კომუნიზმი ხო არ გახდნენ ის იმჭრელი, იმიტომ კი არა რომ კანონის ეშინოდა ადამიანებს. ხო რაღაც აი იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ თანმიმდევრულები. ჩვენ დავუშვათ ადამიანი დოსტოევსკი არის ფილოსოფოსი. დოსტოევსკი კი არ ამბობს რომ ეს ასე მოხდება. ის ამბობს ეს მოსახდენია მაშინ ასე. მაგრამ ის არ წინა დოსტოევსკი არ ამბობს если Бога нет, то возможно всё. То дозволено всё, то возможно. Дозволено всё. კი მაგრამ ის არ ამბობს რომ ეს ასე მოხდება აუცილებლად. ის ამბობს რომ ეს ასეა, მაგრამ ადამიანები შეკრულები ვართ ჯერ თუნდაც იმითი რომ ერთმანეთის გვეშინია. საერთოდ შეიძლება ადამიანი იყოს ავიცი მე ტერორისტი და ტირანი, მაგრამ ეშინოდეს რომ აი თუ სოციალური სტატუსი დავკარგო და გამრიყონ და რაღაცა და ამიტომ არ ვიქცევი ასე. უამრავი შიშები აქვს, მაგრამ დოსტოევსკი ფილოსოფოსია და ამბობს რომ ყველა ემპირიული შიშების მიღმა თუ სერიოზულად მიიღე ეს, რომ არ არსებობს
აი პრინციპი ჭეშმარიტების, მაშინ ყველაფერი დანებადართულია. და ეს არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად ეს მოხდება და ყველაფერი ესე მოხდება. მაგრამ ესე იგი ადამიანში არის ჩადებული ეს მორალი, თუნდაც თუ მორწმუნეა, ცოდვიში და თუ არ არის მორწმუნე, ის რომ კი ბატონო, დოსტოევსკი იქნებოდა აქ, მაგალითად მისი რასკოლნიკოვი საერთოდ ათეისტია იმ პერიოდში ყოველ შემთხვევაში, როცა აი რასკოლნიკოვშია ძალიან კაი მომენტი, როცა რასკოლნიკოვი რადიო რასკოლნიკოვი usmens სვიდრიგაილოვს და თავის დის ლაპარაკს კედლიდან. და ეს მე სვიდრიგაილოვს ეუნევა, აი თქვენ ესე რო თქვით და რაღაცა სვიდრიგაილოვი უბრალოდ მაპატი უბრალოდ სვიდრიგაილოვი ეტყვის რომ მე მოვისმინე შენ და შენი და რო ლაპარაკობდითო და ეტყვის რომ და შენ არ აქვს ცხენიაო სხვის ლაპარაკს როგორ უსმენდიო და სვიდრიგაილოვი ეტყვის შენ ქალი მოკალიო მისი დამოკალიო და მე მასწავლი მორალს ხო ეხლა სხვის ლაპარაკს რომ შენ თავზე რატო არ ფიქრობო და აი რაღაც ამდაგვარი რასკოლნიკოვი მიუხედავად იმისა რომ ღმერთისა გამორიცხული ყავს იმ პერიოდში ყოველ შემთხვევაში გულით რაღაცა ინტუიტიურად ხვდება რომ სხვისი მოსმენა ეგრე ფარულად არის ამორალური. ანუ მაშინ ეს რაც არ უნდა ეს ამორალური საქმეები თვითონ ჩაიდინან, მკვლელობად ჩაიდინან, სრულიად რომ გაანადგურო მორალური განცდა არ არის ესე. ანუ ათეისტსაც შეიძლება კონდეს მორალური განცდა, უფრო გაფაქიზებულიც კი ვიდრე მორწმუნეს. მაგრამ დოსტოევსკი არის ფილოსოფოსი, დოსტოევსკი ფიქრობს რომ აი ეს მორალური განცდა შენ თუ არ დააფუძნე მე ჭეშმარიტებას და მეტაფიზიკაზე ბოლო განცდა თუ არაფერზე არაა დაფუძნებული, შეიძლება თქვა რომ იცი რა ეს განცდაა და ყველაფერი დაშვებულია თუ არ არის ეს ჭეშმარიტების კრიტერიუმი. აი ესე სერიოზულად რო დავიწყო ფიქრი ამაზე. ნეტარეუსნი ამაზე სადლაპარაკობს არ ვიცი, მაგრამ ეს ალბათ კითხვა არის ასეთი, რომ შეიძლება თუ არა ადამიანი დეგრადირდეს მიღწეული საფეხურიდან. რა თქმა უნდა შეიძლება დეგრადირდეს. მე მგონი, მაგრამ სადაა აუგუსტინეს ზუსტად ამაზე ლაპარაკი? არ ვიცი, თან აუგუსტინეს რთული არის აუგუსტინე, იმიტომ რომ აუგუსტინესთან გარკვეული აზრით შენი თავისუფლებაც აღარ არის უკვე მოქმედი, თვითონ ღმერთი არის ყველაფერი და თუ ჩაგიხუტა ღმერთმა აღარ გადაგიხუტებს უკვე რაღაც ამდაგვარია. ევანგელისტებთან არის აუგუსტინური მიდგომა ძალიან, რომ შენ თუ ერთხელ მიიღე ქრისტე, მორჩა გადარჩენილი ხარ. მე აღარ შეიძლება უკვე გაგდოს გარეთ. ჩემთან ვინც მოვიდა, მას აღარ გავაგდებ. და შენ თუ მიიღე ქრისტე ერთხელ, მორჩა უკვე გადარჩენილი ხარ. რაღაც ამდაგვარი იდეა აქვს, აი ევანგელისტებთან ცოტა აუგუსტინეს გავს ეს იდეა. აღმოსავლელი თეოლოგები უფრო მეტად იტყვიან იმას, რომ რაც არ უნდა საფეხურს მიაღწიო, იქედანაც შეიძლება ჩამოვარდე, ამიტომ სუფთხილად უნდა იყო. ადამიანი რაციონალური არსება არის საბოლოო ჯამში. აი ესეთი კითხვა, რთული კითხვა არის, ხო? აი მე რას ვფიქრობ თვითონ? თუ მე მგონი ორივე ერთად არის, რაციონალური და მნებელობითი ერთად არის და მნებელობა და რაციონალობა როგორ უკავშირდება ერთმანეთს, ეს ძალიან რთულია. რაციონალურიცაა და მნებელობითიც არის. და ტრადიციული გაგებით თავისუფლებაც, თავისუფალი არჩევანით შეუძლებელია რაციონალობის გარეშე. რაციონალობას მოყვება თავისუფალი არჩევანი. იმიტომ რომ მე თუ არ ვიცი ფასეულობები ჯერ და არ დამიდგენია რაციონალობით ფასეულობები, მაშინ რა არის არჩევანი? არჩევანიც არ არის. არჩევანი მოყვება ტრადიციული გაგებით, აი არისტოტელური გაგებით, ან ტრადიციული ქრისტიანული სქოლასტიკის გაგებით, რაციონალობას, ფიქრს, აზროვნების, რახან მოაზროვნე ვარ, ამიტომ ვარ თავისუფალი. რახან ლოგიკური ვარ, ამიტომ ვარ თავისუფალი. გვიანდელ ფილოსოფიაში, აი, პროცესში ახალ ფილოსოფიაში, რაციონალობაზე მიღმა დააყენეს თავისუფლება. მე ნებელობითი არსება ვარ. ნიჩესთან რაციონალური კი არ, ნებელობითი ვარ. ან აი ესეთია, თავისუფლება თავისთავად რაციონალობის გარეშე. კეთილი და ბოროტის შორის კი არა. სოკრატე მაგალითად იტყვის რომ მე დაიმონი მყავს და დაიმონი მეუნეო რომ ეს არასწორია, ეს სწორია და მე ამის მერე ვარ თავისუფალი, ის გავყვე იმას თუ ამას გავყვე. მაგრამ სწორ და არასწორამდეც რომ მე თავისუფალი ვარ, რომ ჩავიყენო ჩემი თავი იმ პირობებში, სადაც სწორი და არასწორი იქნება, აი ესეთი გაგება თავისუფლების ექსისტენციალის როგორც აქვს, ძველ დროში არ იყო. მე ნებელობითი ვარ თავდაპირველად და მე ვინებებ ჩავიყენო ჩემი თავი კარგსა და ცუდს შორის არცევანში, ვინებებ, არ ვინებებ.
ანუ მე მნებელობით ვიწყებ ჩემ თავს და არა აზროვნებით. ეს უკვე ახალი მიდგომა არის. ანუ ძალიან რთული საკითხი არის. ორივე არის რაციონალურიც და ნებელობითიც და დასადგენია ამათ შორის ურთიერთობა. იქნება ეს მორალი და ძირითადი კრიტერიუმი მორალი ბადის რაც აქვს ხელში რაღაც გაფრენებული რა ჭეშმარიტება კი არ არის რაღაც იდეალურ სამყაროში რა და არის უბრალოდ ჩვენი ბიოლოგიური ინსტინქტი რომელიც ჩამოყალიბდა ევოლუციის პერიოდში იმისთვის რომ სახეობა გადარჩენილიყო და არისტოტელის შემთხვევაში კალათი გადარჩეს კარგად ცხოვრობს ანუ ეს არის ჩვენი რაღაც ბიოლოგიური ინსტინქტი დაამუშავებელი შეიძლება ესე შეხედო და შეიძლება მაგრამ მე მგონი მე არ ვეთანხმები ამას იმიტომ არის რაღაცა ქრისტიანობაში არის მომენტი რომ შენ შეიძლება ყველაფერი წააგო მაგრამ შენი სული არ უნდა დააზიანო და სულის სანაცვლო არაფერი არ არის ამიტომ რაღაც არის კატეგორია თავისთავადი რომელიც უკვე პრაგმატიზმზე აღარ დაიყვანება შენ არ დააზიანო შენი რაღაც სულს ეძახის აქ მათე ამ რაღაცას შენში ამიტომ ყველაფერი რომ შეიძინო ყველაფერს რომ მიაღწიო ის თუ დააზიანო იმის საპირწონე ის მიღწეული არ არის ამიტომ ვფიქრობ რომ აი ეს განზომილება ზე პრაქტიკული განზომილება აჩვენებს მე მგონი რომ ის ბიოლოგიური ახსნა მორალის ამ გადასახედიდან არ არის ამომწურავი და სწორი. არ არის აბსოლუტური. ანუ უფრო კულტურული კატეგორია, კულტურის შედეგად. ესეც შეიძლება იყოს, მაგრამ ეს არ დაიყვანება, ყველაფერი ამაზე არ დაიყვანება. ყველაფერი ბიოლოგიურ სახეობის ბიოლოგიურ გადარჩენაზე არ დაიყვანება, მაგას ვამბობ. იცით რა მე დავუშვათ სხვა მაგალითს მოვიყვანდი დავუშვათ მეცნიერებაში შეიძლება აქამდე უფრო მეტი ჰონორით და აპლომბით და თავდაჯერებულობით მელაპარაკა რაღაცაზე დღეს უფრო მეტად როგორ თქვა გაუბედავი ვხვდები ხო უფრო გაუბედავი ვხვდები რატო იმიტომ რომ უფრო მეტი გავიგე ამის შესაძლებლად ხედავ რომ ასე ჭექარეთ ვამბობდი რაღაცას იმ ჭექარეობაში ცოტა ის იყო რა გარეული იყო ჩემი უმეცრება იმ ჭექარეთ ნათქვამში და ეხლა ვხედავ რომ იმდენი ნიუანსი აქვს იმ საკითხს თურმე რომ ეხლა ისე ვეღარ ვილაპარაკებ ამიტომ რატო? თქვენ მორალური თავისუფლება გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. ახლა დახედავთ ის რა საკითხებს, ის რა სამბობ ნიცე კანტი ესა და ამასობაში წავიდეს გადაწყვეტილება. არა. მე გარკვეული აზრით შენ ხელმძღვანელობ იმითი რაც იმ მომენტში მიგაჩნია რომ ეს არის სწორი. მაგალითად აძლევ ხმას რომელიმე კანდიდატს, დავუშვათ პოლიტიკურ კანდიდატს. შენ არ იცი ზუსტად ეხა რომ დაახლოებით იცი რომ ეს ჯობია მეორეს ეხა და შეიძლება ეხა წიგნი ამის შესახებ ვერ დაწერო, მაგრამ ინტუიციით ხვდები რომ ეს ასეა და ესე იგი მე ამჯერად ვფიქრობ რომ ესეთი გადაწყვეტილება უნდა მივიღო. მე ამჯერად ვხედავ რომ სპორტის ეს სახეობა უნდა ავირჩიო დავუშვათ. იმიტომ რომ კი შეიძლება ესეც მომწონს, მაგრამ დავუშვათ ამაში პერსპექტივა არ მექნება, ამაში მექნება და რაღაც. მე ხა მორალზე არ ვლაპარაკობ, მე მომბ აი ალბათ პოლიტიკოს არჩევა რაც მორალთან კავშირშია, სპორტის არჩევა მორალთან კავშირში არ ამგონია იყოს. მაგრამ ან საუკეთესო აზრი რაც აქვს ამ შემთხვევაში იმას მიუძდევ. აი კრიტონში არის პლატონთან რომ სოკრატე ამბობს რომ მე ხა ჩები ათენში არ გავიქცევი და დავლევ ამ საწამლავს. იმიტომ კი არა რომ ვიცი რომ აბსოლუტურად სწორს ვაკეთებ. მაგრამ ეხლანდელი ჩემი არგუმენტებით და ჩემი განცდით რაც ეხლა მაქვს, ეხლა ეს ჩანს ჩემთვის საუკეთესო და ვერ დაველოდები კიდე ეხლა ამ სიტუაციაში მისაღებმა გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებას ვიღებ აი ჩემი საუკეთესოთი რაც მაქვს. სოკრატესთან არის არგუმენტები და განცდა ერთად.
ну ამიტომ არის არისტოტელეზე ვილაპარაკე. არისტოტელემ შეცვალა პლატონის ძალიან ამაღლებული მორალური თეორია, უფრო გათანაბრებულ მორალურ თეორია და თქვა, რომ იხემძღვანელეს საღი აზრით და ცხოვრებისეული სიბრძნით. ეს გავწვიდე და რაღაცას უწევდა. გან ვაფრთხილდოდ ვეღარ იგებ და თქვა, ну აი რაღაცას მე ამას პრაგმატულად ვიყიდო, იმიტომ რომ რეალურ ცხოვრებაში მისი გამოყენება და რა თქვა ზე ფილოსოფია აი მაგრამ მე სკოლაში ვასწავლი, ხო, დავუშვი ნიშანი მაქვს დასაწერი. ხედავ რომ რაღაც მომენტში აი შემიძლია ესეც დავწერო და ესეც დავწერო ეს ნიშანი და ხედავ რომ არც ერთი ნიშანი ზედმეტი არის, მაღალია, მეორე ნიშანი უფრო დაბალია, რაღაცა მათ შორისი რაღაცა ვერ ხედავ, მათ შორის გადასწყვეტლება აქვს მისაღები, უფრო დაბალი დაუწერო თუ უფრო მაღალი და არ ვიცი, ან წავახალისო ამ ნიშნით და ეს კარგი შედეგს გამოიღებს თუ მე უარესი იქნება რომ ინფლაცია ნიშნის და ესეც ცუდია და იღებ რაღაც გადაწყვეტილებას. ჯობია მიიღო გადაწყვეტილება, საერთოდ არ მიიღო გადაწყვეტილება. მამარდაშვილს აქვს, ტყეში დაიკარგეო, ჯობია ერთი გზა აერჩიო და იმას გაყვე, ვიდრე გაჩერდე ადგილზეო. ამიტომ ერთი გზა რო აერჩიე, ბობა იმას მაინც დაინახო, რომ ის გზა არასწორი იყო. მე შეიძლება დაუწერო ამას უფრო მაღალი ნიშანი და მე აღმოაჩინო, რომ ცუდი საქმე გამიკეთებია, დათური სამსახური. ამის მერე აღარ ვიზამ ამას. მე რა ცხოვრებისულ გამოცდილებას ვიძენ ამის შედეგად. მე შემდეგ სიტუაციაში ეგეთი ვარიანტი რომ აქვს, უკვე რაღაცა ორჯერ ვიფიქრებ, უფრო მეტჯერ ვიფიქრებ, დაუწერო თუ არა ის მაღალი ნიშანი თუ სხვა ნიშანი. რაცა ალბათ ასეთი რა არის. მარტივ შოქთან კონკრეტულად ხეში წარკვიდე და იქნებ მორალია რომ ეს სხვა ეპოქა, ხო? იქნებ გაჩერდი იმას შენი ენერგია შეინარჩუნო და გიყო. ესეც ხო არგუმენტია და ლოგიკა. რომ მე მივდივარ და იმ შემთხვევაში როცა დალოდებაში არის იმედი რომ ვიღაცა გიპოვის, მაშინ დალოდებაც გზაზე წასვლა არის. აქ გზაზე წასვლა არის მეტაფორა. გზაზე წასვლა არის მეტაფორა. დალოდებაში თუ გაქვს დალოდება არის ერთ-ერთი გზა, მაშინ და გზაზე წასვლა ესეც. ტყეში დაკარგვაც მეტაფორაა და გზაზე დადგომაც მეტაფორაა. მამარდაშვილს აქვს მორალის შესახებ თავისი რაღაცა კაფეოთ გამოხატული შეხედულება. მე ფიქრობ მამარდაშვილი აი ამ კანტიანურ ტრადიციაშია უფრო. და ძალიან აი ამ კანტიანურ ტრადიციაში რომ ეს მორალური აქტი შენ არაფერს არ გაძლევს, გტოვებს ახალი მორალური აქტების წინაშე. ძალიან აი ეს პროტესტანტულ კანტიანურ მიდგომას უფრო იღებს მამარდაშვილი. და ერთი ფრაზაც აქვს ეგეთი უცნაური ფრაზა, რაც კანტთან არ არის, მაგრამ ასე ვთქვათ, კანტის ხასიათს ფილოსოფიის მიაწერს, რომ ბრალის შეგრძნებაო არისო თავისუფლების პრინციპიო კანტთან. ზუსტად ამას არ ამბობს კანტი, მაგრამ მამარდაშვილი აი ესეთ კუთხით დაგანახებს. მე არ ვიცი რა, ჩემი ინტუიციით იყო. იმიტომ რომ მას ინტუიციით თქმებით, მისი დამოკიდებულებით, მისი იმ სიმშვიდით, რომელსაც ის ასხივებდა, იმ სიტყვებით, რაც მას აქვს ნათქვამი აზროვნებაზე. აი ეს მომწონს ძალიან ეს ფრაზა. Светлая радость мысли. შევესწარი მის ლექციებს. პირად არ ვიცნობდი, მაგრამ მის ლექციებზე ვიყავი. აი, ეგეთი მორალური თეორიები, რაც კატეგორიული თეორია ხო? და ის რაც ვირტუალური მაგალითები, რომელსაც ვიხსენებთ, თვითონ ჭარბში დამოწყვეტ, აი მაგიდის ქვეშ დამოუშ მაგალითი ან მატარებელი, რომელსაც ხუთი კაცი თუ ერთი კაცი, ხო? ხო ეს რა ქვია იმ კაცს ჰარვარდის პროფესორი რა არის, მაგ დილემა აქვს, ამაზე აი ეგ რამდენადაც არის გამორჩილებელი კაპიტალისტები, რომ აი ბრმა და უნდა დაყოლოს იდეოლოგიას და ყოველთვის უნდა იფიქრო. რამდენად არის უბრალოდ ადამიანის ბუნება, რომ რაღაცა გააპრობლემოს. ანუ სულ რაღაც იდეალური, აი ღმერთი რო ჩამოდის ყველა და რო გითხრას, რომ აი ეს არის სიმართლე და ნამდვილად ყველამ დავინახოთ ეს ღმერთი და ნამდვილად ხელები აუწიოთ თეისტებმაც და ათეისტებმაც. რამდენად ადამიანის ბუნებაში არის რომ თქვათ, რომ ეს არ არის ნამდვილი ღმერთი, ან იმიტომ რომ
გარკვეულწილად აბსოლუტური პასუხი რაღაცაზე სტაგნაციასთან არის ასოცირებული და ჩვენ აღარ ვისწრებით და აღარ ვეძებთ ქრისტიანულ ტრადიციაში ეს მოხდა. და მაგრამ ის ვინც მოვიდა, ეგრე არ მოვიდა. ის გელაპარაკება ენიგმებით, რაც უცნაური ფრაზებით და შემდეგ დაიწყო ამაზე ფიქრი. და გეუბნება ეძიებდეთ, გეუბნება კი არა ეძიებდეთ და პოვებდეთ, მაგრამ პოვებდეთ არ ნიშნავს რომ გაჩერდი. პოვებდეს ნიშნავს ახალ ძიებებს. და გეუბნება ესეთ რაღაცას რომ შენ არას არ უნდა თქვა რომ მე უკვე მივახციე. ანუ შენ როგორც კი იტყვი მე მივახციე და აღარ ვითარდები, ვისაც აქვს მას მიეცემა, ვისაც არ აქვს ისიც კი წაერთმევა, რაც მას გონია რომ აქვს. ანუ აი ეს ვისაც აქვს მას მიეცემა ყოველთვის. უსასრულობასთან კავშირში, შენ ჭეშმარიტებასთან კავშირი, როგორც ქრისტიანული ტრადიცია გეუბნება და არა მარტო ქრისტიანული ტრადიცია, ვფიქრობ არის სხვა ტრადიციებიც, ფილოსოფიურ ტრადიციებშიც არის ეს, რომ შენ თუ ჭეშმარიტებასთან მოხვედი ურთიერთობაში, შენ პასუხთან არ მოხვედი ურთიერთობაში, შენ მოხვედი ურთიერთობაში უსასრულობასთან, რაც ყოველთვის გაინტრიგებს და ყოველთვის ახალ აღმოჩენისკენ გიბიძგებს. ანუ ადამიანს გარკვეულწილად არ უნდა აბსოლუტურად. არ უნდაზე არ არის, უბრალოდ ადამიანური მოდუსი არის, რომ ის იზრდება ჭეშმარიტების წნომაში სულ და სულ. თუ ღმერთი არ ახარ. ანუ სულ ატარებ, როგორც სოკრატესთან არის, ჩვენ ეროსი გვაქვს, იმიტომ რომ ღმერთები არა ვართ. ღმერთები რო იყოთ, ეროსი არ გვექნებოდა. ჩვენ მისწრაფებული ვართ, ღვთიურს ვატარებთ, რომ ღმერთისკენ მისწრაფებული ვიყოთ. ეს მისწრაფება ჩვენში რჩება. როგორც ვიტყვი რომ მე აღარ ვარ მისწრაფებული, ის მიღწეულით წამერთმება, ასე ვთქვათ. ფსიქოლოგიურად ძალიან ადვილი გასაგებია. რო ვიტყვი რომ მე ქიმია უკვე ვიცი, მორჩა კვლევა შეწყვიტე და აღარ ხარ ქიმიკოსი. ხარ უბრალოდ ქიმიის შესახებ რაღაც ინფორმაციის ფლობელი. თუ არ იკვლევ რაღა მეცნიერი ხარ, აღარ ხარ ქიმიკოსი. აი ისე გადაწყვეტილების მიღებასთან დაკავშირებით რა ცოტა გავაკეთე ჩემთან. ხა სწორად თქვენ გადაწყვეტილების ნიშანი მაგალითად დაბალი რაღაცა დავწერ და მე ნახავ. და მე თუ ცუდია შევასწორებ რაღაც სხვანაირად მოვიცე შემდგომში. იქნებ ეს არის ის ჭეშმარიტება რომ შენ რასაც გამოსდი, პირადად გჭირდება გამოცდილება, არა რაღაცა წინასწარ ვთქვათ ან შენი ფიქრი იქნება, ან არ იქნება შენი ფიქრი, რასაც შენ წინასწარ ფიქრობ კონკრეტულ საკითხზე, ახლა როგორც მაგალითად მომართოში მისვა რომ თუ ქალის ნახვა მინდა მე სანამ არ მოვიდა, არ ნახავ მე თუ არ მოვაჭრა და მე ხები ამ პროგრამას იქნება რაღაცა ეს და მოხდეს რაღაცა და შეშმარიტებოდა და წინასწარ რაღაცას განსაზღვრა მაინც გარკვეულწილად ილუზია წარმოსახვა იყოს რაღაცა ფიქრებს. ყოველთვის შეიძლება სხვის გამოცდილებებზე რაღაცების სწავლა, მაგრამ აუცილებელი არ არის. მე მგონი თუ გაიგე სხვამ რო შეცდომა დაუშვა, შენც შეცდომა დაუშვა, რომ მე გაიგო ის რა არის. შეიძლება როგორ არის გამოთქმა არის ეგეთი, ხო? მარტო ბრიყვის სწავლა საკუთარ შეცდომებზეო. შეიძლება სხვის შეცდომებზეც რაღაცა მიხვდე ნაღდად და არ გააკეთო ის. აი, ბერძნულ ტრაგედიაზე ქონდა ამას ლექცია და იქ ლაპარაკობდი, რომ ეს ტრაგედიაში შენ სუროგატად განიცდი, აი რა შეიძლება მოგივიდეს თუ ესე მოიქცევი. და შენ მე იმისთვის განიცდი ამას სუროგატად, რომ თვითონ ცხოვრებაში აღარ გააკეთო. შეიძლება რომ თქვენთვის რაღაცა იდეა ჩემს არის ხო? მე არ გულისხმობ მაგრამ რაღაცას რომ გადმოხდა რაღაცა დავინახეთ და მოიგეხა რომ მე აღარ გაკეთებ, ხო იქ? თუნდაც ეგ, რატო არა? ეს ცოტა ისეთია, ანუ აკვირ რომ აი ნაწის აი მაგალითად მე უყურე ველომრბოლელი ბრიტანელი, რომელიც იყო მსოფლიო ჩემპიონი, ტურ დე ფრანსები მოგებული რაღაცა, ლენს არტრონგი არა სხვა და ჰარდ ტოკი არის ეგეთი BBC-ში და ეს ველომრბოლელი მე გამოიჭირეს დოპინგზე. და ეს ველომრბოლელი ამას ეგეთ რაღაცას რომ მეო თასებს ვიღებდიო ეს გოგოები შამპანურებს მიხსნიდანო იმ პირველ ადგილზე რომ დავძებოდი პედესტალზეო და ვიღიმებოდი რაღაც მაგრამ გულის სიღრმეშიო ძალიან ცუდად ვიყავიო. ვიცოდიო რომ ეს ყველაფერი მოტყუებით ქონდაო და ვერ ვირგებდიო, კი ვიღიმებოდი რაღაცა და ჩემი დიდი შვება იყო როცა აღმომიჩინესო. თქვენ ხა იტყვითო რომ მე ხა როგორ ცუდი იყო ჩემთვის და რა ტრაგედია რომ აღმომიჩინესო, პირიქითო ამოვისუნთქეო. ხო და ეხა მე ეს გავიგე, მოусმინე ამას. მე რომ გავხდე ველომრბოლელი და შემოთავაზონ დოპინგი, ვიფიქრებ არა, იცი რა არ მინდა. მე ჯერა იმან რაც განიცადა და მე ამას აღარ გავაკეთებ.
პიროვნული არჩევანია. ანუ რაღაცას კონკრეტულად ვერ გადასწრებულს ესეა თუ ისეა ვერ ვიტყვით, ანუ რეალურად რომ დაადასტურო შენი კონკრეტული განცდა, კონკრეტული ვარაუდის მიმართ, ხო, რაღაცა ვარაუდი გაქვს, რომ არ კიდე ინტუიცია რწმენა, ამის უარყოფა არ შეიძლება. ყველა ინტუიცია და რწმენა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი ჩვენი ყოფის. ჩვენი რეალობის. ანუ მე ჭეშმარიტებასთან ურთიერთობას რწმენით ვიწყებ. მე რომ პლატონის სახელმწიფო მომცეს წიგნი, მე არ ვიწყებ პლატონის სახელმწიფოს კითხვას ისევე როგორც რა ვიცი ასავალ-დასავალის კითხვას. იმიტომ რომ მე რწმენა მაქვს რომ პლატონის სახელმწიფო გაცილებით დიდი ტექსტია ვიდრე რაღაცა პასკვილი სადმე დაწერილი დაუშვათ, ხო? ანუ მაგრამ მე რომ არ ამეღო ამ რწმენით სახელმწიფო მე ვერც დავინახავდი ამას. მე რწმენით რო არ განწყობილი, ამ რწმენის შუქზე დავინახავ მე იმას. რა წაგეკითხავთ და უბრალოდ ეს რწმენა დაგჩელოდათ რეალურია? მაშინ ვერ გავიგებდი რა ეწერა შინი. რწმენის აქტი ჭირდებოდა იმას, რომ ეს დამენახა ის, რაც უნდა დამენახა. კი, რა თქმა უნდა წავიკითხო, მაგრამ რაზე არის აგებული ჩემი რწმენა? ჩემი რწმენა აგებულია, რომ ეს ტექსტი დაიწერა 2500 წლის წინ. ამის მერე ეს ტექსტი რაღაცა თავისი ჯანმრთელობის ფასად სადღაც მაშინ საბჭოთა მანქანები არ იყო არაფერი გადაწერეს დაიკარგა მონასტრებში ხელის კანკალი წერდნენ ეს ბერები რაც შენარჩუნდა რამდენიმე ეგზემპლარი მე გამოაქვეყნეს რაღაცა უამრავი რაღაც დაიწერა ამან შექმნა მთელი დასავლური ფილოსოფია რაღაცა ვიცი ეს რომ მოხდა ეს ყველაფერი და ამიტომ ამ წიგს უკვე ვიღებ სხვა განწყობით იმ რწმენით რომ ამ ტექსტ ჩემთვის სათქმელია ძალიან დიდი რამე მაგრამ ეს ამ წმენით რომ მე რა ვიღო, შეიძლება ვერც დავინახო რაღაცები. ხო, მესმის უბრალოდ თუ არ წაიკითხავ, საერთოდ ვერ დაიგო. თუ არ წავიკითხო, რა თქმა უნდა, საერთოდ ნავიდო, გულთმისანი ხო არა ვარ. მე არ ვამბობ რომ მარტო ადამიანში ვარი მარტო დიალექტიკა. დიალექტიკას პლატონის ტრადიციაშია დიალექტიკას შეიძლება წინ უძღოდეს ინტუიცია, აი რწმენა რასაც შეიძლება დაარქვა, ინტუიცია. აი ინგლისური სიტყვა gut feeling რაღაცა რომ ეს ასეა რაღაც. აი ეს რწმენა არ არის ხელწამოსაკრავი ფენომენი. პირიქით, შეიძლება უფრო ღრმა ფენომენი იყოს, ვიდრე თუნდაც დიალექტიკა. მე მესმის ეს ყველაფერი, უბრალოდ რაღაცნაირად მაინც მგონია რომ ეს ვიღაცის ნააზრევია, მე ამის გააზრება და განცდა თუ შემიძლია რომ განვიცადო ეხლა ყველი დააჯერა თუ შემიძლია მე ეს განცდა განვიცადო, მაშინ მჯერა და ვიძახი რომ ყველობა ცუდია. დანარჩენ შემთხვევაში მე ვატარებ ვიღაცის იდეოლოგიას. ანუ მე თუ ლოკალი და მესიამოვნებო, რაც უნდა მითხრათ ეს არაეთიკურია. ნუ არ ვიცი ეს ხო არ მგონი სული მაგალითია მაგრამ მე თუ არ გავაკეთე ეს აქტი მაშინ გამოდის რომ მე უნდა ვენდო ვიღაცის ნათქვამს ნუ მე მგონი ყველაფრის გამოსას მე მგონი შეიძლება გამოც პავლეს აქვს განიხილე ყველაფერი და აირჩიე უკეთესი მაგრამ პავლე არ ნიშნავს რომ იმონაწილეო ყველაფერში პავლე მგონია განიხილე ყველაფერი განიხილე არ ნიშნავს რომ შენ ყველაფერში იმონაწილეო აი მაგრამ რწმენა ერთ გამოსთილდა როგორ შეიძლება ვთქვათ რომ აი ამის დამხილული ვთქვათ ამაზე ძლიერი შეიძლება იყოს ვიდრე ამ განიხილე იცით რა მაგალითად პლატონი ძალიან კარგად ამბობს რომ შენ ბოროტებას ვერ გამოცდი იმიტომ ბოროტება არ არის არსი და ამიტომ შენ პირიქით უკეთესად იცი ბოროტება თუ გამოცდილი არა გაქვს ანუ შენ რო შეეჩვევი ცუდ სუნს მაგალითად შენ არ გესმის ის ცუდი სუნი კარგად შენ პირიქით არ გესმის ის ცუდი სუნი და პირიქით საერთოდ რო არ ხარ შეჩვეული მაშინ უფრო გაიგებ რომ ის აყროლებულია ამიტომ შენ შეიძლება იცოდე მარტო ჭეშმარიტი და ბოროტებას ვერ გაიგებ ხო და იმიტომ რომ შენ ვეღარც ხედავ მას და ის ამიტომ მისი რეალობა არის და რეალობა შენ თუ მარტო კარგი იცი ადამიანის სიცხეს თუ აფასებ მაშინ კვლელობა მაშინ უკეთესად იცი და შენ თუ კვლელობას ჩაიდენ მე დაგავიწყდება ეს რაც უნდა იცოდე ის გამოცდილება არ არის გულაგშიო გამოცდილებას ვერ მიიღებო ერთი შალამოვსა ხო გულაგშიო არანაირი გამოცდილება არ არის პოზიტიური გამოცდილება არ არისო არ უმჯობესდებიო შენ გულაგით არაფერი არა გულაგი
იქ ადამიანის დამცირება მეტი არაფერი. ადამიანის დამცირებით შენ ადამიანის დაფასებას უფრო კარგად ვერ სწავლობ. რაღაცა ერთი ამ რწმენაზე გამახსენდა ერთი სტუდენტი იყო გოგო მოსკოველი და ესეთი თამაშობდით ფეხბურთს რაღაცა საერთო ცხოვრებაში და ეს ამ გოგომ თქვა как вы резво бегали. ფეხბურთში დაინახა მარტო резво бегать. და აი ამ გოგოს ახლა რომ აუხსნა რომ იცი რა ეს ფეხბურთის უცხო რაღაცაა. ფეხბურთი არის დიდი სამყარო, სადაც უმავრო აზარტია, იმხელა რაღაცა საინტერესო, იმხელა შარმი აქვს. თითოეულ მატჩს რა თავის დატვირთვა აქვს. ესა დიდი სამყარო, რომელიც შენ შეიძლება გაიგო ეს. თუ მიიღებ რწმენას, რომ ესეთი სამყარო არსებობს და ამ დამოკიდებულებით დაიწყებ ამის შესწავლას და ასე ყურებას. მაშინ გაიგებ. თუ არა და შენთვის ფეხბურთი იქნება резво бегать. მეტი არაფერი. ანცად სირბილი, резво бегать. აი ეს ამიტომ ამ რეალობებს რაღაცა რწმენითი დამოკიდებულება სწორი არის. ეს უფრო რაღაცა შეიძლება აუცილებელიც იყოს აზროვნებამდე ესეთი რწმენითი ნახტომი გააკეთო ამა თუ იმ რეალობის მიმართ. რა თქმა უნდა შენ ფილმ კინოს რო უყურებ მაგალითად და კინოს რო უყურებ და ხედავ რაღაცა შენ არ ჩაგიდენია ასენ წიგნს რო კითხულობ ან თეატრში მიხვედი ყოველთვის თანაგანისტი ადამიანთან აბა რა ნუ სხვა რაღაცა იგივე შეიძლება უფრო მეტიც არის მაგალითად ემილ ბრონტეს არ უკოცნია კაცისთვის ცხოვრებაში მაგრამ ისე აღწერს სასიყვარულო ისტორიას რომ იფიქრებ რომ ეს ქალი ის იყო 100 კაცთან მაინც იყო გავლილი უფრო მეტად შეიძლება ემილ ბრონტესთან უფრო მეტად ვიდრე იმ ქალთან ვინც 100 კაცთან მართლა იყო გავლილი უფრო განცდაში რეალობაც საკამათოა რა მე მგონი რა ვიცი გავდი იმ დონეზე სადაც არ ვიცი თუ კიდე ჩემი ზანი არ იყო რაღაცა ცხადი რაღაცა მზა რეცეპტი მეთქვა უბრალოდ დაგვეფასებინა ეს რეალობა უფრო მეტად განგვეცა და რამხელა სირთულეებთან არის დაკავშირებული მორალის საკითხი და მორალი და ადამიანი არა მზა რეცეპტი ხა შეიძლება ასე არა მაგრამ შეიძლება დაუშვათ უფრო კატეგორიულად ილაპარაკოს ადამიანმა რაღაცა დაუშვათ ცალსახა რაღაც ცალი რაღაც პერსპექტივა აჩვენოს რაც არ იქნება არასწორი მაგრამ უბრალოდ იმ ერთი პერსპექტივიდან რაღაც უფრო ქადაგების სტილში გამოვიდეს მაგრამ მე ამ შემთხვევაში ეს ჩემი მიზანი არ იყო ჩემი მიზანი სპექტრის ჩვენება იყო უფრო